დილამშვიდობისა 4 მაისის საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ამერან გამყრელიძე ამბობს, რომ ქვეყანაში ლაბორატორიული კვლევების სიმძლავრის გაზრდა და მაისის 15 რიცხვამდე დღეში 1700-მდე ტესტზე ასვლა, მაისის ბოლოს კი უკვე 2000-2500 ტესტირებაზე ასვლა გეგმაში. კაფეების, რესტორნების, სავაჭრო ცენტრების, როგორც ხალხმრავლობის თვალსაზრისით განსაკუთრებით საფრთხის შემცველი ობიექტების გახსნა, წარმოდგენილი გეგმის მიხედვით გათვალისწინებულია ბოლო ეტაპზე. ეს საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა ნათია მეზურიშვილმა თქვა. მისივე განცხადებით ამ ეტაპზე არ განიხილება საზოგადოებრივ ტრანსპორტზე შეზღუდვების მოხსნაც. სწავლის აღდგენაც არ არის გეგმაში, ერთადერთი რასაც მთავრობა ამბობს, შესაძლოა უმაღლეს სასწავლებელში აღდგეს სწავლის მხოლოდ პრაქტიკულ ნაწილთან დაკავშირებული საქმიანობა. სექტემბრამდე კი ეს ვითარება და მოქმედება შენარჩუნდება. საერთაშორისო ფრენების აღდგენაც ასევე არ არის გეგმაში, იმ რისკებიდან გამომდინარე, რომელიც ფრენის აღდგენას ახლავს თან, თუმცა მიმდინარეობს მსჯელობა შიდა ფრენების აღდგენაზე, ესეც მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის ნადია მეზურიშვილის სიტყვებია. მანვე დაამატა, რომ მიმდინარე კვირაში მთავრობა იმსჯელებს ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით თბილისის, ქუთაისის, რუსთავის და ბათუმის გახსნაზე. საერთაშორისო საავტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭო მხარს უჭერს და ადასტურებს საქართველოსთვის მხარდაჭერას. საქართველოსთვის ხელმისაწვდომი გახდება $200 მილიონი, რომელიც ქვეყანას COVID-19 პანდემიით გამოწვეული ფისკალური საჭიროებების დაკმაყოფილებაში დაეხმარება, მათ შორის ჯანდაცვის და სოციალურ სერვისებზე გაზრდილი ხარჯების ჩათვლით. საქართველოს გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით ჯამში დაახლოებით $448 მილიონ მიიღებს. საერთაშორისო საავტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის ინტერვიუდან მთავარი გზავნილები, რომელიც აღმასრულებელ დირექტორთა საბჭოს დასრულებიდან მალევე Forbes კვირას ეთერისათვის მომზადებულ ინტერვიუში მერსდეს ვერა მარტინმა გაგუზიარა, საქმიანი დილას მაყურებლებისათვის შედარებით მოკლე ვერსიით მოგიმზადეთ, რას დააკვირდება და რას ურჩევს საავტო ფონდი საქართველოს კორონავირუსის პირობებში მძიმე ვითარებიდან ეკონომიკის გამოსაყვანად და იმ დახმარებების ხარჯვისას, რომელსაც დონორები ჩვენთვის გამოყოფენ რამდენიმე წუთში მოგიყვებით. ასევე რა შანსები აქვს საქართველოს პანდემიის გადავლის შემდეგ მსოფლიოს ახალ რეალობაში, როგორ შეიძლება ეკონომიკის დივერსიფიცირება, რა უნდა შევთავაზოთ ინვესტორებს და რა წვლილი აქვს ამ ყველაფერში Forbes Talks-ის რესპონდენტს და კომპანიას, რომელსაც ის ხელმძღვანელობს. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის არჩილ გაჩიჩილაძის ძალიან საინტერესო ინტერვიუდან ამონარიდები გვაქვს დღევანდელი ეთერისათვის. სტუდიაში უმასპინძლობთ სტუმრებსაც და თან ძალიან საინტერესო თემებზე, რაც გულისხმობს OneSoft-ის სოციალური პასუხისმგებლობის პროექტი და რა ფორმით შეიძლება ის სხვა ბიზნესებისათვის იყოს დამხმარე. ამაზე პროგრამული უზრუნველყოფისათვის საკონსულტაციო კომპანია OneSoft-ის გენერალური დირექტორი ნათია რატია მოგვიყვება. დისტენციურად შემოგვიერთდება ლუხუმ კაპანაძე, შპს ეკობოჰემიას სამეთელყურეო საბჭოს თავმჯდომარით და ვისაუბრებთ იმ გეგმებზე, რომელიც სადეზინფექციო საშუალებების მწარმოებელ კომპანიას აქვს. კორონასთან ბრძოლაში კარგი ამბების წამოგვეწია იაპონურმა ენერგოგიგანტმა კომპანია TEPCO ინვესტიცია განახორციელა საქართველოს ენერგოსისტემაში და ერთ-ერთ უმსხვილეს პროექტში 31.4% წილი შეიძინა. თორნიკე ზირაქიშვილი სააგენტო აწარმოეს საქართველოში დირექტორის მოადგილე მოგვიყვება უფრო მეტ საქმიანი დილას მაყურებლებისათვის. გიორგი მოლოდინაშვილი კი საავიაციო რუბრიკაში დღეს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ახალ რეგულაციებში უკეთ გასარკვევად სტუმართან ერთად დეტალურ ინფორმაციას გაგუზიარებს. საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის სტუმარი დღეს ალექსანდრე გაჩიჩილაძე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორის მოადგილე იქნება. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმში შეცვლილი წესები და ჩვევები კიდევ უფრო მეტ სფეროს ეხება, როგორ ხდება სანიტარო სერვისების მიღება საგანგებო მდგომარეობის რეჟიმში, რა გზით არის შესაძლებელი ამ სერვისებით სარგებლობა, რა სახის პრობლემებს ქმნის მასზე შეზღუდული ხელმისაწვდომობა და კიდევ არაერთი მიმართულება. დავით გდიაშვილის სტუმარი ამ თემებზე დღეს გიორგი ბათრიძე, იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორი იქნება. მშვიდობისა საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ 4 მაისი დადგა უკვე ორშაბათია და მთელი კვირა ძალიან საინტერესო ამბებს შემოგთავაზებთ. ყველას ბარაქიან, მშვიდობიან და ჯანმრთელ კვირაულს ორშაბათს გისურვებთ. კარგად ამოქოქილიყავით, მით უმეტეს კვირა საკმაოდ საინტერესოა მსოფლიო ეკონომიკისთვის. ძალიან ბევრი მაჩვენებელი გამოქვეყნდება ამ კვირაში, რომელიც განსაზღვრავს ერთგვარად
როგორც მიმდინარე, ასევე უახლოესი სამომავლო ტრენდებს და მიმართებებს სოფლიო ეკონომიკაში. რიგშია ისეთი ქვეყნები, როგორიც არის თავად შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, ავსტრალია და მათი მწარმოებელთა ინდექსების თემები, თუმცა არც წინა კვირეული იყო ასე ვთქვათ, სტატისტიკისგან დაცლილი, საკმაოდ საინტერესო შესავალი მოგიმზადეთ ამ კუთხით. ალფაბეტის ამონაგები საუბარია კომპანიაზე, რომელიც ფლობს Google-საც, პირველ კვარტალში სრულიად რეკორდულია, წარმოუდგენელი 41 მილიარდ 100 მილიონი დოლარი დადეს. არადა კომპანიამ ერთგვარ შენელებაზე ისაუბრა მარტში სარეკლამო შემოსავლებიდან, რეკლამიდან შემოსავლები 33%-ით გაეზარდა YouTube-ს და გადააჭარბა 4 მილიარდს და Google-ის საერთო სარეკლამო შემოსავალი გაიზარდა 33 მილიარდი 760 მილიონი დოლარი. ეს 3 მილიარდ დოლარზე მეტი არის მატება. მარტო Google მივაპყრობ თქვენ ყურადღებას, მარტო Google მხოლოდ პირველ კვარტალში მხოლოდ რეკლამიდან აგენერირებდა იმას, რაზეც რა ვიცი, გაწყდნენ მთელი საქართველოს მთავრობა და ეროვნული ბანკი დონორებთან მოლაპარაკებებში დღე და ღამე, არიქა დაგვეხმარეთ, დახმარება რა, სესხებზეა საუბარი, რომელიც მინიმუმ 1,5 მილიარდი დოლარი და გაიზრდება საქართველოს და ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 60% შეადგენს და მიაღწევს. ამასთან დაკავშირებით პანიკა ნამდვილად არ არის საჭიროა არა ქოქოლა, არამედ კრიტიკულად და საქმიანად ყოფნა, რომ ეკონომიკა ორმაგი და სამმაგი ტემპებით ამოიგოგოს, იპოვოს ათვლის ახალი წერტილი და განვითარების განახლებული ვექტორი. ცხადია, მას დასჭირდება სრულიად ახალი ენერგია, ოპტიმიზმისაც, მათ შორის, რაც საბოლოო ჯამში განსაზღვრავს მისადმი ნდობას. BMG მორჩილად ველით სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვერსიას, როგორ იქნება ამ ბიუჯეტში წარმოდგენილი საქართველოს მთავრობა და მისი ფუნქციონირების ხარჯები, ველით ასევე სად იქნებიან სიპები და სამთავრობო და სხვა გრიპები, რომლებიც მრავალი წელიწადია ვირუსად მოედნენ ჩვენ ბიუჯეტს და ხრამენ ჩვენს გადასახადებს, ზოგჯერ აქციზებსაც გადაწყვეტებიან ხოლმე. როცა ამისი შესაბამისი კურთხევა და ლოცვა, ველით ბიუჯეტს და მერე გავაგრძელებთ. მით უმეტეს სავალუტო ფონდის პირველი ტრანში ამ კვირაშივე იქნება, ეროვნული ბანკის ანგარიშზე უკვე მთავრობის განსაკარგველად. ჯამურად 18%-ით დაუბრუნდეთ საერთაშორისო ამბებს, გაიზარდა კი ბატონო Facebook-ის ამონაგები. თუმცა ეს ყველაზე დაბალი მაჩვენებელია მსოფლიოს უმსხვილესი სოციქსელის ისტორიაში. საუბარია 17 მილიარდ 740 მილიონი დოლარზე, Facebook-ის წმინდა მოგება 4 მილიარდ და Facebook-ის წმინდა მოგება 4 მილიარდ 900 მილიონი დოლარია და სარეკლამო შემოსავლები, რომელიც ფაქტიურად Facebook-ის შემოსავლების მთავარი წყარო გახდა, გაზრდილი არის 17%-ით. კომპანია იღებს ზომებს და მკვეთრად ამცირებს მიმდინარე ხარჯებს. უამრავი სხვადასხვა ღონისძიებების გაუქმებით და მათ შორის ისინი თავს შეიკავებენ ზედმეტი ახალი თანამშრომლების აყვანისგანაც. 3 მილიარდს უკაკურნებს უკვე თუ არ გადასცა ჯამურად მთელი აუდიტორია კომპანიაში შემოვალი ყველა სერვისისა, ანუ Facebook-ი, Instagram-ი, Messenger-ი და WhatsApp-ი ერთად აღებული, ხოლო ყოველდღიური მომხმარებლები 11%-ით გაიზარდა და 1,730 მილიონი აქტიური მომხმარებელი შეადგინა. რაც უკვე საქართველოში კარგად ცნობილი TikTok-იც, მადლობა ქსელის პოპულარიზაციისთვის ბიძინა და ბერა ივანიშვილებს, TikTok-ი ამ პლანეტაზე მათ გარდა კიდევ 2 მილიარდზე მეტმა მომხმარებელმა გადმოგაჩა ჩემი უფროსი შვილის ჩათვლით. ოღონდ ისიც ვთქვათ, რომ ამ ახალი მომხმარებლების მესამედი ჯამში, რაც TikTok-მა დაემატა, მაინც ინდოეთიდან არის და იქიდან ფიქსირდებიან. TikTok-მა 2 მილიარდი მომხმარებლის ზღვარი უკვე დალაშქრა და ის ერთადერთია ასეთი, რომელიც არ შედის სხვათა შორის თან ამდენი მომხმარებელი ყავდეს და არ შედის Facebook-ის კომპანიათა ჯგუფში. ლეგენდარული ინვესტორი უორენ ბაფეტი ატარებს თავის ტრადიციულ ყოველწლიურ შეხვედრას აქციონერებთან ცარიელ დარბაზში. მე პირადად ეს შეხვედრების სკრიპტებს და რაპორტებს იმაზე მეტად და იმას დიდი ინტერესით ველი, ვიდრე Apple-ის სასექტემბრო ახალი პროდუქციის პრეზენტაციაა. ბაფეტი ამჯერად ჩარლი მენგერის თავისი პარტნიორის გარეშე იყო წარმოდგენილი, თუმცა არ წმონებს საზოგადოებას, რომ 96 წლის მენგერი მშვენიერ ფორმაშია. ყოველდღიურ ჩარლი მენგერი ყოველდღიურ ვიდეო კონფერენციებშია ჩართული Zoom-ის საშუალებით, თუმცა ეს შეხვედრა ბაფეტმა ნამდვილად გამოიყენა იმისთვის, რომ დაესახელებინა მემკვიდრე. და ეს გრეგ აბელია,
რომელიც Berkshire Hathaway-ის ინვესტიციებს მიხედავს უკვე არა როგორც კომპანიის საოპერაციო მიმართულების ვიცე-პრეზიდენტი, არამედ სრულფასოვანი დირექტორი. ჩვენც აქვე ვართო, ამატებს ბაფეტი. მეც და ჩარლისო და ჩვენ გვიყვარსო კაპიტალის განაწილება და მთლიანად ეს პროცესიო. თუმცა ისიც არის, რომ ჩვენ ბაფეტი საკუთარ თავს ის 99 წლის არის და ჩარლი მენგერს გულისხმობს, რომელიც 96 წლის გახლავთ, ეს ლეგენდარული წვრილი პარტნიორებისა. ჩვენ შეგვიძლია მალე სხვადასხვა ადგილას მოგვიწიოს გამგზავრებაო. მანამდე ბაფეტმა უთხრა ინვესტორებს, რომ დიახ, ავიაკომპანიებში ინვესტიცია ვერ გამოდგა კარგი ამბავიო, მაგრამ ვინ იფიქრებდა ინდუსტრიაში ასეთ ვითარებას და მოქმედებასო? შეგახსენებთ, რომ Berkshire Hathaway შეელია და გაყიდა მის საკუთრებაში მყოფი 4-ვე ავიაკომპანიის, ეს არის United Airlines-ი, American Airlines-ი, Delta და Southwest Airlines-ის აქციები. ფული წავაგეთო, რადგან ეს ინვესტიცია დაახლოებით $8 მილიარდამდე გახდათო. არც ის ვიცი, ამბობს ბაფეტი, თუ როდის და როგორ განახლდება ფრენებიო და რამდენს და ვინ როგორ იფრენსო. მსოფლიო კი იცვლება, მაგრამ აი როგორ იცვლება ჯერ არავინ იცისო და ერთი რაც ვიციო, ძალიან ბევრი თვითმფრინავი ყავს ამ დროისთვის ავიაკომპანიებს და გაცილებით მეტი ვიდრე მგზავრების მოსალოდნელი რაოდენობა გახლავთ. საფონდო ბირჟის წლევანდელი ჩამოშლის მიუხედავად, Warren Buffett-ი მაინც იკავებს თავს სხვა ტიპის შეძენებისგან და აგრძელებს აქციებში ინვესტირებას და ბოლო 3 თვეში ამაში $3.5 მილიარდი დახარჯეს. შედეგით სახეზია, ფულადი რეზერვები და ნაღდი ფული, რომელთაც ყოველთვის ამაყობდა დამსახურებულადაც Berkshire Hathaway $10 მილიარდით რეკორდულ $127 მილიარდამდე გაიზარდა. არც არაფერი გვიყიდია და სხვა ვერც ვერაფერი დავინახეთო, რაიმე საყიდელიო. ჩვენ მზად ვართ ვიყიდოთ მხოლოდ რაიმე განსაკუთრებული და გრანდიოზული. აღნიშნა Coca-Cola-ს ერთ-ერთმა მთავარმა აქციონერმა და მე პატრონემაც. მაგალითადო, აი ხა გამახსენდა ამ ფოტოებზე. მაგალითად, ვიყურებთ საქმიან დილასო, თან ჩემს კოლეგასო, თემურ ჭყონიასავით ვარჯიშობთო და სანამ ჩემს საყვარელ Coca-Cola-ს ყავით მიირთმევთო, იქნებ დაგარწყათ იდეა თავშიო და მოხვედით ჩემთანო. და თქვენი შემოთავაზება და იდეა ითვალისწინებს 30-50 მილიარდიან ინვესტიციას, რომელიც ჩვენ მოგვეწონებოდა. ჩათვალეთ, რომ ეს ფული გაგვთო. თავარია იყოს მასშტაბური და ჩვენ მოგვეწონოს, ფული არისო. ესეთი გადაწყვეტა აქვს ბაფეტს, იჯექით ახლა მიირთვით Coca ყავით და იფიქრეთ, რისიც შეთავაზება შეიძლება Berkshire Hathaway-ისთვის, რომელიც ღია დაფიქსირებს ინტერესს გრანდიოზული ინვესტიციების მიმართ. და ბოლოსკენ მე მჯერა ამერიკის, მჯერა მისი განვითარების და ის სწრაფად განვითარდება, სწრაფად იმედიანად ეს დათქმებს აკეთებს Warren Buffett-ი, მე მიყვარს ამერიკა და თქვენ კი ყველას მაინც გირჩევთ ამერიკული S&P 500-ის აქციებში ჩადოთ ფული. ამერიკა კი ფეხზე ზუსტად ისევე მალე დადგება პანდემიის შემდეგ, როგორც ეს ტერაქტების დროს მოხდა 11 სექტემბრის მოვლენების შემდეგ, კარიბის ზღვის კრიზისი და სხვა შედარებები მოყავს ლეგენდარულ 99 წლის ინვესტორს, რომელსაც პირველად ან შეიძლება მეორედაც შარშანაც ჰქონდა საუბრები ასაკზე, სიბერეზე და გადადგომაზე. პირველად აფიქსირებს თავის შესაძლო შემცველსაც, მაგრამ ის რაც არცვლის ბაფეტს და აძლევს მაგალითს მსოფლიოში არის სიყვარული სამშობლოსადმი და იმედი, რომ ამერიკის წინსვლა გარდუალია. ეს გზავნილი ასევე გარდულად დაისახება ყველა ინვესტორზე და აგერ თქვენ და აგერ მე, რომ ეს ყველაფერი არ იყოს მნიშვნელოვანი გზავნილი მსოფლიო ინვესტორებისათვის. მათ შორის ჩემი ინფორმაციით თემურ ჭყონია, რომელიც Coca-Cola-ს განხრით ენათესავება კიდეც ბაფეტს უმზადებს ახლა სხვადასხვა იდეებს კოლეგას შეერთებულ შტატებში. აი ასე გახდა ცნობილი, ახლა ნახავთ რუსეთის პრემიერ-მინისტრის დაკორონავირუსება, სწორედ აი ამ პირდაპირ ეთერში ჩართვისას, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ. სწორედ აკატყობინებს პრემიერ-მინისტრი მიშუსტინი ვლადიმერ პუტინს, რომ COVID პოზიტივია და უფლებამოსილების გადაბარებას სთავაზობს თავის მოადგილეს ვიცე-პრემიერს ანდრეი ბელოუსოვს. პუტინის რეაქცია ყურადღება მისაქცევია, მიუხედავად იმისა, რომ ცხადია მას პრემიერ-მინისტრის დავირუსების ამბავი ამ ჩართვიდან არ გაუგია. ფაქტია, რუსეთის რანგით მეორე საჯარო პირის დავირუსება მოულოდნელი იყო ყველასთვის, მაგრამ რაც არ არის მოულოდნელი, არის ის თუ ვინ შეასრულებს მოვალეობას, ეს გახლავთ ანდრეი ბელოუსოვი,
ის შეასრულებს პრემიერ-მინისტრის ფუნქციებს რუსეთში. ბელოუსოვი პუტინის თანაშემწე იყო ეკონომიკის საკითხებში მრავალი წლის განმავლობაში. დღეს კი იგი ვიცე-პრემიერია. სხვათა შორის ის, რაც არ არის ამ ვიდეოში, მოგვიანებით ქვეყნდება ოკუპანტის ოფიციალურ საიტებზე. პრემიერ-მინისტრის თხოვს პრეზიდენტ პუტინს, რომ მთელი სერიოზულობით მოიკიდოს კორონავირუსის პრობლემას მაისის დღესასწაულებთან დაკავშირებით და ყველას მოუწოდებს დარჩეს სახლში და დაიცვას ეპიდემიოლოგთა და ექიმების ინსტრუქციები. სხვათა შორის არ დააყოვნა პუტინის პესკოვის კომენტარებმა, არ იდარდოთო 4 კვირა არ უნახავთ ერთმანეთიო თვალითო სატელევიზიო თვალის გარდაო პრემიერ-მინისტრს და პრეზიდენტსო. არ ვდარდობთ ის რაც ჩვენ გვეკუთვნის დააბრუნეთ. აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს გულისხმობ, რომელიც ჯერ კიდევ თქვენი სადაყვანებელი იოსებ სტალინის მიერ თავის დროზებიც კარგახანია მოხაზულ ბეჭედ დასმული იყო როგორც საქართველოს ტერიტორია. სხვა არაფერზე დავდობთ, მათ შორის არც დიდად ამ მიმდინარე პროცესებზე. და არც ჯანმრთელობაზე ამ კონკრეტული ეს ინტერვიუ BMG-ს და პირადად შემდეგი ინტერვიუ, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, პირადად BMG-ს და პირადად ჩემმა მეგობარმა მათ შორის თამას დაუშულმა კომპანია დიოს დირექტორმა მოგვინიშნა, მართლაც საინტერესო საუბარი შედგა პოლ რომელთან. პოლ რომერი ნობელის პრემიის ლაურეატია ეკონომიკაში 2018 წელს და იგი ხსნის მიზეზებს და გზებს, თუ როგორ უნდა მოხდეს ეკონომიკის გახსნა COVID-19-ის პირობებში და რატომ არის ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ მადლობა თამას დაუშულს და ნინო ევგენიძის საინტერესო ვიდეოს მონიშნვისთვის. დაატყვით საინტერესო საუბრით პოლ რომერთან. თქვენ ამბობთ, რომ ეკონომიკა დაუყოვნებლივ უნდა გაიხსნას, ამასთანავე ამბობთ, ქვეყნის ყველა მოსახლეს ყოველ 2 კვირაში ერთხელ ტესტირება უნდა ჩაუტარდეს და ვინც ინფიცირებული აღმოჩნდება, იზოლაციაში უნდა გადავიდეს. ეს პროგრამა როგორ იმუშავებს და როგორ უნდა გახორციელდეს ის? ასეთი განზოგადების გაკეთება ყოველთვის უფრო იოლია, როდესაც ისეთ მაგალითამდე დაგყავს მსჯელობა, როდესაც საკუთარი თავის მიკუთვნება შეგიძლია. პანდემიის დაწყებისას მე ჩემს სახლში, ნიუ-იორკში მყავდნენ ელექტრიკოსები მოყვანილი. მათ არ უნდათ მოსვლა, რადგან ეშინოდათ, რომ ადგილზე არ დაინფიცირებულიყვნენ. ერთმანეთისთვის არ გადასდებოდათ ვირუსი. მე და ჩემს ცოლს კი არ გვინდოდა, რომ ისინი მოსულიყვნენ, რადგან არ გსურდა შემთხვევით მათგან გადაგვდებოდა ვირუსი. რას ნიშნავს ეკონომიკის გახსნა? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ აღარ შეგვეშინდება, რომ მაგალითად ელექტროგაყვანილობა მოვაწესრიგოთ. ამ მომენტამდე მისვლა კი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ არ უნდა გქონდეს ასეთი შიში. ამ შიშის მოხსნისთვის კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტესტირება. ტესტირება ნდობას აღადგენს, რადგან ადამიანებს შეეძლებათ თქვან, რომ წინა კვირაში შემოწმდნენ და დამტკიცდა, რომ მაგალითად არც მე და არც ჩემს ცოლს არ გვაქვს ვირუსი და არც იმ ელექტრიკოსებს არ აქვთ ვირუსი, რომლებიც გამოიძახეთ. არ აქვს მნიშვნელობა თუ რა სიტყვის გუბერნატორი, რომ შესაძლებელია თუ არა მუშაობა. თუ იქნება შიში ვირუსთან მიმართ, მაშინ ყველა ამჯობინებს, რომ თავი არ იდოს საქმის გაკეთებას ან პროდუქტის ყიდვას. Თქვენი ინიციატივა მოიცავს ყოველდღიურად 20-25 მილიონი ტესტის ჩატარებას. როდესაც ჯანდაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე ბრედ გიროირი ამბობს, რომ არ არსებობს სათანადო ტესტირების სიმძლავრეები, რომ თუნდაც 20 ან 5 მილიონი ადამიანი შემოწმდეს ყოველდღიურად. რატომ ფიქრობთ, რომ თქვენი ინიციატივის განხორციელება არის შესაძლებელი? მე ამის თქმის შესაძლებლობას მაძლევს ის, რაც მოისმინა იმ ადამიანებისგან, რომლებიც ლაბორატორიული ტესტირებების ახალი სისტემების შექმნის წინახაზზე არიან. საინტერესოა თუ ესაუბრა ბატონი გიროირი მაგალითად ჯეი შენდერს, ვაშინგტონის უნივერსიტეტიდან, ან ჯეი თიშმას რეიკერსის ლაბორატორიიდან. ეს ადამიანები გენეტიკური კვლევების და ტესტირებების ტექნოლოგიების განვითარების წინახაზზე არიან და მათ აქვთ დამუშავებული თუ როგორ შეიძლება მოხდეს სწრაფი ტესტების წარმოების მნიშვნელოვნად გაფართოება ისე, რომ არსებული სამედიცინო ლაბორატორიები არ გადაიტვირთოს. ამ ტექნოლოგიებით დღეში მილიონობით ტესტის ჩატარებაა შესაძლებელი იმ მოწყობილობებით, რომლებიც უკვე არის ხელმისაწვდომი. მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, რომლებიც უარყოფენ ამის განხორციელების შესაძლებლობას, უბრალოდ არ არიან ინფორმირებული იმ შესაძლებლობების შესახებ, რასაც ეს ახალი ტექნოლოგიები იძლევა.
მოდით ვისაუბროთ ამ ტესტირებების ღირებულებაზე. ფედერალური სარეზერვო სისტემის სენტ-ლუისის ბანკის ხელმძღვანელი ჯიმ ბოლარდი ამბობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები დღეში $25 მილიარდ მეტს კარგავს იმის გამო, რომ ქვეყნის ეკონომიკა არის ჩაკეტილი. ის ასევე მხარს უჭერს საყოველთაო ტესტირების პროგრამას. მაინტერესებს შეუძლია თუ არა სახელმწიფოს დააფინანსოს ასეთი პროგრამა, რამდენად ძვირი შეიძლება დააჯდეს ის. ქვეყნის ყველა მოქალაქეს ყოველ 14 დღეში ერთხელ გაუკეთებთ ტესტირებას და ერთი ტესტის ღირებულება $10 იქნება. მაშინ ამ პროგრამის ღირებულება წლიურ ჭრილში დაახლოებით $100 მილიარდი იქნება. ჩემი აზრით ეს იქნება კარგი ინვესტიცია იმისათვის, რათა ყველას მივცეთ ნდობა იმისა, რომ ჩვენ პანდემიაზე წინ ვართ. ეს გეგმა იმუშავებს ის მოხსნის საჭიროებას, რომ ყველა ადამიანი დარჩეს სახლში. ამასთანავე ეს იქნება მოსამზადებელი იმისა, თუ რა შეიძლება მოხდეს მომავალში. ეს ვირუსი არის SARS-CoV-2, წარსულში იყო SARS-CoV-1 და მომავალში იქნება SARS-CoV-3 და SARS-CoV-4. ჩვენ თუ ახლა მოვახდენთ ამგვარი მექანიზმის შექმნაში ინვესტირებას, შემდგომში პანდემიისთვის ის უკვე მზად გვექნება. ამ მექანიზმით აღმოაჩენ ადამიანთა იმ მცირე რაოდენობას, რომელთაც აქვთ ვირუსი, სთხოვ რომ სახლში დარჩნენ. სხვა ყველა დანარჩენი კი თავისუფლად იქნება. ბატონმა პრეზიდენტმა შტატებს მოუწოდა, რომ საკუთარი მოსახლეობის 2%-ს მაინც ჩაუტარონ ტესტირება. თქვენ აღნიშნავთ, რომ ეს მხოლოდ ჯანდაცვის სისტემაში დასაქმებულთა ტესტირებებისთვისაც კი არ იქნება საკმარისი. თქვენ თუ გრძნობთ შეშფოთებას იმასთან მიმართებით, რომ შტატები ნელ-ნელა იწყებენ გახსნას. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ეს საინტერესო ინფორმაციის მომცემის საშუალება იყოს. არის ვარაუდი, რომ გარესამუშაოების შესაძლოა არ იყოს იმდენად სახიფათო, მაგრამ თუ ჩვენ გვექნება ფართო ტესტირება, ჩვენ ამ დროს დავინახავთ დაიწყო თუ არა ვირუსმა უფრო სწრაფად გავრცელება. იქამდე კი მხოლოდ იმის იმედზე ვართ, რომ ადამიანები, ვინც COVID-19-ით ინფიცირდებიან, ისინი საავადმყოფოებს მიმართავენ და ამ კლინიკებში ან თვითიზოლაციაში გადაინაცვლებენ. ამ დროისთვის კი შეიძლება უკვე დაგვიანებული იყოს ყველაფერი. თარობის არგუმენტი იმის შესახებ, თუ რატომ არ შეიძლება მოხდეს დღეში თუნდაც 5 მილიონზე მეტი ტესტის ჩატარება, არის, რომ ამისთვის სათანადო ინფრასტრუქტურა, ლაბორატორიები, რეაგენტები და სხვა მასალები არ არის საკმარისი რაოდენობით. თუ ამგვარი პროგრამა მართლაც დაინერგება, ამ შემთხვევაში პრეზიდენტმა თავდაცვის აქტის მეშვეობით საწარმოები უნდა დაავალდებულოს, რომ ამ აღჭურვილობის წარმოება დაიწყონ. არა მგონია, რომ ეს საჭირო იყოს. ჩემი აზრით, საჭიროა შედგეს სწორი კომუნიკაცია იმ ადამიანებთან, ვინც იცის თუ რა ხდება. მაგალითად, ჯეი შენდერი არის ვაშინგტონის უნივერსიტეტის მკვლევარი. მისი ნაშრომი აჩვენებს, რომ რეაგენტები, რომელთა სიმცირის შესახებაც გამუდმებით მიდის წუწუნი, ამ რეაგენტების გამოყენება არც არის საჭირო ვირუსის RNA-ის ექსტრაქციის ტესტისთვის. სხვებმა კი დაამტკიცეს, რომ ვირუსის აღმოჩენა ნერწყვის ნიმუშითაც კი არის შესაძლებელი. ჩემი აზრით, აუცილებელია, რომ გამოყენებული იყოს ის საოცარი ინტელექტუალური რესურსი, რომელიც დღეს ამერიკის უნივერსიტეტების კვლევით ცენტრებში არის თავმოყრილი. ჩვენ უნდა მივცეთ მათ სათანადო რესურსები და თავისუფლება, რათა დაამტკიცონ, რომ ამის განხორციელება შესაძლებელია. ამ ვიდეოს გახმოვანებისათვის ლევან თაღიაშვილმა იშრომა, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში უკვე საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით უნდა ელოდოთ, არც გზაში დაკარგავს ოღონდ დროს უქმად და ჩვეულად გასული კვირის მთავარ ეკონომიკურ ამბებს გადავავლებს თვალს ლევან დილამშვიდობისა. გიორგი, ანა, დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოკლედ ვაგზელებთ მნიშვნელოვანი ეკონომიკური ამბების მიმოხილვას. ბუნებრივია დაახლოებით ერთი და იგივე თემატიკის გარშემო მოძრაობთ, უბრალოდ გარკვეულ აპდეიტებს უკეთებთ მაყურებელს, იმიტომ რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია დავითვალოთ სხვადასხვა პროგნოზებით, თუ დაახლოებით რა ზიანი შეიძლება მიადგეს საქართველოს ეკონომიკას COVID-19-ის გამო. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ზუსტი რიცხვები. მაგალითად, საერთაშორისო სააგენტო Fitch-მა სულ რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა ერთ-ერთი პროგნოზი, რომლის მიხედვითაც საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი დაახლოებით 4.8%-ით შემცირდება. მანვე გამოაქვეყნა ბიუჯეტის დეფიციტის დაახლოებითი მაჩვენებელი, რომელიც იყო დაახლოებით 8.6%. ასევე დილამშვიდობის თათია Fitch-ის პროგნოზებს ვაცნობ მაყურებელს. ხო, ასევე იყო ნავარაუდები, ასე ვთქვათ, საგარეო ვალის მნიშვნელოვანი, ზოგადად ბიუჯეტის ვალის მნიშვნელოვანი ზრდა და ამბობდნენ, რომ 40-დან 60%-მდე შეიძლება გაიზარდოს და ბოლოს PMCG-ის კვლევასაც აღნიშნავ, რომელსაც სხვადასხვა სცენარები ჰქონდა განხილული და 4-დან 12%-მდე მერყეობდა დაახლოებით ეკონომიკის შემცირება, გააჩნია რომელი სცენარით განვითარდება მოვლენები. კვლევა უკვე შესამჩნევია, საკსტატ მარტის სახარბიელო მონაცემები გამოაქვეყნა. კი, მარტის მონაცემები ჰქონდა, ხო? მარტის მონაცემები, სადაც ეკონომიკა უკვე -2.7%-ია. კვლევა ძალიან ბევრ სფეროშია, განსაკუთრებით ტურიზმის მიმართულებით.
განცხადებებში. ერთადერთი გამონაკლისი იყო თუ არ მეშლება ინფორმაციები და ტექნოლოგიები და ასევე მნიშვნელოვნად შემცირებულია ახლად რეგისტრირებული კომპანიების რაოდენობა ფაქტობრივად 58%-ზე განახევრებულია შეიძლება ითქვას. ასე რომ ეს მაჩვენებლები არც ისე დაიმედების საშუალებას არ იძლევა. ცხადია, აქ ვთქვათ, რომ გრძელდება კვლავ კომპანიების შემოწმება, რომლებსაც სურთ ონლაინ ვაჭრობით გაანაგრძონ საკუთარი საქმიანობა და ამ კუთხითაც გარკვეული პროგრესი გვაქვს. ასე უნდა ვთქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარება. ცხადია, ეს არის გარკვეულწილად ძალიან რთული პროცესი, თავისი ბიუროკრატია ახასიათებს და ერთია დაანონსება გარკვეული თანხის და მეორე უკვე ოფიციალური დადასტურება. მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ჯამში 3 მილიარდი დოლარის დახმარებას მიიღებს საქართველოს ეკონომიკა. აქედან 1.5 მილიარდი წავა ბიუჯეტის დასახმარებლად, 1.5 კი კერძო სექტორის და უკვე დაიწყო ამ კუთხით. არის ხო ხდება ეს თემა დიდხანს იქნება კიდე აქტუალური. და IMF-მა 200 მილიონის ტრანში უკვე დაგვიმტკიცა და მომავალ კვირაში მოხდება თუ არ ვწდები ამის გადმორიცხვა, ასე რომ ნელ-ნელა ეს პროცესი იზრდება და უკვე ოფიციალურად ხელშესახები ხდება აი ამ ლიკვიდობის. IMF-ის წარმომადგენელმა Forbes Georgiasთან საუბრისას ისაუბრა საქართველოს ახალ შესაძლებლობებზეც და თქვა, რომ შეიძლება ცოტა რთულია პროგნოზების გაკეთება იმ რეალობიდან, რაც გვაქვს, მაგრამ შეიძლება საქართველოში ახალი ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობებიც კი გაჩნდეს, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მცირეა ჩვენ და საბედნიეროდ ვირუსის გავრცელების მაჩვენებლები და სიკვდილიანობაც ასევე. აქვე მინდა და მეთქვა უმუშევრობაზე და კომპენსაციებზე გამოქვეყნდა, ხო, საბოლოო ჯამში პრეზენტაცია იყო ფინანსთა სამინისტროში და ჩვენც გვქონდა ჯანდაცვის სამინისტროსთან ამაზე საუბარი, ვინ მიიღებს დახმარებას და ვინ ვერა და გავიგეთ, რომ რეალურად ძალიან ბევრი ადამიანი რჩება ამ მინიმალური კომპენსაციის გარეშე. და გულწრფელად გულისწყრომაც გამოიწვია მათი მხრიდან. რეალურად ადამიანებს, რომელსაც ჭირდებათ ეს დახმარება, რომლებიც ფიზიკურ პირ მოკლედ რო ვთქვა და მარტივად, ფიზიკურ პირებთან დასაქმებული ადამიანები, ვისაც არ გააჩნიათ იურიდიული დოკუმენტაცია, მიღება ჩაბარების აქტი იქნება ეს თუ რაიმე ტიპის გადასახადი დეკლარირებული მონაცემები, ფაქტობრივად ისინი ვერ აიღებენ და რჩებიან დახმარების გარეშე. მათთვის კი ვინც მიიღებს ამ დახმარებას, ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე რაღაც ჩაეშენება ახალი პლატფორმა, სადაც 21 მაისიდან მოხდება რეგისტრაცია და ადამიანებს შეუძლიათ დარეგისტრირდნენ, წარადგინონ დოკუმენტაცია და შემდგომ ამის საფუძველზე მოხდება ფინანსთა თანხების ჩარიცხვა და ვისაც 200 ლარს მიიღებს, ასევე მათ გასაგონად კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არა დასაქმებულებს ევალებათ ამ შემთხვევაში, არამედ დამსაქმებლები არიან ვალდებულები, რომ წარადგინონ ეს დოკუმენტაცია. კი ბატონო, აქვე ცოტა პოზიტიური ამბავით, Stopco ფონდის ინფორმაცია განვაახლოთ, 2-3 კვირა დაახლოებით არ მიგვიწოდებია ინფორმაცია. 129 მილიონ 646.000 ლარია მობილიზებული და ეს ძალიან საინტერესო ამბავი. გამოჩნდნენ კომპანიები, რომლებიც ყველაფერს ხო ეცვლება სახე და კრიპტოვალუტაში გადაწყვიტა Stopco ფონდის დახმარება. არის ესეთი კომპანია კრიპტომატი, რომლის Facebook გვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ wallet-ი online, ასე ვთქვათ, საფულე, სადაც შეგიძლიათ გადარიცხოთ თანხა. აქ 1.5 ბიტკოინი უკვე გადარიცხულია და 2 კვირის განმავლობაში იქნება აქტიური ეს აქცია და შემდეგ, როდესაც დასრულდება ეს თანხა კონვერტირდება უკვე ლარში და გადაირიცხება Stopco ფონდის დასახმარებლად. კი, ასე რომ ხელმოქმედებამაც შეიცვალა თავისი სახე. მინდა რომ სანამ გადავალთ, ვთქვათ, აუცილებლად რეფინანსების განაკვეთი. პირველად ბოლო თვეების განმავლობაში 50 საბაზისო პუნქტი შემცირდა და 8.5%-მდე დავიდა. ძალიან ბევრი სხვადასხვა აზრი არსებობდა, ნაწილი ამბობს, რომ უნდა შემცირდეს. ყოველთვის ასე არის ხოლმე, როგორც ყოველთვის. იმიტომ რომ როცა ეკონომიკა რეცესიაშია და ასეთი პროგნოზები არსებობს, არ შეიძლება რომ ფული ძვირი იყოს, თუმცა მეორე ნაწილი უფრო ინფლაციაზე აკეთებს, ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ უნდა დარჩენილიყო, ანუ გამკაცრებულიყო, თუმცა თავად გვენეტაძე ვარაუდობს, რომ რამდენიმე თვე ინფლაცია იქნება მაღალ ნიშნულზე და შემდგომ 21 წლიდან მიუახლოვდება ის თავის სამიზნე მაჩვენებელს, ანუ 3%. ფაქტია, რომ სესხი გავუიაფთათ 119,700 მოქალაქეს თუ არ მიშლება ზუსტად ახლობით. კი ბატონო, სულ ეს იყო ის მნიშვნელოვანი ეკონომიკური ამბები, ისი განხილვაც გვინდოდა. ნახოთ რა იქნება ამ კვირაში დარწმუნებული ვარ, საკოორდინაციო საბჭოს ხდომა აუცილებლად კიდევ გაიმართება და უფრო მეტ სიახლეს გავიგებთ ჩვენ ეკონომიკის სიახლეები იყოს პოზიტიური და არა მინუსი რეცესია ვარდნა მაქსიმალურად პოზიტიური და კარგი ინფორმაცია. მოკლედ დაგიბრუნდებით სულ ცოტა ხანში და შევხვდებით ძალიან მალე სხვადასხვა საინტერესო თემებით.
საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ დაასრულა გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მხარდაჭერილი პროგრამის მეექვსე მიმოხილვა და IMF-მა დაამტკიცა გადაწყვეტილება ქვეყნისთვის $200 მილიონი საბიუჯეტო დახმარების გამოყოფის თაობაზე COVID-19 პანდემიის გამო შექმნილი საბიუჯეტო და საგადამხდელო ბალანსის ყისიერი საჭიროების დასაფინანსებლად. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით ახლა არ არის ახალი გარემოება, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ გამოწვევა, რომელიც შექმნილია პანდემიით, ვაქციოთ შანსად და ვისარგებლოთ იმ ტენდენციით, როდესაც დიდი მულტინაციონალური კომპანიები იწყებენ ფიქრს დააზღვიონ და დივერსიფიკაცია გააკეთონ თავიანთი წარმოების. მისივე თქმით, ბევრ კომპანიასთან დაწყებულია მოლაპარაკებები, რომლებსაც სურთ, რომ საქართველოში ახალი წარმოებები შექმნან. ეკონომიკის მინისტრი ამბობს იმასაც, რომ პროგნოზებით თანახმად წლევანდელი წელი -4% დასრულდება ეკონომიკისათვის, თუმცა არსებობს შანსი, რომ 2021 წელს 4%-იანი ეკონომიკური ზრდა გქონდეს. პირველი მასიდან OPEC-მა ნავთობის მოპოვება შეამცირა პირველად 2 თვის განმავლობაში მოპოვება 24 საათში 9.700.000 ბარელს გაუტოლდება 2020 წლის ივლისიდან წლის ბოლომდე ნავთობის მოპოვება დღე-ღამეში 7.700.000 ბარელით შემცირდება, ხოლო 2021 წლიდან 22 წლის მაისამდე მოპოვება 5.8 მილიონ ბარელამდე დაიკლებს. 2020 წლის პირველ კვარტალში სმარტფონების გლობალური მიწოდება წლიურად 11.7%-ით შემცირდა. ამის შესახებ ინფორმაციას ანალიტიკური კომპანია International Data Corporation აქვეყნებს, რომელიც მწარმოებლების წინასწარმონაცემებს ეყრდნობა. IDC-ში ამბობენ, რომ იყო ისტორიაში მოწოდების მხრივ ყველაზე დიდი ვარდნა ამ პერიოდის განმავლობაში. საფრანგეთი ქვეყანაში ჩასული პირებისათვის 14 დღიანი სავალდებულო კარანტინის დაწესებას გეგმავს. Reuters-ი ავრცელებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას და წერს, რომ რეგულაცია სამშობლოში დაბრუნებულ საფრანგეთის მოქალაქეებსაც შეეხებათ. ესპანეთში საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობისას პირბადის გამოყენება სავალდებულო ხდება. ახალი რეგულაცია ძალაში უკვე დღეიდან შედის. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის პედრო სანჩესის განცხადებით, ხელისუფლება საზოგადოებრივი ტრანსპორტის ლოკაციებზე 6 მილიონი პირბადის დარიგებას აპირებს, 7 მილიონი პირბადი კი ადგილობრივ ხელისუფლებებს გადაეცემათ. მილიარდერი ინვესტორის უორენ ბაფეტის თქმით, მისმა კომპანიამ შეერთებული შტატების 4 უმსხვილეს ავიაკომპანიაში წილები გაყიდა. აქციონერთა ყოველწლიურ სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას ბაფეტმა თქვა, რომ კორონავირუსის გამო სამყარო შეიცვალა და ავიაკომპანიის ინდუსტრიაში ინვესტიციის გაკეთება მცდარი გადაწყვეტილება იყო. ირლანდიური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Ryanair კორონავირუსის ეპიდემიის გამო 3000-მდე თანამშრომელს ათავისუფლებს. კომპანიაში თქვეს, რომ პანდემიამ მათ უპრეცედენტო ზარალი მიაყენა. ამერიკის უმსხვილესმა ავიაკომპანიამ American Airlines-მა კი 2020 წლის პირველ კვარტალში რეკორდული ზარალით დაასრულა პერიოდი. ამის მიზეზი კორონავირუსის პანდემიის გამო ფრენებზე მოთხოვნის მკვეთრი კლება გახდა. უნგრულმა დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანია Wizz Air-მა კი ლონდონის ლუტონის აეროპორტიდან ფრენები განაახლა. სანი წერს, რომ ბიუჯეტური ავიაკომპანია ჯერჯერობით მხოლოდ 10%-იანი დატვირთვით იმუშავებს. ელექტრომანქანების მწარმოებელი კომპანია Tesla-ს ღირებულება კი ერთ დღეში რეკორდულად 15 მილიარდი დოლარით შემცირდა. Market Watch-ი წერს ამასთან დაკავშირებით და კომპანიის მფლობელმა ილონ მასკმა განაცხადა, რომ კომპანია საკმაოდ ძვირი ღირს და სწორედ ამ განცხადებამდე Tesla-ს ერთი აქცია ივაჭრებოდა $760. ვაჭრობის დასრულებისას კი მისი ფასი ამ განცხადების შედეგად სხვათა შორის $701-ზე დაეცა. ყველა ტიპის ბიზნესები, რომლებიც პანდემიის გამო დროებით დაიხურა და საქმიანობის განახლება სურს, 29 აპრილის 18 საათიდან სავალდებულო რეგისტრაციას ექვემდებარებიან. ისინი ჯანდაცვის სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე ხედავთ ახლა სპეციალური აპლიკაციის მეშვეობით უნდა დარეგისტრირდნენ და სხვადასხვა პროცედურები უნდა გაიარონ. ჩვენ აი ამ პერიოდში მოვისმინეთ ძალიან ბევრი ბიზნესის წუხილი უკავშირზე სახელმწიფოს მხრიდან ყურადღების ნაკლებობაზე და საჭირო ჩავთვალეთ და ვთვლით, რომ კიდევ ერთხელ გაგიმარტოთ ჩვენ საქმიან საზოგადოებას ის დეტალები, რომელიც უკავშირდება პროცედურებს, რათა საგანგებო ვითარების პერიოდშიც იქნას ნებადართული ბიზნესების საქმიანობა. საგანგებო ვითარება 11 მაისამდე გარანტი 22 მაისამდე უკაცრავად, აი ბოდიშვილი არის გარანტირებულად ძალაში, გაგრძელდება თუ არა. ეს ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე არის დამოკიდებული და ამ კითხვაზე პასუხი მხოლოდ ალბათ 10-20 დღეში, 2 კვირაში გვეცოდინება. მანამდე მოდი დავიწყოთ და მოვუთხროთ კიდევ ერთხელ ყველას. ვისაც სურს რომ აღადგინოს თავისი საქმიანობა, ამისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუ ვინ ექვემდებარება
და კონკრეტულად ვის ეხება რეგისტრაცია სახელმწიფოს მხრიდან. რეგისტრაცია ამ კითხვაზე პასუხი არის შედარებით მარტივი. რეგისტრაცია ეხება ყველა იმ ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელ ობიექტს ან მეწარმე სუბიექტს, ვისი საქმიანობაც არ შედის ნებადართულ ეკონომიკურ საქმიანობაში და სურს საქმიანობის განხორციელება საგანგებო მდგომარეობის პერიოდში. ასევე საკმაოდ ხშირად მოკითხული თემებიდან არის ესეთი: სავალდებულოა თუ არა ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონულ სისტემაში რეგისტრაცია თუ ეკონომიკური საქმიანობის და აქ არის ესეთი პასუხი: თუ ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელ ობიექტს ან მეწარმე სუბიექტს სურს განახორციელოს ეკონომიკური საქმიანობა, მაშინ საგანგებო მდგომარეობის პერიოდში ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონულ სისტემაში რეგისტრაცია დიახ სავალდებულოა. კომპანიებს, რომლებმაც უკვე გაიარეს ინსპექტირება, ეხება თუ არა რეგისტრაცია, ანუ აქამდე უკვე ინსპექტირებული. არა ბატონო, ის კომპანიები, რომლებიც უკვე დარეგისტრირდნენ ეკონომიკის სამინისტროს ელექტრონული სისტემის მეშვეობით და აქვთ ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების თაობაზე ნებართვის მიღება დარეგისტრირებული, აღარ საჭიროებენ განმეორებით უკვე ჯანდაცვაში რეგისტრირებას. ჩათვალეთ, ანუ ერთხელ დარეგისტრირებულნი და მონიტორინგ გავლილი კომპანიები ისედაც, ასე ვთქვათ, ნუღარ მოიკითხავთ ჯანდაცვის სამინისტროს, ისედაც საცობია იმდენ კომპანიას სურს აღადგინოს თავის საქმიანობა. და რაოდებში არის ამოსობაში გიორგი რეგისტრაციის შემდეგ კომპანიის შემოწმება შესაძლებელი. ეს კიდევ ერთი კითხვა, რომელზეც პასუხი ძალიან ბევრ კომპანიას აინტერესებდა, მათ შორის მომართვიანობა BMG-სთანაც ამ კითხვით არაერთი ყოფილა. რეგისტრაციის შემდეგ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცედურაა გასავლელი, კომპანია უნდა შეამოწმოს და მაქსიმალურად მოკლე ვადებში მთავრობის მიერ შეზღუდული გეგმა გრაფიკის პრიორიტეტულობისა და დარეგისტრების რიგითობის გათვალისწინებით პასუხიც გასცე. ამისობაში რა ვადებში ხდება მუშაობის ნებართვის გაცემა? ანუ ერთი არის შემოწმება და შემდეგ პასუხის გაცემა იყო თუ არა ყველა წესი დადგენილი. ეკონომიკური საქმიანობის უფლების განხორციელების თაობაზე დადებითი ან და უარყოფითი დასკვნის გაცემის შემდეგ კომპანია დაახლოებით 2 დღეში იღებს პასუხს. ნებართვა გაიცემა დადებითი დასკვნის საფუძველზე, მას შემდეგ რაც მთავრობის მიერ შემუშავებული გეგმა გრაფიკის მიხედვითვე ეკონომიკური საქმიანობის განხორციელებაზე სექტორულად იქნება ნებართვების გაცემა. რეგისტრაციას საჭიროებს თუ არა მაგალითად სასურსათო მაღაზია და აფთიაქი. სასურსათო მაღაზია და აფთიაქი, ანუ ყველა ის ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელი ობიექტი ან მეწარმე სუბიექტი, რომელთაც საქართველოს მთავრობის 191 დადგენილების შესაბამისად მინიჭებული აქვთ საქმიანობის განხორციელების უფლება, არ საჭიროებენ დამატებით რეგისტრაციას და აქ რეგისტრაციაში იგულისხმება, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონულ სისტემაში კონკრეტული მონაცემების გაზიარება. როგორ ტარდება შემოწმება და რა ტერიტორიას მოიცავს ეს კიდევ ერთი კითხვა არის, რომელთან დაკავშირებითაც პასუხები აინტერესებს ბიზნესს. შემოწმება ტარდება მთელს ტერიტორიაზე, რომელიც წარიმართება ჯანდაცვის სამინისტროს კოორდინაციით, სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროს გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის და სურსათის ეროვნული სააგენტოს, ფინანსთა სამინისტროს, შემოსავლების სამსახურის, ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროს, ტექნიკური სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს და თვითმმართველი ქალაქებისა და მუნიციპალიტეტების სამსახურების, მათ შორის თბილისის მუნიციპალიტეტის შემთხვევაში უკვე თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის მუნიციპალური სამსახურის მეშვეობით. ანუ ჩართულია თითქმის ყველა სტრუქტურა, ვისაც ზედამხედველობის ფუნქციის განხორციელების რაიმე მიმართულება ებარა ამ დრომდე. რა მიმართულებით მიმდინარეობს კომპანიების შემოწმება და რა სახით ხდება ამ შემოწმების შედეგების დაფიქსირება? კიდევ ერთი კითხვა, რომელზე პასუხიც ასევე ძალიან საინტერესოა და ამასაც განსაზღვრავს ის დადგენილებები, რომელიც მთავრობას აქვს მიღებული ამ პერიოდის განმავლობაში. შემოწმების დროს მოხდება ჯანდაცვის მინისტრის რეკომენდაციის შესრულების მდგომარეობის კონტროლი, რის შესახებაც ივსება სათანადო კითხვარი და შესაბამისი შემოწმების აქტი. თუ შესამოწმებელი ობიექტი აკმაყოფილებს ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს, მაშინ დადებითი დასკვნა გაიცემა, ხოლო თუ არ აკმაყოფილებს უარყოფითი და ეს ნიშნავს იმას, რომ ჯერჯერობით საქმიანობას ვერ განაახლებთ. შემოწმების შედეგების შესახებ კი განცხადებელს ეცნობება და თუ კი რაღაცა დახარვეზება მოხდა, ამ შემთხვევაში მას ექნება უფლება, რომ გამოასწოროს ეს ხარვეზი და კიდევ ერთხელ შეამოწმო. ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც მუნიციპალიტეტის ინსპექციამ შემოწმა, საჭიროებენ თუ არა ხელახალ რეგისტრაციას. ამასაც ძალიან ბევრი კომპანია ამ კითხვაზე პასუხს ელოდება. აღმოჩნდა, რომ ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც მუნიციპალური ინსპექციის მიერ არის შემოწმებული, ხელახალ რეგისტრაციას ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონულ სისტემაში აღარ საჭიროებენ და საკმარისი არის ამ ერთი უწყების მიერ გაცემული დასკვნა ამათთან მიმართებით. სად შეიძლება ეს ყველაფერი ნახოს ადამიანმა, ანუ იმ ბიზნესის წარმომადგენელმა, რომელსაც სურს, რომ ამ კითხვაზე მიიღოს პასუხები და სად შეიძლება, რომ სარეგისტრო
სოციო ფორმის ინსტრუქცია იყოს მოძიებული. ესეც ერთ-ერთი ყველაზე მოკითხვადი თემა არის. სარეგისტრაციო ფორმის ინსტრუქცია კი აქვე გეტყვით, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ვებ გვერდზე არის განთავსებული და ამისთვის უნდა ეწვიოთ შესაბამის საიტს moichin.gov და ნახავთ, რომ არის ატვირთვის შესაძლებლობა uploads დააჭერთ ასეთ ღილაკს და განაცხადი იქნება შესაბამის სტრუქტურებთან გაგზავნილი, რაზეც უნდა დაევალოთ რაღაც პერიოდს, როგორც გითხარით, იმ ეტაპების გავლის შესაბამისად, რომელზე პასუხებიც უკვე ჩამოგითვალეთ და კონკრეტული გადაწყვეტილება იქნება შემდეგ თქვენთვის ცნობილი. ამ 6 ეტაპიანი გახსნის გეგმის მიხედვით, რაც სხვათა შორის ამ დრომდე არის შემოთავაზებული, ეტაპობრივად და ნაწილ-ნაწილ ამ დროისათვის გაჩერებული კომპანიებიც ამუშავდებიან. ჯერ მართალია შორია, მაგრამ კარგია რომ ვიცით, როდის რა ამუშავდება. ისიც ვიცით, რომ სასტუმროები მაგალითად როგორც არ უნდა უცნაურად გამოიყურებოდეს შეზღუდვები, როგორი წესებითაც იმუშავებენ ისინი, წინასწარ ვიცით და ეს არის დადებითი აი ამ უცნაურობაში, სწორედ ეს გამოიხატება. ჯანდაცვის სამინისტრომ წინ სწრებად ასევე გამოაქვეყნა ის გაიდლაინები, რომელიც ამა თუ იმ ბიზნესისათვის სახელმწიფო უნდა იყოს, რომ მათ წინასწარ მოამზადონ საკუთარი ბიზნესები და ის სივრცეები, სადაც განხორციელება ხდება მათი საქმიანობისა, რომ დასული იყოს ყველა უსაფრთხო ზომა. სასტუმროს პერსონალისათვის და სასტუმროებისათვის ახალი კორონავირუსით გამოწვეულ ინფექციასთან დაკავშირებით ზოგადი რეკომენდაციებია შემუშავებული და ამ რეკომენდაციების მიხედვით დაცვის თანამშრომლები და რეგისტრატორები ქირურგიული ნიღბით და ხელთათმანებით უნდა იყვნენ აღჭურვილები. ასევე რეგისტრატორის მაგიდასთან დამატებით აუცილებელია დამონტაჟდეს დროებით გამჭვირვალე ტიპის ბარიერი, რათა მაქსიმალურად იყოს აცილებული წვეთოვანი გზით ინფიცირების რისკები. მოკლედ, ვითარება და მოქმედება ვალდებულებების ნაწილი არის ასეთი. დამსაქმებლის ვალდებულებებშია, რომ სტუმრებს ჩამოსვლისთანავე მიაწოდოს ინფორმაცია COVID-19-ის გავრცელების პრევენციული ღონისძიებების შესახებ. უზრუნველყოფილი იყოს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ შემუშავებული პოსტერების მიწოდება და განთავსება სასტუმროს თვალსაჩინო ადგილას. თუ სასტუმროს რომელიმე სტუმარს გამოუვლინდა სიმპტომები, მაშინ უზრუნველყოფილი უნდა იყოს იზოლირება და დაუყოვნებლივ უნდა შეატყობინონ კომპეტენტურ ორგანიზაციებს ამასთან დაკავშირებითაც. უნდა განთავსდეს თვალსაჩინო ადგილას ხელის ჰიგიენის წესებიც, ანუ როგორ უნდა დაიბანონ ხელები და ასე შემდეგ. და მნიშვნელოვანია, რომ დარწმუნდეს სასტუმროს მენეჯმენტი პერსონალსა და სტუმრებს ჰქონდეთ ხელწვდომა ჰიგიენურ საშუალებებთან და გამოყენებული საშუალებები დახურულ კონტეინერებში უნდა თავსდებოდეს და მათი დროული გატანა და შესაბამისი მომსახურე პირის მიერ ადგილიდან მისი დაცლა უნდა ხდებოდეს. რეგისტრატორის მაგიდასთან დამატებით დროებით უნდა დამონტაჟდეს, როგორც გითხარით, ასევე გამჭვირვალე ტიპის დამცავი ბარიერი, რათა წვეთოვანი გზით ინფიცირების რისკები იყოს შემცირებული, მოგეხსენებათ, რომ ვირუსის გავრცელების გზაც ახალდება სწორედ ჰაერწვეთოვანი საშუალება. ყველა თანამშრომელს და კონტრაქტორს შორის გარე დასუფთავებაზე პასუხისმგებელ პერსონალს უნდა მიეწოდოს ასევე შესაბამისი ინფორმაცია პრევენციული პროცედურების შესახებ და გავრცელებული ინფორმაცია უნდა იყოს ეს შესაბამისად თელ სამუშაო გარემოში. სხვადასხვა ამავე რეკომენდაციებით გათვალისწინებულია, რომ დასაქმებულებსაც ჰქონდეთ ვალდებულება, რომ ძირითადი ჰიგიენური წესები დაიცვან და მათი მხრიდან ყველა ვალდებულება იყოს გათვალისწინებული. ეს ყველაფერი კარგი და სერიოზული გამოცანა გახდა სხვათა შორის, როგორ შეიძლება სალონების ამუშავება იმ წესებისა და ვალდებულებების დაცვა, რაც ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებშია და აქაც განსაკუთრებულად რთული ეტაპის გამოცანა 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა გახდა. სალონებით სავარაუდოდ სასტუმროების არ იყოს მეოთხე ეტაპზე, ანუ ბოლოსკენ უნდა ამოქმედეს 8 ივნისისკენ დაახლოებით. ესეც თუ კარგად მოიქცევით და ეპიდემიოლოგიური ვითარება არ გართულდება, თუმცა იმისთვის, რომ მომხმარებლის მიღება შეძლონ სალონებმა, მათაც მოუწევთ, რომ შესაბამისი რეკომენდაციები გაითვალისწინონ. აი აქ არის ყველაზე საინტერესო, რა წესებია მთავრობის დადგენილებაში, რაც მათ უნდა დაიცვან. პირველი, აუცილებელია, რომ სალონების მეპატრონებმა შეიძინონ უკონტაქტო თერმომეტრები, დამცავი ფარები და დეზობარიერები. ყველა თანამშრომელი მას შემდეგ, რაც სალონები გაიხსნება, ვალდებული იქნება, რომ სამსახურში გამოცხადებისთანავე გაიზომოს სიცხე და ეს ყველაფერი შეიტანოს ჟურნალში მონაცემად. კარში უნდა დადგეს ერთი თანამშრომელი, რომელიც შემოსულ მომხმარებელს გაუზომავს სიცხეს. დააბანინებს ხელს, დეზინფექციას გაუკეთებს სადეზინფექციო ხსნარით, რომელიც იქვე იქნება მოთავსებული. ასევე აუცილებელია, რომ ყოველი კლიენტის მონაცემი, ანუ ტემპერატურა, აღრეცხული იყოს სპეციალურ ჟურნალში. ანუ ახალი ბუღალტერია ჩნდება. ხელოსნებს შორის, ასევე მომხმარებელს შორის მანძილი უნდა იყოს 2 მეტრი. ანუ დაახლოებით
2 მეტრის დისტანციაზე მოუწევთ ამ დადგენილების მიხედვით თმის შეჭრა, შეღებვა და სხვა პროცედურების ჩატარება სალონში ერთმანეთთან ადამიანებს. მომხმარებელს ნიღაბიც უნდა ეკეთოს, ხელთათმანიც, ხელოსნებს ფარები, ნიღბები და საჭიროების შემთხვევაში თუ მაგალითად კოსმეტოლოგთან მიდიხართ, ხელთათმანიც აუცილებლად გამოსაყენებელია. მოკლედ, ერთ სივრცეში მაქსიმუმ 5 ადამიანის ერთად ყოფნა არის ამ ყველა პროცედურის და ვალდებულების დაცვის პარალელურად შესაძლებელი. ვისაც გრძელი თმა აქვს, უნდა დაიმაგრონ, ხელოსნებზეა საუბარი. ასევე წესების მიხედვით მუშაობის პროცესში მობილური ტელეფონის გამოყენება კატეგორიულად აკრძალულიაო. დამლაგებლებმა კი ხშირად უნდა წმინდო ნიატაკი, სადეზინფექციო ხსნარით, სველი წერტილები ყოველი მომხმარებლის შემდეგ უნდა დამუშავდეს და სილამაზის სალონების მფლობელებმა აუცილებელია სპეციალური ფორმა შეავსონ, სადაც სატრანსპორტო საშუალებები იქნება მითითებული, რომელთაც თანამშრომლები დადიან ადმინისტრატორებმა კი ყველა საუბრის შემდეგ ტელეფონი სადეზინფექციო ხსნარით უნდა წმინდონ და ასე შემდეგ. მოკლედ, ერთი შეხედვით ეს წესები ცოტა რთული დასაცავი ჩანს. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ 2 თვის წინ შეიძლება, ან კაი 3 თვის წინ ვიყავით ბოლოს სალონში, შეიძლება ვთქვათ, რომ თმა გაგვიზარდა, მაგრამ არ ამგონია თუ 2 მეტრიანი დისტანციიდან შეჭრის შესაძლებლობა ჩნდებოდეს ნებისმიერი სიგრძის თმისა, თუ კი სალონები გაიხსნება და მათი მომსახურების მიღებას ვისურვებთ. აქვე ის წესებიც უნდა გავიხსენოთ, რომ კორონამდელ პერიოდში დაახლოებით თუ დავძაბავ დგონებას და გავიხსენებთ რა სიტუაცია იყო ხოლმე სალონებში, ალბათ ყველა მიხვდებით, რომ ძალიან რთული დასაცავი აღმოჩნდება ყველა იმ ვალდებულების საკუთარ თავზე აღება, რომელიც კომპანიებს და ბიზნესებს მოუწევთ, რაც სალონების შემთხვევაში არის დადგენილი. მორგება და გადაწყობა ნამდვილად არ იქნება მარტივი, მაგრამ ალბათ შესაძლებელია. ისიც ფაქტია, რომ ეს სალონებისათვის იქნება ხარჯის სერიოზული ზრდა და ამავე დროს მნიშვნელოვნად იზრდება რისკი იმისა, რომ მომსახურების საფასურიც გაიზარდოს, და 3 თვით თმა შეუჭრელ ხალხს მომსახურება გარდაულად დასჭირდება და დანიშნულად იქნება ალბათ ადამიანი, ვინც მომდევნო კიდევ 3 თვე სალონებს არ მიაკითხავს. სხვაც ბევრია საჭირო და აუცილებელი მომსახურება, რომელიც როგორც ამბობენ, თუ კარგად მოვიქცევით, წყალსაც ჩაგვისხამენ და ამ მომსახურების მიღების უფლებაც გვექნებაო, მაგრამ ჯერ მხოლოდ ამ ორთან დაკავშირებით მივიღოთ ინფორმაცია და დაზუსტებები ალბათ იქნება, რომელსაც მუდმივ რეჟიმში განვაახლებთ და მივაწვით ჩვენს მაყურებელსა თუ მკითხველებს. სხვათა შორის, გეგმიური სტომატოლოგიური მომსახურების აღდგენის თარიღიც ცნობილი არის და როგორც სტომატოლოგთა ასოციაციის განცხადებაში არის ნათქვამი, 22 მაისი იქნება ის დღე, როდესაც გეგმიურად სტომატოლოგის მომსახურების მიღებას შევძლებთ. ახალი კორონავირუსის პანდემიის პირობებში კი სამეგრელოში თხილის გადამამუშავებელი საწარმოები აგრძელებენ მუშაობას, პროცესი შეფერხების გარეშე მიდის, ამბობს სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებული, რომელმაც Golden Nuts-ში გადაწყვეტა, რომ სიტუაციას ადგილზე გასცნობოდა. თბილისის საჯარო ბაღებში აღსაზრდელთა ელექტრონული რეგისტრაცია 2021 სააღმსდელო წლისათვის 12 ივნისს დაიწყება. რეგისტრაცია 2 ეტაპად ჩატარდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ ეკონომიკური პროგრამის მე-6 მიმოხილვა დაასრულა. ამ პროგრამას საერთაშორისო სავალუტო ფონდი მხარს 3 წლიანი გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით უჭერს. ამ მიმოხილვის ფარგლებში ქვეყნისთვის ხელმისაწვდომი $200 მილიონი ხდება, რომელიც COVID-19 პანდემიით გამოწვეული ფისკალური საჭიროებების დაკმაყოფილებაში დაეხმარება ქვეყანას, მათ შორის ჯანდაცვისა და სოციალურ სერვისებზე გაზრდილი ხარჯების ჩათვლით. სავალუტო ფონდი აღნიშნავს, რომ მოსალოდნელია COVID-19 პანდემია მნიშვნელოვან გავლენას ახდენდეს საქართველოს ეკონომიკაზე და შეფერხდება გასული წლების პოზიტიური ეკონომიკური ტრაექტორია მათივე წინასწარი პროგნოზით. შესუსტებულმა მაკროეკონომიკურმა პროგნოზმა გააჩინა ფისკალური დაფინანსების საჭიროებები, აღნიშნავს IMF-ი. ფინანსური რესურსი დაეხმარება საქართველოს გაზარდოს ხარჯებით ჯანდაცვაზე და სოციალურ უსაფრთხოებაზე. ხდომის დასრულებიდან რამდენიმე წუთში, როცა გადაწყვეტილება იყო მიღებული $200 მილიონი საქართველოსთვის გამოყოფაზე, ოფიციალურად გაფორმდა ეს ყველაფერი. მერსდეს ვერა მარტინმა Forbes კვირას ეთერისათვის ინტერვიუს გადმოინაცვლა სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა ძალიან საინტერესო გზავნილებთან ერთად, რაც საქართველოს მომავლის დაგეგმვაში ფონდის ჩართულობას, დახმარებების კონტროლს, საგარეო ვალის გასტუმრების უნარებს და რესურსების შეფასებას უკავშირდება, იმ მიმართულებებზე ისაუბრა, რაც ქვეყნისთვის პანდემიის რეალობაში მთავარი გამოწვევა და რეაგირებისათვის
აუცილებელი საკითხებია. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა. Mercedes Vera Martini ხაზგასმით ამბობს, რომ ფონდის მისიის აქტიურობა ნიშნავს იმას, რომ მთავრობა განაგრძობს რეფორმების გატარების პროცესს, რომელიც პროგრამით არის განსაზღვრული. ინტერვიუს სრულ ვერსიას ჩვენს ვებგვერდზე გაეცნობით, მთავარი გზავნილების მოკლე რეზიუმირებით თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიახ, ფონდის მისიის ხელმძღვანელი Mercedes Vera Martini აცხადებს, რომ დირექტორთა საბჭოს ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობას ეკონომიკისა და ჯანდაცვის პროგრამების დაფინანსების მიმართულებით დაეხმარება. მისი თქმით, პრიორიტეტებს შორის ჯანდაცვის სისტემის ხარჯის გაზრდა, რაც ინფიცირებულებს შესაბამისი დახმარებები გაეწიოთ. მეორე ბლოკი კი ითვალისწინებს საქართველოს მოსახლეობის სოციალურ დახმარებებს და იმ ბიზნესების მხარდაჭერას, რომელიც შეზღუდვებისა და პანდემიის გამო დაზარალდნენ. კითხვაზე არსებობს თუ არა წინაღობა იმისა, რომ საქართველოსთვის თანხების გადმორიცხვას ხელი შეეშალოს, Mercedes Vera Martini აღნიშნა, რომ გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის ფარგლებში მოქმედება საქართველოს ხელისუფლებისათვის რეფორმების გატარებას მოიაზრებს. რეფორმებს შორის კი არის გადახდის უუნარობის საქმის წარმოების სისტემის გაუმჯობესება, სახელმწიფოსთან ფისკალური რისკების ანალიზის სისტემის გაფართოება და ასევე საბანკო სექტორის რეზოლუციის შექმნის მექანიზმის შექმნა. ფაქტი, რომ ჩვენ გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის ფარგლებში მოქმედებთ, საქართველოს მთავრობასთან მიმართებით ნიშნავს იმას, რომ მთავრობა განაგრძობს რეფორმების გატარების პროცესს, რომლებიც პროგრამით არის განსაზღვრული. არის შესაბამისი რეფორმებიც, რომლებიც განსაზღვრულია. მაგალითად, საბანკო სისტემის რეზოლუციის ჩარჩო სისტემის მიღება. ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანია გადახდის უუნარობის საქმეთა წარმოების სისტემის განვითარება. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ფისკალური რისკების ანალიზის სისტემის გაფართოება, რაც უკანასკნელი 3 წლის განმავლობაშიც პროგრამის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ასევე მნიშვნელოვანია, რომ იყოს პასუხისმგებლიანი მაკროეკონომიკური პოლიტიკა, რასაც ჩვენ უკვე რამდენიმე წელია თვალნათლივად ვხედავთ. 2020 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებზე საუბრისას საერთაშორისო სავალუტო ფონდის ახლო აღმოსავლეთისა და ცენტრალური აზიის დეპარტამენტის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ არსებული გამოწვევების გათვალისწინებით მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხრიდან კომპენსაციები გაიცეს იმ ადამიანებზე, რომლებიც დაზარალდნენ. ეს წინაპირობა კი ბიუჯეტის ხარჯვის პრიორიტეტების ცვლილებას მოითხოვს. პროგრამის მიმდინარეობის ფარგლებში ბოლო 3 წლის განმავლობაში პრიორიტეტები იყო ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯების შემცირება და გაზრდილი ინფრასტრუქტურული ხარჯვის მხარდაჭერა, რათა საქართველოს საერთაშორისო ლოგისტიკურ ჰაბად ჩამოყალიბებულიყო. გასულ წელს ჩვენ ვიხილეთ, რომ ბიუჯეტის ინფრასტრუქტურულმა ხარჯებმა რეკორდულ მაჩვენებელს მთლიანი შიდა პროდუქტის 8%-ს მიაღწია. დღეს კი პრიორიტეტი შეცვლილია. ამჟამად პირველი პრიორიტეტია დახმარება გაეწიოთ მათ, ვინც ინფიცირდება. უზრუნველყოფილი იყოს კარანტინის პირობები. შესაბამისად, პრიორიტეტია ჯანდაცვის გაზრდილი ხარჯები. პრიორიტეტი უნდა იყოს, რომ საავადმყოფოები იყოს უზრუნველყოფილი ყველა შესაბამისი მარაგით, რაც ამ პერიოდშია საჭირო. მეორე ელემენტი კი არის მოსახლეობისა და ბიზნესების მხარდაჭერა იმ პერიოდში, როდესაც ქვეყანაში შეზღუდვებია დაწესებული, რომ იმ დროისთვის, როდესაც შოკი მოილევა, მათ განაგრძონ ოპერირება. გაურკვეველი სიტუაციის გამო პროგნოზების გაკეთება IMF-ის წარმომადგენლებსაც უჭირთ, თუმცა ის ფაქტი, რომ საქართველოში ვირუსის გავრცელების და სიკვდილიანობის მაჩვენებლები მინიმიზებულია, შესაძლოა ახალი შესაძლებლობების გაჩენის წინაპირობაც გახდეს. განსაკუთრებით მაშინ, როცა ქვეყანას აქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, როგორც ჩინეთთან, ისე ევროკავშირთან. ასევე ინტერვიუს დროს მან აღნიშნა, რომ არსებული მდგომარეობა შესაძლოა გახდეს ბიძგი იმისა, რომ ეკონომიკაში მოხდეს სექტორების მეტი დივერსიფიკაცია. იქნება ახალი შესაძლებლობებიც საქართველოსთვის. შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს ეპიდემიის გავრცელების შეჩერებისათვის და სიკვდილიანობის მაჩვენებლის მინიმიზებისათვის მნიშვნელოვანი სამუშაო გასწია. ეს ინვესტორებისათვის შეიძლება იყოს დამარწმუნებელი ფაქტორი, რომ ჯანდაცვის სისტემა და მისი ინსტიტუტების მოწყობა არის მყარი. საქართველოს აქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები ჩინეთთან და ევროკავშირთან. შესაძლოა მომავალში ჩვენ ვიხილოთ საერთაშორისო წარმოების სიმძლავრეების რეალოკაცია და ამ მხრივ შესაძლოა საქართველოს გარკვეული ინვესტიციებიც მიიღოს. ეს არის ის საკითხები, რომელიც შესახებაც მთავრობის წარმომადგენლები უნდა ფიქრობდნენ, რადგან შოკის გარდა იქნება შესაძლებლობებიც. მეორე მხრივ კი ტურიზმის მიმართულებას სირთულეები ექნება. შესაძლოა ეს იყოს იმის ბიძგი, რომ ეკონომიკაში მოხდეს მეტი დივერსიფიკაცია და ტურიზმი მართლა დარჩეს ერთ-ერთ მნიშვნელოვან დარგად, თუმცა მოხდეს მეტი დივერსიფიკაციის შექმნა ყველა სექტორს შორის. შეეხება საქართველოს საგარეო ვალს და მის 60%-იან ნიშნულამდე ასვლას, Mercedes Vera Martini აცხადებს, რომ ის მდგრადია და ასე რომ არ ყოფილიყო, ფონდს ახალი ვალის გამოყოფაზე გადაწყვეტილებების მიღება გაუჭირდებოდა.
ჩვენ ვთვლით, რომ არის ფისკალური სივრცე იმისთვის, რათა მოხდეს ამ ვალდებულებების დაფინანსების ფორმირება, რომ ქვეყანას ჰქონდეს შესაძლებლობა მიიღოს გადაწყვეტილება ამ რთულ ვითარებაში მოახდინოს ეკონომიკის გადაუდებელი დაფინანსება და ფისკალური პასუხი გაეცეს იმ საჭიროებებს, რაც ეკონომიკას და მთლიანად საზოგადოებას აქვს, ხოლო იმავდროულად ვალი შენარჩუნდეს მდგრად დონეზე, რომ როდესაც შოკი გადაივლის, სახელმწიფო დარჩება ერთგული ფისკალური დისციპლინის პოლიტიკის მიმართ. დიახ, ვალის ნიშნული 60%-მდე გაიზრდება, თუმცა ის შემდგომში საშუალოვადიან პერიოდში კიდევ შემცირდება. Forbes Georgiasთან ინტერვიუს დროს IMF-ის წარმომადგენელმა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ პროგრამის ჭრილში ისინი საერთაშორისო პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ხარჯვის მონიტორინგს სხვადასხვა კუთხით დააკვირდებიან. მადლობა თათიას მიმოხილვისათვის. არ ვიმშვიდობებით, საინტერესო ამბები მას კიდევ აქვს ჩვენთვის გასაზიარებელი. მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი ფინანსური პაკეტი, რომლის 80 მილიონი დოლარის მოცულობით არის განსაზღვრული, საქართველოს მთავრობის ჯანდაცვისა და სოციალურ სფეროში COVID-19-ით გამოწვეული შედეგების შერბილებაზე და მათზე რეაგირებაში დამხმარე იქნება. გამოყოფილი სახსრებით ვირუსთან საბრძოლველად საჭირო სამედიცინო ტექნიკის, ჯანდაცვის მუშაკებისათვის პირადი დაცვის აღჭურვილობის, სუნთქვის აპარატების, ფილტვის ავენტილაციო მოწყობილობების, ჟანგბადის დანადგარებისა და ტესტირების კომპლექტების დაფინანსების მხარდაჭერა მოხდება. ამასთან ერთად პროექტი ითვალისწინებს COVID-19-ით უშუალოდ თუ არაპირდაპირ გზით დასარალებული ოჯახებისა და პირების სოციალურ და ფინანსურ მხარდაჭერას მათთვის მიზნობრივი სოციალური დახმარების პროგრამით და დროებით ფინანსური დახმარების გაწევის მიზნით. მსოფლიო ბანკი ასევე თანამშრომლობს აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკთან თანადაფინანსების ხელშეკრულებით დამატებით 100 მილიონი დოლარის მოსაზიდად. მსოფლიო ბანკთან ხელმოწერილი ხელშეკრულება ნაწილი არის იმ 3 მილიარდი დოლარის ოდენობის ფინანსური მხარდაჭერისა, რომელიც საქართველოს მთავრობამ ქვეყნის ეკონომიკისათვის მოიზიდა, ნათქვამი არის ფინანსთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ეკონომიკის სამინისტროს განმარტებით საკრედიტო საგარანტიო სქემის მიზანი არის დასაქმებულებს სამუშაო ადგილების შეუნარჩუნდეთ, ბანკების ხელმძღვანელებს პირებთან და ბიზნესის მხარდაჭერის მიმართულებაზე საკრედიტო საგარანტიო სქემის განსამარტად ონლაინ შეხვედრა იყო ამ საკითხზე გამართული. მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმის თანახმად სქემის განსახორციელებლად განსაზღვრულია 300 მილიონი ლარის გამოყოფა. სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრაზე, რომელიც ეკონომიკის მინისტრმა გამართა, აღინიშნა, რომ საკრედიტო საგარანტიო სქემა მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის მეწარმეების დახმარებისათვის. საბანკო სექტორის წარმომადგენლების განცხადებით კი ეს ბიზნესის სტიმულირების სხვა მიმართულებებს ხელს შეუწყობს, უფრო სწრაფად გამოვიდეს ქვეყანა ამავე დროს კორონავირუსის პანდემიით გამოწვეული კრიზისიდან. ბევრი რამ აქამდე როცა შეუძლებელი გვეგონა კორონავირუსის დამსახურებით არაორდინალური გადაწყვეტილებები ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. რთულია ამის დაჯერება, მაგრამ British American Tobacco-ს ორგანიზებით Sheraton მეტეხი პალასის ეზოში კარანტინში მყოფი ადამიანებისთვის კონცერტის ორგანიზებაც კი გადაწყდა, რითიც მათ ორკვირიანი ყოველდღიურობა მცირედით, მაგრამ მაინც ეცადნენ რომ გაეხალისებინათ კარანტინში მყოფი ადამიანებისთვის. ლევან თაღიაშვილი კარანტინის მიღმა იყო, თუმცა კონცერტზე დასწრების საშუალება მაინც მიეცა და ამ ამბავს ახლა სიუჟეტით გაგვიზიარებს. ალბათ როგორი რთულია 2 კვირის განმავლობაში თუნდაც 5 ვარსკვლავიან სასტუმროში კარანტინში ყოფნა. ამ დროს დისტანციურად კონცერტზე დასწრება შეიძლება შენთვის დიდი შვება იყოს. ამიტომაც British American Tobacco-მ გადაწყვეტა ელენე კალანდაძისა და გურამ ბაღდაშვილის დახმარებით ამ ადამიანებს 2 კვირიანი კარანტინი გაუხალისოს. როგორც ხედავთ, შედეგი ნამდვილად მიღწეულია. ეს ღონისძიება არის British American Tobacco-ს და Sheraton-ის ერთობლივი ღონისძიება და ეს არის კარგი გაგრძელება ჩვენი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის დაწყებული Stop-Go ფონდიდან დამთავრებული სხვადასხვა ვთქვათ იგივე პირვადებით, ფარებით, სანიტაიზერებით, ჟურნალისტებისთვის, ექიმებისთვის და ამავდროულად ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გავახალისოთ ის მოსახლეობა, რომელიც კარანტინს გადის Sheraton-ში და Sheraton-ში რატომ? იმიტომ რომ პირველი სასტუმროა, რომელმაც სურვილი გამოთქვა და უფასოდ, აბსოლუტურად უფასოდ მაისის ბოლომდე 200 ოთახს, 200 ადამიანს, ვთქვათ, მაისის ბოლომდე უწყვეტლივ ემსახურება სამჯერადი კვებით და თავისი 5 ვარსკვლავიანი მომსახურებით. ამიტომ ეს ინიციატივა არის ძალიან კარგი. დანარჩენი ხალხი, რომელიც აქ არის შეკრებილი, იგივე ელენე კალანდაძე, მომღერალი, იგივე სხვა კომპანიები, რომელმაც მოაწყვეს ეს ღონისძიება, ყველა აბსოლუტურად უანგაროდ მონაწილეობს. გარდა ამისა, მასტერ შეფი გურამ ბაღდაშვილი კარანტინში მყოფ ადამიანებს სპეციალურ კერძებს მოუმზადებს. აქციის ყველა წევრი მონაწილეობა სრულიად უფასოდ დათანხმდა, რადგან ეს არა მხოლოდ კარანტინში მყოფი ადამიანებისთვის, არამედ ორგანიზატორებისთვისაც უნიკალური გამოცდილებაა.
ნამდვილად ასე არის პირველ რიგში სანამ დეტალურად მოგახსენებდეთ ყველაფერს მე მინდა აბსოლუტურად ყველა ადამიანს ვინც მონაწილეობს ამ ინიციატივაში მადლობა გადაუხადო რა თქმა უნდა შემოთავაზებიდანვე ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი სიხარულის სტოლფასი არასოდეს არ უნდა დაგვავიწყდეს ყველას რომ ყველაზე მნიშვნელოვანია გვერდში დგომა თანადგომა აი ამ ადამიანებს რომლებიც უკვე გარეთ არიან აივაზე გამოსულები მათ ჭირდებათ გვერდში დგომა და მე აქ ვარ რომ ყველა სიყვარული გაუზიარო არაერთი აუდიტორიის წინაშე მიმღერია მაგრამ ეს სულ სხვა ეს იქნება ძალიან განსაკუთრებული და 1 მაისი 2020 წლის ეს ჩემი ცხოვრებიდან წარუშლელი იქნება ამ აქციის მნიშვნელობას ისიც ადასტურებს, რომ British American Tobacco-ს ინიციატივით Reuters-ი თუ სხვა უცხოური მედიებიც დაინტერესდნენ. ასე რომ თუ მომავალში მსგავსი ღონისძიება ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთსა თუ ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ჩატარდება, იცოდეთ, რომ ყველაფერი საქართველოში, Sheraton მეტეხი პალასის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყო. დილიდან ლევან თაღაშვილმა ყველაფერი მოასწრო და ახლა ბირჟების მიმოხილვით უნდა შემოგვიერთდეს, სადაც რყევების სხვათა შორის თითქმის ყველა კონტინენტზე ჯერ ისევ შენარჩუნებულია, სიტუაცია ჯერჯერობით შორს არის დასტაბილურებისაგან. Dow Jones-ის ინდექსში მართალია ერთი თვის ჭრილში 2000 პუნქტით არის ზრდა ნაჩვენები, თუმცა გასულ კვირას მაინც უარყოფითი მაჩვენებლით დაასრულა ამ ინდექსმა. ამ ფონზე საინტერესოა რა აქტივობა აქვს საქართველოს საფონდო ბირჟას და რა მდგომარეობაში არიან ქართული კომპანიები, რომელთა ფასიანი ქაღალდების ლონდონის საფონდო ბირჟაზე ივაჭრება. ლევანი გვერდება ტრადიციული მიმოხილვით პირდაპირ ეთერში და ლევან გისმენთ. დილომშვიდობის ანა მესალმები კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს. სამწუხაროა, თუმცა საქართველოს საფონდო ბირჟამ გასული კვირა გარიგებების გარეშე დაასრულა. ჰორიზონტზე არც M კვადრატისა და არც შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანიის გარიგებები ჩანდა. არადა აქამდე ეს ორი კომპანია მაინც აწუხლებდა ხოლმე ბირჟას და მათზე იდებოდა გარკვეული გარიგებები. იმედი ვიქონიოთ, რომ მომდევნო კვირა არ იქნება ასეთი ჩუმი და გადავინაცვლოთ სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციებზე, რომელიც ლონდონში ივაჭრება. როგორც იცით, მათი ფასიანი ქაღალდების ღირებულება ყოველთვის მცირედ რყევებს განიცდის და დიდი რიცხვები არ გვაქვს ხოლმე. ახლაც საქართველოს რკინიგზის შემთხვევაში 1%-იანი გაუფასურება შეინიშნება, ნავთობისა და გაზის კორპორაციის ფასიანი ქაღალდების ღირებულება კი 0.35%-ით დაეცა. ერთი წლის ჭრილში ორივე მათგანს 8.5 და 7%-იანი კლება აქვს, რაც სრულიად გასაგებია იმ ფონზე, რაც ფასიანი ქაღალდების ბაზარზე ხდება. ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული, Georgia Capital-ის გარდა ყველა კომპანიის აქციების ფასი გაიზარდა. რაც ეხება გარიგებებს, საქართველოს ბანკის აქციებზე 5.19 მილიონი ფუნტ სტერლინგის ღირებულების ტრანზაქცია განხორციელდა, TBC ბანკის ფასიან ქაღალდებზე 3.2 განხორციელდა, CJOS და GH-ის აქციებზე კი შესაბამისად 853 და 155,000 ფუნტის ღირებულების. ერთი წლის ჭრილში კომპანიების აქციები 42-დან 60%-მდეა გაუფასურებული, მათ შორის ყველაზე მეტად Georgia Capital-ისა და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის შესაბამისად 60 და 59%-ით. ყველაზე ძვირად ღირებულ ქართულ კომპანიად კი ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ BDO რჩება 484 მილიონი ფუნტ სტერლინგით, TBC ბანკი 457 მილიონი, Georgia Capital 163 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 113 მილიონი ფუნტ სტერლინგი. რადგან მეტი სიახლე არ გვაქვს, დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX-ი ერთი და იგივე მაჩვენებელზეა გასული ერთი კვირის განმავლობაში და 82.4 ერთეულისგან შედგება, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც ეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, ახალი მონაცემები გვაქვს და საბედნიეროდ ეს რიცხვები გაზრდილია 124 მილიონი ლარით მოიმატა კაპიტალიზაციამ და 30 აპრილის მონაცემებით ის 1 მილიარდ 840 მილიონ ლარს უჩვენებს. დიდი ალბათობით ეს TBC ლიზინგის ფასიანი ქაღალდების დამსახურებაცაა, რომელიც გასულ კვირას დაილისტა საფონდო ბირჟაზე. დღეისთვის სულ ეს იყო. იმედია მომავალი მიმოხილვისთვის უფრო ნაყოფიერი რიცხვები გვექნება, რომელსაც აუცილებლად გაუცნობთ საქმიანი დილის მაყურებელს. მადლობა ლევან, თუმცა არ გემშვიდობებით, ნავთობის ბაზრის მიმოხილვაც წარსადგენი გაქვს და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო შეცვლილი რეალობა, კორონას ეფექტი და ბიზნესების გამოწვევა. ამ მიმართულებით საუბარი კი ბევრჯერ და დიდხანს მოგვიწევს. კერძო სექტორის თანათან პროცესს ფეხს უწყობს პასუხისმგებლიან კომპანიებს კი არც სოციალური პასუხისმგებლობა ავიწყდებათ, რაც გულისხმობს Pansoftis სოციალური პასუხისმგებლობის პროექტს. რა ფორმით შეიძლება ის სხვა ბიზნესებისათვის დამხმარე იყოს, ამაზე პროგრამული უზრუნველყოფის საკონსულტაციო კომპანია Pansoftis გენერალური დირექტორი ნათია რატია თავად გვიამბობს რამდენიმე წუთში.
ითამაშე EGT-ის სლოტები BetLive-ზე და დაიბრუნე თანხის 50% ბალანსზე ყოველ დღე. BetLive გაერთე შენს გემოზე. სახიდან გამოდიხარ, სულაფერი უნდა დატოვო მინუსი იქით თუ რამე არის და თუ გამოყვედი უნდა იმუშაო. მე-19 წელია რასაც მუშაობ. ხარისხი და სიჟუსტე. მაგაზე თავს ვდებ. მართლა კაი კომპანიაა გარტი და უკეთესისკენ მივდივარ. 80% მუდმივი ხალხი შემოდის სპეციალურად ჩვენთან, იმიტომ რომ ბიჭები მეც ვცდილობ რომ მახოთილი წავიდნენ. ძალიან ხშირად მეუბნებიან, ამ კაცის გამო შემოვდივართ ამ ობიექტზე. რამდენი წელი სახავს უმეკითხებია და ამერე არ აღჭერავ. ახალგაზრდა და მე რომ ვიყურებენ. ხელფასები ცოტა გაიზარდა, მე კიდევ გაიზარდა, პრემიებიც არ გვაქვს. ნუ გავთი რა არის, ღმერთმა არ აკრას, ამ რომ დამჭირდეს ვიცი რომ გვერდზე მიდგა. არ უნდა იზარმა ცოტა. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. პოლიტიკური ცხოვრება კორონავირუსის ფონზე. თემები, რომლებიც COVID-19-მა გადაფარა. ხელისუფლებისა და ოპოზიციის შეთანხმება. რადოზით მოიცნიან პარტნიორები საქართველოს შიდა პოლიტიკისთვის. უგულალა რურუა ოქრუაშვილი ისევ ციხეში არიან. დაიწერა შავით თეთრზე. პოლიტიკა არ უნდა ჩაერიოს მართლმსაჯულებაში. შეცვლილი მესიჯის მიწოდება მიდის. უნდა ჩაერიოს და პოლიტპატიმარი უნდა დაარქვას ადამიანს, მაგალითად, რომელმაც 48 მილიონი წაიღო და თავის პარტიას მოახმარა. ერთი კომპონენტის არ შესრულების შემთხვევაში აპრიორი ჩაშლილია ეს შეთანხმება. თუ ისინი ამას არ შეასრულებენ, ძალიან მკაცრი იქნება რეაქციები მათთან მიმართებით. არც იმაში ვარ დაწინებული, შემოგვიმაზე არჩევნები ამ ქვეყანაში ჩატარდება. გადაცემის სტუმარი გუბას სანიკიძე. სასულიერო პირები და ცეცხლსასროლი იარაღი. არაფერი არ მოხდა. საერთოდ თუ გასროლა მოხდა დავსვა მდგომარეობაში მეტი არაფერი არ შეიძლება ერთ სასულიერო პირის ქმედებების გამო მთელ ეპარქიაზე და ეკლესიაზე ვიცავდნენ. ჩვენი საქმე არ არის ეჭვები. გამოჩნდება და მე ვიტყვით. იყო იარაღი, არ იყო იარაღი, რა ვიცი. მე ხარ ვიყავ. ციანიდის საქმე, დაპირისპირება, სროლა, რა გავლენას ახდენ საზოგადოების განწყობებზე მსგავსი ფაქტები. დისკუსია. პატრიარქის ფონდის მმართველი საბჭოს წევრი გიორგი ანდრიაძე და მღვდელმონაზონი ანდრია სარია. დღეს საღამოს 8-ზე ხალხის პოლიტიკა. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი.
TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. შეცვალა ყველაფერი, გეგმებიც და აწმყოც. შეიცვალა ჩვენი ინდივიდუალური სამყარო და თავისთავად სტრატეგია, რისთვისაც ბიზნესები მუშაობდნენ, ემზადებოდნენ, ამ სტრატეგიებს წერდნენ და ადგენდნენ. ახალ გამოწვევებს მეტი რესურსი და დახმარება სჭირდება და ამის ფონზე კერძო სექტორისთვის გამოსავალი არც კორპორატიულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე უარის თქმა, რომლის სწორად გაზიარებაც არანაკლებ მნიშვნელოვანია. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს ვანსოფტის სოციალური პასუხისმგებლობის პროექტი და რა ფორმით შეიძლება ის სხვა ბიზნესებისთვის იყოს დამხმარე. ამაზე პროგრამული უზრუნველყოფისათვის საკონსულტაციო კომპანია ვანსოფტის გენერალური დირექტორი ნათია რატია თავად გვიამბობს. ნათია, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. სანამ უშუალოდ ამ პროექტზე დავიწყებთ საუბარს, მოდი კომპანიის შესახებ უფრო მეტი მოგვიყევით და გაგვაცანით ის. გამარჯობათ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კომპანია ვანსოფტი ERP სისტემების პროვაიდერია და 2014 წლიდან ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. ჩვენ გვქნით ავტომატიზაციის ისეთ მექანიზმებს, რომლებიც ბიზნეს ყოველდღიურ საქმიანობას უმარტივებს. საუბარია სააღრიცხვო სისტემებზე, რომლებიც ნებისმიერი ბიზნეს პროცესის დაგეგმვის, აღრიცხვის, კონტროლის და ანალიზის შესაძლებლობას გვაძლევს. ჩვენ რეალურად ამით მომხმარებელს ვთავაზობთ ეფექტურ ERP სისტემას და გარდა ამისა, მომხმარებელი ჩვენგან იღებს სისტემასთან დაკავშირებულ ისეთ მომსახურებებს, როგორიც არის პროგრამის შემსწავლელი ტრენინგ კურსი, სხვადასხვა ტიპის კონსულტაცია და ასე შემდგომ. თავის მხრივ, რას გულისხმობს სოციალური პასუხისმგებლობის ის შეთავაზება, რომელიც კომპანიას აქვს ბიზნესებისათვის აი ამ ფარგლებში მომზადებული და მით უმეტეს ამ რეალობაში ძალიან საინტერესო არის, რა ფორმით შეიძლება იყოს ადაპტირებული. სოციალური პასუხისმგებლობა ნამდვილად ისევე როგორც ნებისმიერი პასუხისმგებლიანი კომპანიისთვის ჩვენთვისაც პრიორიტეტია. შესაბამისად, მიმდინარე გამოწვევის საპასუხოდ ვანსოფტი მზადაა მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად სრულიად უსასყიდლოდ ან 50%-იანი თანადაფინანსებით შესთავაზოს ბიზნეს ერთიანი სააღრიცხვო სისტემა მენეჯერული და ბუღალტრული აღრიცხვისთვის. პროექტის პარგლებში ვატარებთ ონლაინ ტრენინგ კურსს სისტემის შემსწავლელად, ასევე უფასო ვებინარებს იმისთვის, რომ იზოლაციის პერიოდი გავხადოთ უფრო საინტერესო, პროდუქტიული, შემეცნებითი, იმისთვის, რომ ბევრად უფრო ეფექტურად გამოიყენონ ეს პერიოდი ჩვენმა მომხმარებლებმა. დღეს რეალურად ბიზნესი უფრო წარმატებით უმკლავდება აღნიშნულ გამოწვევას, როდესაც ფლობს სააღრიცხვო სისტემა. შესაბამისად, ეს შესაძლებლობა გვინდა მივცეთ სხვა ბიზნესსაც, ვისაც ჯერაც არა აქვს პროცესები ავტომატიზირებული და ამით შევიტანოთ ჩვენი წვლილი აი ამ საერთო საქმეში. მოდი ცოტა უფრო დეტალურად რომ ჩაუშალოთ ნათია ჩვენს მაყურებელს. თქვენ ახსენეთ როგორც ნაწილობრივი, ასევე სრული თქვათ კონტრიბუცია თქვენი მხრიდან. კონკრეტულად ანუ მაინც ვის ეხება დაფინანსება სრულად და ვის ნაწილობრივ? აი ეს თემა რო უფრო მეტად გავშალოთ.
დიახ, პროგრამა მისი ფუნქციონალით გათვლილია ნებისმიერ კომერციულ ორგანიზაციაზე, შესაბამისად პროექტში მონაწილეობის მიღება შეუძლია ყველა იმ კომპანიას, ვისაც ბიზნეს პროცესების უფრო ეფექტური მართვა სურს და საქმიანობის უფრო ეფექტურად გაგრძელება. ჩვენ რეალურად სრულად დავაფინანსებთ ბიზნესს, სადაც პროგრამაში ერთდროულად მომუშავე თანამშრომელთა რაოდენობა არ აღემატება 3 მომხმარებელს, ხოლო იმ შემთხვევაში თუ მასშტაბი 3-ზე მეტია, ჩვენ 50%-ით დავაფინანსებთ ამგვარ პროექტებს. განსაკუთრებით ყურადღებას გავამახვილებდი იმ სფეროებზე, რომლებიც დღეს ჩვენთვის არასტანდარტული დატვირთვით მუშაობენ, გულისხმობ კვების პროდუქტების, პირველადი საჭიროების ნივთების მწარმოებელ, საცალოდ მოვაჭრე თუ სადისტრიბუციო კომპანიებს, ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ დაახლოებით ეს ყველაფერი $2000 შეღავაც მისცემს ბიზნეს მცირე მასშტაბზე რომ წარმოვიდგინოთ და ისიც რომ თვითონ პროგრამული ლიცენზია რაც არის დაფინანსება მოიცავს პროგრამულ ლიცენზირებას ასევე 24 საათიან სრულ ტრენინგ კურსს პროგრამის შემსწავლელს და ეს ლიცენზიები არის უადო წარმოადგენს კომპანიის საკუთრებას ჩვეულებრივად ისარგებლებს ნებისმიერ პერიოდში ამ პროგრამული პროდუქტით მომხმარებელი და მიიღებს რეალურად სარგებელს. ნატია, რამდენად აქვს ბიზნესებს, ასე ვთქვათ, წყობრი წარმოდგენა ERP სისტემების სარგებლიანობის შესახებ და ხომ არ თვლით, რომ ეს ცოტა უფრო მეტად სათქმელი არის, თუ რა სარგებლიანობას მოუტანს ERP კომპანიებს? რეალურად კომპანიები, რომლებიც დღეს ERP სისტემებს იყენებენ, ნაკლები შეფარხებით მუშაობენ, გამოწვევას უფრო ადეკვატურად პასუხობენ და მე მიმაჩნია, რომ პოსტკრიზისული პერიოდიც ბევრად უფრო ნაკლებად მტკივნეული იქნება მათთვის. დღეს რეალურად გარკვეულ პროდუქციაზე მოთხოვნის ზრდამ ბევრი ბიზნესი ისეთი შეფერხების წინაშე აღმოაჩინა, როგორიც არის შეფერხებული მიწოდების ჯაჭვი, დეფიციტური რეალურად ამ პრობლემებს უფრო ეფექტურად გადაჭრის ERP სისტემა, გარდა ამისა, ყველა ბიზნესისთვის გადაჭრის ისეთ აქტუალურ საკითხებს, როგორიც არის ფულადი სახსრების დეფიციტის რისკის მინიმიზება, დებიტორული დავალიანებების მაქსიმალური შემცირება, ასევე საჭირო მარაგების დროული უზრუნველყოფა, ონლაინ შეკვეთები და გაყიდვები საკმაოდ ტენდენციურია ბოლო პერიოდში და ამ კუთხითაც შეუძლია ERP სისტემას ბიზნეს პროცესი ბევრად უფრო ეფექტური და ოპერატიული გახადოს. იმისთვის, რომ რეალურად მომხმარებელმა მიიღოს ჩვენგან აი ეს დაფინანსება, აუცილებელია შეავსოს აპლიკაცია, რომლის ნახვაც შეუძლია ჩვენი კომპანიის Facebook გვერდზე, რის შემდგომაც უკვე თავად დაუკავშირდებით და მივაწვდით უფრო დეტალურ ინფორმაციას. რა დროში შეიძლება უკავშირს ელოდნენ კომპანიები და რა ტიპის კომუნიკაცია შეიძლება დამატებით შედგეს დამატებითი კითხვების არსებობის შემთხვევაში? შემოსული აპლიკაციის შემდგომ ერთი დღის განმავლობაში აუცილებლად მომხმარებელი ჩვენგან მიიღებს დეტალურ ინფორმაციას. არის შემდეგი ეტაპები, რომელსაც გავივლით. ჩვენ მზად ვართ, რომ თვის ჭრილში დავაფინანსოთ 3 პროექტი. შესაბამისად, ყველა იმ კომპანიას, ვინც ამ საკითხით არის დაინტერესებული, მაქსიმალური აქტიურობისკენ მოუწოდებ. დიდი მადლობა. მადლობა ნათია. იმედი მაქვს, რომ რაც შეიძლება მეტი ბიზნესი იქნება ამ პროცესში ჩართული და დაინტერესება ამ წინადებას აუცილებლად მოყვება. წარმატებას გისურვებ და წარმატებას უსურვებ ყველა კომპანიას, რომელიც ამ სისტემით სარგებლობას გადაწყვეტს და მრავალრიცხოვანი კომპანიების რიგში უერთდებიან, რომლებიც ამ სისტემებით სარგებლობენ და დარწმუნებულია, რომ ასეთი ბევრი იქნება. მადლობა ნათია რატიას, OneSoft-ის გენერალური დირექტორი საუბრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. მართალია ბირჟებს ნაკლებად, მაგრამ ნავთობის ფასებს ნამდვილად დაეწყოთ გასული კვირის განმავლობაში გამოცოცხლება. ბრენტის ტიპის ეგრეთ წოდებული შავი ოქრო $30-ად კი ფასობდა, რაც იმას ნიშნავს, რომ უარყოფით ნიშნულთან აღარ გვაქვს საქმე და მოდი მეტი დეტალისთვის ლევან თაღიაშვილს დაუთმობთ ახლა საქმიანი დილის ეთერს, რომელმაც საქართველოსა თუ საერთაშორისო ბაზრებზე არსებული ცვლილებებს მოუყარა თავი და ბოლო ერთი კვირის განმავლობაში არსებულ მონაცემებს გაგვიზიარებს. ლევან, გისმენთ. დილომშვიდობის კიდევ ერთხელ
ახლა ნავთობის ფიუჩერსი აშკარად ფორმას უბრუნდება, არც ბენზინის განვლება ჩანს ჰორიზონტზე და აღარც უარყოფითი ნიშნული. მხოლოდ ერთ კვირაში ნიუ-იორკში $7-ითაა მომატებული ნავთობის ფასი და $20-მდეც კი ავიდა, როცა ორი კვირის წინ -$27 ნიშნულზეც კი იყო მცირე ხნით. პრინციპში ლონდონში ასეთი მძიმე სიტუაცია არც მანამდე ყოფილა, ფასის კლება აქაც ვნახეთ, მაგრამ ისეთი მასიური არა როგორც ამერიკაში. ერთი კვირის ჭრილში აქაც გაიზარდა ფიუჩერსის ღირებულება, მატება აქაც $7-მდეა და ბლუმბერგის მონაცემებით ის $26.5 შეადგენს. ეს ყველაფერი OPEC+-ის გადაწყვეტილებას უნდა დაუკავშიროთ, ყოველ შემთხვევაში ასე გვირჩევენ Oil Price.com-ის ანალიტიკოსები. ნავთობის მოპოვების უპრეცედენტო შემცირებამ შედეგები გამოიღო და ყველაფერი თავის ჩვეულ რიტმს დაუბრუნდა. ოღონდ ეს ყველაფერი მომხმარებლის მხრიდან ჩვეულ რიტმს, თორე ძალიან ბევრ ნავთობის ქვეყანას სავარაუდოდ კრიზისი ელის, რაც გარდაუვალია მათი შემოსავლების შემცირებას თუ დავაკვირდებით. უნდა ვთქვათ, რომ ბოლო 1 თვეა საერთოდ არანაირი მატება არ ყოფილა ნავთობის ფიუჩერსებზე და გასული კვირა იყო მხოლოდ გამონაკლისი. როცა პოზიტივისკენ წავიდა ინდექსი, ასე რომ ფასები კი გამოსწორდა, მაგრამ კომპანიები და ქვეყნები უარესის მოლოდინში უნდა იყვნენ, ნამდვილად ასეა. რაც შეეხება საქართველოს ბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებში, სერიოზული კლება გვაქვს 5-დან 4 მათგანში ნამდვილად სერიოზულად გაიაფთა საწვავი, რომ პეტროლის გარდა ყველგან დაიკლო ფასმა ბოლო 1 კვირის განმავლობაში, სოკარში 14 თეთრით, ვისოლში 5, ლუკოლში 10 თეთრით, გალფში კი 20 თეთრიანი გაიაფებაც კი ვნახეთ. აღარაფერს ვამბობ არაბრენდირებულ სადგურებზე, სადაც ბენზინი 1 ლარი და 35 თეთრიც კი ღირს. ჯამში მივიღეთ ასეთი სიტუაცია, ყველაზე ძვირად პრემიუმის და რეგულარის ტიპის საწვავი კვლავ ვისოლში იყიდება, ყველაზე იაფი კი ლუკოილშია ჩვეულებისამებრ. აქვე შეგახსენებთ, რომ არსებობს რამდენიმე სახის ლოიალური მომხმარებლის ბარათი, რომლის გამოყენებითაც დამატებით 7-დან 15 თეთრამდე ფასტეკლების მიღებასაც შეძლებთ. რუბრიკის წარმდგენია GeForce. Euro 5-ის სტანდარტის საწვავი საქართველოში. 2017 წლიდან საქართველოში საინვესტიციო პორტფელის კვლევის შემდეგ უმსხვილესი იაპონური კომპანია საქართველოშია. იაპონურმა ენერგოგიგანტმა კომპანია TEPCOM ინვესტიცია განახორციელა საქართველოს ენერგოსისტემაში და ერთ-ერთ უმსხვილეს პროექტში 31.4%-ის წილი შეიძინა. კარგი ამბები გვაქვს და აუცილებლად უნდა დაგველოდოთ. რეკლამა მალე გაივლის, საქმე ენდილის ეთერს კი თორნიკე ზირაქიშვილის სააგენტო აწარმოე საქართველოში დირექტორის მოადგილე შემოუერთდება. SMS-ი. ერთ-შენზე მორგებული აქტივაცია ასევე შესაძლებელია მაისი. პოლიტიკური ცვლილი მესიჯის მიწოდება მიდის. უნდა ჩაერიოს და პოლიტპატიმარი უნდა დაარქვას ადამიანს, მაგალითად, რომელმაც 48 მილიონი წაიღო და თავის პარტიას მოახმარა. ერთი კომპონენტის არ შესრულების შემთხვევაში აპრიორი ჩაშლილია ეს შეთანხმება. თუ ისინი ამას არ შეასრულებენ, ძალიან მკაცრი იქნება რეაქციები მათთან მიმართებით. არც იმაში ვარ დაწინებული, შემოგვიმაზე არჩევნები ამ ქვეყანაში ჩატარდება. გადაცემის სტუმარი გუბას სანიკიძე. სასულიერო პირები და ცეცხლსასროლი იარაღი. არაფერი არ მოხდა. საერთოდ, თუ გასროლა მოხდა, დავსვა მდგომარეობაში, მეტი არაფერი.
არ შეიძლება ერთი სასულიერო პირის ქმედებების გამო მთელ ეპარქიაზე და ეკლესიაზე ვიცაობდნენ. ჩვენი საქმე არ არის ეჭვები. გამოჩნდება და მე ვიტყვით. იყო იარაღი, არ იყო იარაღი, რა ვიცი. მე ხარ ვიყავ. ციანიდის საქმე, დაპირისპირება, სროლა, რა გავლენას ახდენს საზოგადოების განწყობებზე მსგავსი ფაქტები. დისკუსია. პატრიარქის ფონდის მმართველი საბჭოს წევრი გიორგი ანდრიაძე და მღვდელმონაზონი ანდრია სარია. დღეს საღამოს 8-ზე ხალხის პოლიტიკა. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. წლის მარტში საქართველოს ეროვნულმა ბანკმა სამ სავალუტო აუქციონზე 100 მილიონი დოლარი გაყიდა. ეს ეროვნული ბანკის მარტისთვის მიმოხილვაში არის აღნიშნული. ეროვნული ბანკის 2019 წლის საქმიანობის ანგარიშის მიხედვით წმინდა ჩამოწერილი სესხების მოცულობა გასულ წელს 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 10.3%-ით გაიზარდა. შემცირება ფიქსირდება როგორც ჩამოწერილ აქტივებში, ასევე ჩამოწერილი აქტივების ამოღებაში, თუმცა ეს უკანასკნელი მეტად არის შემცირებული ვიდრე აქტივების ჩამოწერა. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის არჩილ გაჩიჩილაძის განცხადებით, ბანკი კრიზისის შემდგომ მდგომარეობიდან გამოსვლაზე მუშაობს, მათ შორის სექტორულად ეს ქვეყნის ერთ-ერთმა მთავარმა ბანკირმა Forbes Talks-ის ფორმატში Forbes-ის მთავარ რედაქტორთან ინტერვიუში განაცხადა. შრომის ინსპექტირების დეპარტამენტი ბიზნეს სუბიექტებს მოუწოდებს დროულად გაიარონ რეგისტრაცია, რათა მათი ბიზნესი დროულად შემოწმდეს და ეკონომიკის შესაბამისი ფაზის გახსნასთან ერთად საქმიანობის აღდგენის უფლება მიეცეთ. სიტყვის შედეგად საჩხერეს დაახლოებით მილიონ ლარამდე ზარალი მიადგა. გასულ უქმებზე სიტყვა იყო ასევე კახეთის რაიონებშიც. თამამად შემიძლია ვთქვა და ამაზე პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, რომ საერთაშორისო ფრენების აღდგენას ამ ეტაპზე არ გეგმავთ იმ რისკებიდან გამომდინარე, რომელიც ფრენების აღდგენას ახლავს თან, თუმცა მიმდინარეობს მსჯელობაში და ფრენების აღდგენაზე ეს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა ნათია მეძვრიშვილმა განაცხადა. რაც შეეხება 4 ქალაქის თბილისის, რუსთავის, ქუთაისისა და ბათუმის გახსნას, მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის განმარტებით ამაზე მსჯელობა მიმდინარე კვირას არის დაგეგმილი, თუმცა ბევრი რამ არის დამოკიდებული ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე. ეროვნული ბანკის ინფორმაციით შეიქმნება რამდენიმე დამატებითი ინსტრუმენტი, რომელთა საშუალებითაც შესაძლოა შემცირდეს ის 1% განაკვეთები, რაც ბაზარზეა. ეს პარასკევს მთავრობის ეკონომიკური გუნდის ეროვნული ბანკის და ანალიტიკური კვლევითი ორგანიზაციების მიერ მთავრობის პოსტკრიზისული გეგმის ძირითადი საკითხების განხილვისას გახდა ცნობილი. ინფორმაცია სრული და გასაგები მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული რელიზით ნაკლებად იყო, მაშინ მითითებული იყო მხოლოდ ის, რომ შეხვედრის მონაწილე ანალიტიკური კვლევითი ორგანიზაციების მხრიდან პოზიტიურად შეფასდა ყველა ღონისძიება, რომელსაც ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში მთავრობა ახორციელებს და გამოითქვა მოსაზრებები პოსტკრიზისულ ეკონომიკურ პროგრამაზე, რასთან დაკავშირებითაც ისინი საკუთარ რეკომენდაციებს მთავრობას უახლოეს პერიოდში წარუდგენენ. ასევე შეხვედრის მიმდინარეობისას არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ეროვნული ბანკის მისამართით წამოჭრილი მთავარი საკითხი ლარის მიკვიდობის მიწოდებას შეეხებოდა. რა ინსტრუმენტს გამოიყენებს ეროვნული ბანკი იმისათვის, რომ სესხებზე პროცენტი შემცირდეს და როგორ შეძლებს მარეგულირებელი ბაზარზე არსებული ვითარების გაკონტროლებას. ელენე კვანჭილაშვილმა სების ვიცე-პრეზიდენტთან გადაწყვიტა უფრო მეტი დეტალის გარკვევა ამ თემაზე. პაპუნა ლეჟავაკი ამბობს, რომ სესხის გაცემისას დაბრუნების რისკი არის გაზრდილი, ამას ინსტრუმენტი ვერ უშველის, თუმცა ამ რისკის შესამცირებლად მთავრობამ საკრედიტო საგარანტიო სქემა შემოიღო, რაც ნაწილობრივ რისკებს და საკრედიტო განაკვეთების ზრდასაც შეამცირებს, მაგრამ არასრულად
შესაძლებლად. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა გითხრა, რომ ეს უნდა მოხდეს ისე, რომ ინფლაციაზე არ გაჩნდეს დამატებითი ზეწოლა. მისივე მტკიცებით, თუ სები დაინახავს ასეთ საშიშროებას, ამის დასარეგულირებლად უკვე სხვა ინსტრუმენტები არსებობს. ეს უნდა მოხდეს ისე, რომ ინფლაციაზე არ გაჩნდეს დამატებითი ზეწოლა, მათ შორის კურსიდან გამომდინარე ზეწოლა ინფლაციაზე. თუ ჩვენ ამის საშიშროებას დავინახავთ, ამის დასარეგულირებლად უკვე სხვა ინსტრუმენტები გვაქვს. საპროცენტო განაკვეთი გვაქვს, მათ შორის ასევე განვიხილავთ აქტიურ მონაწილეობას სავალუტო ბაზარზეც, რაც პრინციპში დავიწყეთ კიდევაც, უკვე რამდენიმე აუქციონი ბოლო ერთი თვის განმავლობაში გავაკეთეთ. აუქციონის გარდა ჩვენ ინტერვენციებს ვაკეთებთ ახალი BIMEDGE პლატფორმით, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ფაქტიურად ყოველდღიურად ვიყოთ სავალუტო ბაზარზე. საქართველოს ეროვნული ბანკის 2019 წლის ანგარიშის მიხედვით სებმა კომერციული ბანკების ფულის გათხრებისა და უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის კანონმდებლობის დარღვევისათვის ჯამში 726,000 ლარი დააჯარიმა. სების რეგულაციების მიხედვით ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რომელი ბანკი ან ბანკები დაჯარიმდნენ, კონფიდენციალურია. ეროვნული ბანკის ანგარიში წაიკითხავთ, რომ ბანკებთან ერთად დაჯარიმებულები არიან მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიც, ასევე საგადასახადო მომსახურების პროვაიდერები და ვალუტის გადამსვლელი პუნქტები. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 2019 წლის საქმიანობის ანგარიშში მიუთითა, რომ სების მიერ გასული წლის განმავლობაში გატარებული ზომების, მათ შორის ყალბი ფულის მონიტორინგის მიხედვით, საქართველოში საკმაოდ დაბალ ნიშნულზეა ყალბი ფულის გავრცელება. 2019 წელს ლარის ყალბი ბანკნოტების რაოდენობა არის გამოვლენილი წინა წელთან შედარებით 26.4%-ით ნაკლები. სულ სების მონაცემებით საეჭვო ბანკნოტებისა და მონეტების რაოდენობამ, რომელთა შემოწმების თხოვნითაც ეროვნულ ბანკს სამართალდამცველმა სტრუქტურებმა თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა მიმართეს 7116 ერთეული შეადგინა. ამ საეჭვო ნიმუშებიდან ყალბი ფულის არსებობა 5280 შემთხვევაშია დადასტურებული. სტატისტიკის თანახმად, ლარებს შორის ყველაზე ხშირად 100 ლარის ბანკნოტი არის ყალბი გამოყენებული, 50 ლარიანი შემთხვევაში დაახლოებით მისი წილი 22%-ია. შედარებით მცირეა მონეტების გაყალბების შემთხვევები, მათ შორის ყველაზე ხშირად 1 ლარის ნომინალის მონეტებს აყალბებენ. 2 ლარის ნომინალის მონეტების გაყალბება კი მასში შემავალი 2 განსხვავებული მეტალის გამო საკმაოდ რთულია, რის გამოც ყველაზე მცირე რაოდენობით ყალბდება. ეროვნული ბანკის მოქმედებები, მისი პოლიტიკა პანდემიისას და მანამდეც ცხადია, ვერასდროს იქნება თემა, რომელსაც გვერდს აუვლით, როცა რესპონდენტი ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი სისტემური ბანკის გენერალური დირექტორია არჩილ გაჩეჩილაძე ამ შემთხვევაში. მასთან ინტერვიუ და საუბარი ჩვენს კიდევ ერთ ახალ ფორმატში Forbes Talks-ის ფარგლებში შედგა და ის პროექტია, რომელიც ამ გაგანია პანდემიისას, მაძლევს სხვათა შორის უფლებას თქვა, რომ ძალიან მომწონს და განსაკუთრებით დიდი სიხარულით გიზიარებთ. კორონავირუსის საქართველოს შანსები მსოფლიოს ახალ რეალობაში, სუსტი და ძლიერი მხარეები ქვეყნისა და ცხადია მონეტარული პოლიტიკა. საუბარი არჩილ გაჩეჩილაძესთან ჩვენს სოციალურ ქსელებსა და ვებგვერდებზე, რომელიც ნიუ-იორკი თბილისის კავშირით შედგა. სრულად შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ნახოთ ინტერვიუს ვრცელი ნაწილი. საინტერესო არის ნამდვილად. საინტერესო ამონალიდებს ანუკა ჯოხაძეც გაგვიზიარებს ახლა საქმე ენდილის ეთერში. ანუკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი, როგორც ჩვენ ახსენე, პირველი რესპონდენტი აღმოჩნდა ჩვენი ახალი პროექტის, რომელიც გასულ უქმეებზე ამოიქოქა. თუმცა მრავალი კვირების განმავლობაში ჩვენი მაყურებელი ამ ფორმატში კიდევ არაერთ საინტერესო რესპონდენტის მოსაზრებისა თუ შეფასების მოსმენას მოახერხებს. მსოფლიოში გავრცელებულმა პანდემიამ ბიზნესებს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებისკენ უბიძგა. არც საქართველოს ბანკი ყოფილა ამ კუთხით გამონაკლისი. არჩილ გაჩეჩილაძე ამბობს, რომ დღეისთვის საქართველოს ბანკი 7500-ივე თანამშრომელი ინარჩუნებს სამსახურს. თუმცა ცვლილებებს მაინც აანონსებს. მისი განმარტებით ცვლილებები განპირობებულია იმით, რომ გარკვეული მიმართულებით კადრების მოთხოვნა გაიზრდება, ხოლო გარკვეული მიმართულებით შემცირდება. გაჩეჩილაძე ამასთან ერთად საქართველოს ბანკის ამბობს, რომ და ადასტურებს, რომ გარდა ყოველწლიურად მოზიდული თანხებისა, ტრადიციული პარტნიორებისგან საქართველოს ბანკი დამატებით კიდევ 500-დან 700 მილიონ ამერიკულ დოლარამდე მოზიდვას ვარაუდობს. საქართველოს ბანკი აითვისებს და მოიზიდავს იმდენ რესურსს, რამდენის ათვისებასაც ეკონომიკა შეძლებს. ფინანსური რესურსების პრობლემას გაჩეჩილაძე ვერც ლარში ხედავს და ვერც უცხოურ ვალუტებში. ძალიან დიდი განსხვავება არის 2008-დან. ანუ 2008-ში იყო ლიკვიდურობის დიდი პრობლემა მთელ მსოფლიოში. და ამან დამატებითი შოკი მიაყენა მთელ ეკონომიკას. წელს და ეხლა ლიკვიდურობის პრობლემა არ არის. ანუ ჩვენც ძალიან ბევრი გვაქვს ჭარბი ლიკვიდურობა და არა მარტო ბევრი გვაქვს დღეს, არამედ სხვადასხვა
EBRD, IFC, თან და ასე შემდეგ უკვე ასე ვთქვათ საკმაოდ ბევრი მოლოდინი გვაქვს ახალი სესხების აღების. საკმაოდ ბევრი სესხის წამოღებას ვაპირებთ იმისთვის, რომ როცა დაიწყება ეს ვთქვათ ამ კრიზისიდან გამოსვლის პერიოდი, დიდი გაზით შევძლოთ ამის გაკეთება. სადაც 500-დან 700 მილიონ დოლარამდე დამატებით იმისა, რაც ყოველთვის მოხდება. გაჩეჩილაძე Forbes Talk-თან ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს დადებით ეთაფასებს და ამბობს, რომ ის გზა, რომელიც საქართველოს კორონავირუსის პანდემიის დროს გაიარა, ინვესტორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს მათთვის დადებითი გზავნილია. ჯამში მე მინდა ვთქვა, რომ მთავრობის მთლიანად ასე ვთქვათ, მთელი ქმედება უდიდეს შეხებას იმსახურებს ბოლო პერიოდის განმავლობაში. ვინაიდან ეს მთელი ასე ვთქვათ, დახურვიდან დაწყებული დღემდე როგორც მოვედით და არ არის ასე ვთქვათ, ეს დაავადება ხელიდან წასული, საკმაოდ დადებით შეფასებას იმსახურებს. რომ აი როცა რაღაცა დარტყმა ხდება, საქართველოს როგორ გადის, ხო? ანუ წინა კრიზისის 2008-2009 მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უფრო დიდი დარტყმა მივიღეთ, ბოლოს და ბოლოს ომი იყო, მოგვაჭრეს სამხედრო ტერიტორია, პოლიტიკური კრიზისი იყო. ნაკლები ზიანით გადავიტანეთ ვიდრე რეგიონის სხვა ქვეყნებმა. რაც არ უნდა ხდებოდეს, მაინც ვახერხებთ, რომ გადავიტანოთ, გავძლიერდეთ, გავიარეთ. ეს ინვესტორისთვის უმნიშვნელოვანესი. მთავრობასთან ერთად არჩილ გაჩეჩილაძემ საქართველოს ეროვნული ბანკის პოლიტიკაზეც ისაუბრა, კითხვაზე გაამართლა თუ არა ეროვნული ბანკის მიერ გატარებულმა ღონისძიებებმა. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი პასუხობს, რომ ამ მიდგომამ ნაწილობრივ გაამართლა. გაჩეჩილაძე ამბობს, რომ სების მიდგომა და პოლიტიკა იყო ძალიან კონსერვატიული, თუმცა პანდემიის ფონზე ეს აღმოჩნდა სწორი გადაწყვეტილება. ეროვნული ბანკის პოლიტიკა იყო ძალიან კონსერვატული. შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ ბანკებს მეტი კაპიტალი ჰქონდათ და შესაბამისად შეიზღუდა ასე ვთქვათ სესხების გაცემის თემა და რა თქმა უნდა როცა კრიზისი მოდის კონსერვატული ვინც უფრო კონსერვატული არის რა თქმა უნდა ის უფრო მომზადებული ხდება. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ ნაწილობრივ ნამდვილად შეიძლება ითქვას რომ გაამართლა ამ მიდგომამ როცა ემზადები ასე ვთქვათ დიდი კრიზისისთვის და მთავარი კითხვის ნიშანი ეს არის რომ ანუ კრიზისისთვის ესე ძალიან უნდა მოემზადოთ თუ არა და მე ვღებულობთ ისეთ კრიზისს რომელიც 100 წელია აღმოჩნდა ხო მთელი მსოფლიოსთვის იგულისხმება რა თქმა უნდა ნებისმიერ ამისთვის ნამდვილად არავინ არ ემზადებოდა ნაწილობრივ ეროვნული ბანკი და მთავარი კრიტიკაც ამასთან მიმართებაში იყო Forbes-თან ინტერვიუში გაჩეჩილაძე აცხადებს, რომ ბანკის მხრიდან ტურიზმის ინდუსტრიასთან მიმართებაში დაფინანსების კუთხით უპრეცედენტო ნაბიჯებს გადადგა. საუბარია ბანკის მხრიდან სხვადასხვა სექტორების სესხების რესტრუქტურიზაციის დახმარებაზე. მისი მეთქვით, ეროვნულ ბანკთან მოხდა შეთანხმება და წინასწარ მოხდა 400 მილიონის დარეზერვება. ამ თანხების გადადების მიზანი კი ის არის, რომ თუ დანაკარგები იქნება, ის არ აისახოს კაპიტალის მაჩვენებელზე და ამ მიმართებით გამოირიცხოს საფრთხეები. ჩვენ ბიზნესებთან მიმართებით ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს ამ პანდემიურ რეალობაში მოსაყოლი მსოფლიო პანდემიის მიუხედავად აღმოჩნდა რომ ცხოველებისათვის ავეჯის და კვების მწარმოებელი ქართული კომპანიის Georgia Products-ის ექსპორტის მაჩვენებლები მზარდია. BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა დავით ბარდაველიძემ უთხრა რომ შექმნილ ვითარებაში ექსპორტის ზრდის ერთ-ერთი მიზეზი ევროპაში არის ის რომ მთელ მსოფლიოში ონლაინ გაყიდვები გააქტიურდა. წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით ჩვენი ექსპორტის მიმართულებით 40%-იანი ზრდა გვაქვს როგორც ცხოველების ავეჯზე, ასევე კვებაზე. ჩვენი ძირითადი პარტნიორი ევროპაში ერთ-ერთი წამყვანი კომპანია, რომელიც ონლაინ სფეროში ოპერირებს და აქედან გამომდინარე პროდუქცია მოთხოვნა გაიზარდა, რადგან მომხმარებელი ონლაინ მაღაზიების გამოყენებაზე გადავიდა. მეტიც სრულად ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებას ვერც ვახერხებთ, თუმცა ვცდილობთ, ამბობს ბარდაველიძე BMG-სთან. კომპანია წელს ამერიკის მიმართულებითაც აპირებდა გააქტიურებას, ამასთან დაკავშირებით კი Georgia Products-ის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ ანალიზისაგან ჯერ თავს იკავებენ, თუმცა ბაზრის ათვისება დაწყებული არის და უახლოეს მომავალში ეს გეგმაც განხორციელდება. ჩვენ ყოველთვის გვაქვს პროფესიონალი მუშახელის მოძიების პრობლემა, რადგან გურიასა და აჭარაში მათი უმრავლესობა თურქეთში გადადის სამუშაოდ. ეს უკვე BMG-სთან ლაითური ჩაის საექსპორტო კომპანიის დამფუძნებელმა თამარ ხაბეიშვილმა თქვა, თუმცა აღნიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ თურქეთში დასაქმებულებს საკმაოდ მძიმე პირობებს თავაზობენ, ადამიანები ხელფასის გამო მაინც ხშირად მუშაობას იქ არჩევენ. დაიწყო ჩაის სეზონი და გადაადგილება, რადგან ჯერჯერობით შეზღუდულია, ადამიანებმა არ იციან, რა სიტუაცია იქნება მომავალში, ამიტომ დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს პროფესიონალი მუშახელის
პოვნა გაცილებით გაგვიადვილდება. ისიც ვისაც შეთავაზები გაუკეთეთ, ყველა დაგვთანხმდა თანამშრომლობაზე, ამბობს კომპანიის დამფუძნებელი და თამარ ხაბეშვილი აღნიშნავს იმასაც, რომ ამავე დროს კორონავირუს კომპანიის გეგმები არ შეუცვლია და 7 ტონა ჩაის წარმოება იგეგმება, ბუნებამაც შეგვიწყო ხელი და თუ ექსპორტში ხელი შეგვეშლება ადგილობრივ ბაზარზე მაინც შევძლებთ რეალიზებას, აღნიშნავს კომპანიის დამფუძნებელი. ექსპორტთან დაკავშირებით კი მოლაპარაკებები კი შტატებსა და ავსტრიასთან მიმდინარეობდა. ავსტრიასთან გაურკვეველი ვითარების გამო ჯერჯერობით ეს პროცესი შეჩერებულია, თუმცა კომპანიაში აქვთ იმედი, რომ ჩაის ექსპორტი შეერთებულ შტატებში მაინც მოხერხდება. კომპანია სტუმარი კი ონლაინ გაყიდვების დამატებას გეგმავს, არადა ტესტირების რეჟიმი ამ საკითხზე Amazon-ზე უკვე დაწყებული აქვთ. მისი დირექტორი გიორგი ბუკია ამბობს, რომ ჯერ გეგმაში საქართველოში მიტანის სერვისის გააქტიურება ამავე დროს არ არის. აღნიშნავს, რომ იმისთვის, რომ პროდუქტის გაძვირების გარეშე მოხდეს საწყობების არსებობა მნიშვნელოვანი ადგილზე მიტანა, რაც ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. სტუმარის დირექტორმა BMG-სთან პანდემიის გავლენაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ კომპანიას გაყიდვები შეუმცირდა. ეს არ არის პირველადი მოხმარების პროდუქტი, გარდა ამისა, ძირითადად სასტუმროებსა და კაფეებს ვამარაგებდით, რომელიც დღეს დაკეტილია. პანდემიამ კომპანიის საექსპორტო გეგმებზეც მცირე გავლენა იქონია. სტუმარს საფერავის ჩაის ნიმუშები ამერიკასა და დუბაიში ჰქონდა გაგზავნილი, თუმცა ვირუსის გამო მოლაპარაკებები დროებით გადაიდო. რაც შეეხება ჩინეთში ექსპორტს, საცდელი პარტიები კომპანიას აქაც გაგზავნილი ჰქონდა და გეგმავენ უკვე გააქტიურებას ამ ბაზარზე. კორონავირუსმა გეგმები შეაფერხა, თუმცა რამდენიმე დღის წინ სტუმარის მესოურებს ჰქონდათ ჩინურ კომპანიასთან კომუნიკაცია და მსოფლიოში არსებული ვითარების შეცვლის შემდეგ უკვე თანამშრომლობის გაგრძელებაზე შეთანხმდნენ. ბუკია აღნიშნავს, რომ პანდემიას წარმოების მოცულობაზე არანაირი გავლენა არ მოუხდენია. პანდემიამ კვალი დაატყო ყველაფერს. 27 აპრილიდან საქართველოში დაწესებული რიგი შეზღუდვები მართალია მოიხსნა, მაგრამ მაინც გვიწევს, რომ გარკვეულად თავი დავიცვათ ვირუსის გავრცელების შეკავების პირობებში. მათ შორის არის ტაქსების ფუნქციონირების აღდგენაც და შესაბამისად, ქალაქის ქუჩებში მართალია თეთრი ფერის ტაქსები გამოჩნდა, რომლებიც მომხმარებელს ემსახურებიან, მაგრამ მიუხედავად აკრძალვების მოხსნისა, ქვეყანაში კორონავირუსის პანდემია მაინც ბძინვარებს და ფიქრობთ, როგორ გადავაადგილდეთ მაქსიმალურად უსაფრთხოდ იმ წესების სრული დაცვით, რომელსაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია გვიწესებს. ბევრი ჩვენგანი ტაქსით გადაადგილებსა სწორედ ამის გამო თავს არიდებს ავტომობილებში ჩაჯდომას, თუმცა კონკრეტულმა კომპანიებმა დაიწყეს გამოსავალზე ფიქრი. როგორ შეიძლება მაგათად მგზავრობა ისე მომხმარებლისათვის, რომ ამ პირობებშიც კი კომფორტულთან ერთად მათ თავი უსაფრთხოდ და დაცულად იგრძნონ. დიოს გუნდმა ბაზარს ახალი პროდუქტი შესთავაზა, რომელიც როგორც თქვენ ისე მძღოლს ვირუსისაგან ნადულად დაგიცავთ. ავტომობილის სალონის საიზოლაციო ფარდა ტიხარზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც უკვე გაყიდვაშია და ანუკა ჯოხაძემ გადაწყვეტა, რომ უფრო მეტი დეტალი თავად გაერკვია დიოს ახალ წამოწყებაზე. ქვეყანაში 31 მარტიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა ოფიციალურად აიგრძალა. შესაბამისად, ადრე თუ გადაადგილებაში ხელსაცობები გვიშლიდა, დღეს მთავარი გამოწვევა ტრანსპორტის არარსებობაა. 27 აპრილიდან შეზღუდვები მხოლოდ მსუბუქი ავტომობილითა და ტაქსით გადაადგილებაზე მოიხსნა. იმის გათვალისწინებით, რომ დაახლოებით 1 თვეას თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს, გადაადგილების ერთადერთ ალტერნატივად, რა თქმა უნდა, თუ პირადი ავტომობილი არ ყავთ, ტაქსი რჩება. თუმცა ბევრი ჩვენგანი კორონავირუსის პანდემიის გამო ტაქსის მომსახურებას თავს არიდებს. ამ პრობლემის გადასაჭრელად დიომ ახალი პროდუქტი შექმნა, რომელიც მაქსიმალურად უზრუნველყოფს თქვენსა და მძღოლს შორის იზოლაციას. გამარჯობა. უსაფრთხოება ყოველთვის პრიორიტეტი იყო ჩვენთვის, თუმცა პანდემიამ მას უფრო დიდი მნიშვნელობა შესძინა. ავტომობილის საიზოლაციო ფარდატიხარი მგზავრობისას, როგორც თქვენ, ისე მძღოლს პირდაპირი კონტაქტისგან გიცავთ. ამასთან მიუხედავად იმისა, რომ მგზავრი მძღოლისგან სრულად იზოლირებულია, მომხმარებელს არ უჭირს გზის დანახვაც, რადგან ფარდატიხარი 99%-ით გამჭვირვალეა. კარნის ზედამაგრებული სილიკონის გამჭვირვალე ფარდის შუა ნაწილში მოთავსებული სპეციალური ჭრილით მარტივადაა შესაძლებელი მძღოლისთვის ფულისა და ბარათის მიწოდება. რაც ასევე ზედმეტი კონტაქტისგან იცავს როგორც მგზავრს, ისე მძღოლს. ერთ-ერთი უპირატესობაა ისიც, რომ დამცავი ფარდატიხარი ნებისმიერ ავტომობილს ერგება და მისი როგორც მონტაჟი, ისე მოხსნა სალონიდან სულ რამდენიმე მოქმედებით არის შესაძლებელი. ჩვენი პროდუქტი გამოირჩევა ბევრი უპირატესობით. ძალიან ადვილი დასაყენებელი და მოსახსნელია საჭიროების შემთხვევაში. ადვილად იწმინდება ნებისმიერი სადეზინფექციო ხსნარით, გამჭვირვალეა, რაც ხელს არ უშლის მძღოლს. და ასევე მდგრადია ტემპერატურის ცვლილებასთან მიმართებით.
შეგვიძლია უშუალოდ ეს მონტაჟის პროცესი ვნახოთ, რომ მაყურებელმა უკეთესად დაინახოს, რომ არაერთ სირთულესთან არ აქვს საქმე. პირველ რიგში მაგრდება საჭირო კარნიზი, რომელზეც მერე უკვე მაგრდება ფირი. მაგრდება ძალიან ადვილად, არანაირად არ ფუჭდება და არ ზიანდება მანქანის სალონი. კარნიზის დამაგრების შემდეგ ფირი მაგრდება კარნიზზე ფხრიწებით, მოხსნის და გაწმენდის დროს კარნიზის მოხსნა სავარაუდოდ არც იქნება საჭირო. უბრალოდ ფხრიწიდან მოიხსნება ფირი, შესაძლებელია გაწმენდა და მერე ისევ მიყენებ. ფაქტია, რომ კორონავირუსმა ყველა ბიზნესს შეუცვალა დღის წესრიგი. არც დიო ყოფილა გამონაკლისი. თუმცა კომპანიის მენეჯმენტმა მალევე მოახერხა ბაზარზე კორონავირუსის ახალი წესებით თამაშის გაგრძელება. 1 მარტიდან შეიქმნა საგანგებო შტაბი, რომელსაც სათავეში კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ჩაუდგა. საერთო ძალისხმევისა და გუნდური მუშაობის შემდეგ გაჩნდა ახალი პროდუქტის იდეაც, რომელიც ადგილობრივი ბაზრისთვის სწორედ იმ საჭიროებებიდან გამომდინარე შეიქმნა, რომელიც COVID-19-ით იყო ნაკარნახები. ჩვენ არ დავკარგეთ დრო ტყუილად, როდესაც ვიყავით ასე ვთქვათ დაპაუზებულები, ფიქრს არავინ არ გვიშლიდა. ამიტომ ძალიან გვინდოდა რომ რაღაც ისეთი პროდუქტი შეგვექმნა, რომელიც გამოადგენდა ამ პერიოდში ქართულ მოსახლეობას და არა მარტო ქართულს და იქნებოდა უსაფრთხო. ეს იყო საიზოლაციო ფარდატიღალი მძღოლსა და მგზავრს შორის. ფარდა სრულად ფარავს სალონის წინა და უკანა ნაწილს. არის ელასტიური, ამიტომ როდესაც მძღოლს მაინც უწევს მანქანის თქვათ გაწევ-გამოწევა ხელს მას არ უშლის. გამჭვირვალეა 99%-ით, ამიტომ ხედველობასაც ხელს არ უშლის და დაცულია როგორც უკანა მგზავრი, ასე მძღოლი. კომპანიაში მიმდინარე პროცესების სრულად გადაწყობა მოხდა. ნაწილი თანამშრომლების დისტანციურ მუშაობაზე გადავიდა, ხოლო ისინი, ვინც ოფისში დარჩნენ, ყველა იმ საჭირო ინვენტარით არიან აღჭურვილები, რაც ვირუსისგან დასაცავად სჭირდებათ. ახალი პროდუქტის შექმნასთან ერთად დიომ სარეალიზაციო არხები ბევრად უფრო მოქნილი გახადა. პროდუქციის რეალიზაცია სწორედ ონლაინ ხორციელდება, მათ შორისაა ავტომობილის დამცავი ფარდატიხარიც, რომლის შეძენაც უკვე შესაძლებელია. საიზოლაციო ფარდატიხარი, როგორც ხედავთ, მაქსიმალურად მორგებულია ავტომობილის სალონს. დღეიდან ყველა მძღოლს აქვს შესაძლებლობა და შეუკვეთოს ონლაინ დაგვიკავშირდეს 2261112 ან დიოჯიზე და იზრუნოს როგორც საკუთარ, ისე მომხმარებლების უსაფრთხოებაზე. კომპანია დიო მზად არის მოიმსახუროს ყველა მსურველ ტაქსის კომპანიას. ჩვენ მაქსიმალურად ვითვალისწინებთ საქართველოს მთავრობისა და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს, რათა ვიზრუნოთ მომხმარებლების თანამშრომლებისა და პარტნიორების ჯანმრთელობაზე. მნიშვნელოვანია ის ნაწილიც, რომ დიოს ახალი პროდუქტი, რომელიც მძღოლისა და მგზავრის იზოლაციას უზრუნველყოფს, ადვილად იწმინდება ნებისმიერი სადიზინფექციო ხსნარით, რაც ავტომობილში უსაფრთხოების ხარისხს კიდევ უფრო ზრდის. ტაქსებთან ერთად იმავე წარმატებით შეუძლიათ აღნიშნული პროდუქტის გამოყენება კორპორატიული მოხმარების ავტომობილების მძღოლებსაც. მოკლედ ფაქტია, რაღაც დროის განმავლობაში კორონავირუსთან ერთად ცხოვრება გვინდა თუ არა მაინც მოგვიწევს. შესაბამისად იმ რეკომენდაციების დაცვა, რომელსაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია გვაძლევს, ჩვენი და ჩვენს გარშემო მყოფების უსაფრთხოებისთვის დღეს უპირველესი საკითხია. საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის კვლევა 2017 წელს დაიწყო. 2018 წლის იანვარში სააგენტო აწარმოეს საქართველოში წარმომადგენელი შეხვდა კომპანიის ხელმძღვანელობას იაპონიაში. 2019 წლის დასაწყისში კიდევ ერთი შეხვედრა გაიმართა ტოკიოში, რომელსაც ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ესწრებოდა. ასევე კომპანიის წარმომადგენლები საქართველოს დღისადმი მიძღვნილ გალა დინერს ტოკიოში დაესწრნენ, რომელსაც საქართველოს მთავრობა და პრემიერ-მინისტრი მასპინძლობდნენ. დღეს კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ იაპონურმა ენერგოგიგანტმა კომპანიამ TEPCO Renewable Power-მა ინვესტიცია განახორციელა საქართველოს ენერგოსისტემაში და ერთ-ერთ უმსხვილეს პროექტში 31.4%-ის წილი შეიძინა. დანარჩენზე თორნიკე ზირაქიშვილი, სააგენტო აწარმოეს საქართველოში დირექტორის მოადგილე მოგვიყვება. თორნიკე, მოგესალმებით. მადლობა ჩართვისათვის. დილამშვიდობის თორნიკე. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. კომპანია წარმომადგენლობითია, მათი განაცხადით საკმაოდ მსხვილ წილს უკავშირდება. პროცესი ძალიან ზედაპირულად, მაგრამ მაინც ვეცადე რომ ბოლო წლების აღმეწერა რა დაჭირდა იმას, რომ ასეთი მსხვილი კომპანია საქართველომდე მოსულიყო და უკვე აქ ინვესტიცია განახორციელებდნენ, მაგრამ მოდი ცოტა უფრო მეტი მოგვიყევით, მათი ინტერესის სფერო რა არის, რა მიმართულებით აქვთ ინვესტიცია განახორციელებული, რა კომპანიაში და რა საომავლო გეგმებით? რა თქმა უნდა, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, იაპონიიდან ინვესტიციის მოზიდვა მით უმეტეს ეს მნიშვნელოვანი იყო ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჩვენთვის გასული წლების განმავლობაში. განსაკუთრებით გააქტიურდა ჩვენი ურთიერთობა 2019 წელს, სადაც ჯერ გაიმართა
ვიზიტი და შეხვედრები ტოკიოში, შემდეგ უკვე ამას მოყვა მათი ვიზიტი საქართველოში არაერთი და უკვე ეს ყველაფერი ეს თქვა დაგვიგვირდა იმ იაპონია-საქართველოს ბიზნეს ფორუმით, რომელიც გასულ წელს საქართველოს უმასპინძლა. ამ ყველაფრის შედეგად, როგორც ჩვენ ყველა ვხედავთ, უკვე იაპონურმა კომპანიამ გადაწყვიტა, რომ განახორციელებინა ესეთი მნიშვნელოვანი ინვესტიცია საქართველოს ბაზარზე. ეს არის ჰიდროელექტროსადგურში განხორციელებული ინვესტიცია და რა თქმა უნდა, მათი წილი ამაში არის წარმომავლიანი, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ იაპონიის მხარე ამ პროექტში შემოიტანს არა მხოლოდ უშუალოდ თანხის ინვესტიციას, არამედ მათ ცოდნას გაუზიარებს ქართულ კოლექტივებს და უაშუალოდ დიდი პროფესიონალები ჩამოინდ საქართველოში, რომ მათ ჩადონ თავისი ცოდნა ამ სადგურის კიდევ უფრო განვითარებაში. ბოლო 2 წელიწადნახევარი აქტიური კომუნიკაცია შედეგს დებს და დებს თან კორონავირუსის პანდემიის რეალობაში. ხომ არ იყო რამე შეფერხება ამ ყველაფრის გათვალისწინებით, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ყველა კომპანია მაინც ცდილობს, რომ გადახეთოს გეგმებს, რომელიც მას აქვს, თუმცა იაპონიის შემთხვევაში მათ შესწავლილი ჰქონდათ საინვესტიციო გარემო სრულად და პოტენციალი წინ სწრებად, რომელიც უკავშირდებოდა საქართველოს. ამის მიუხედავად, რადგან პანდემიური რეალობა ფაქტი არის, რომ ის თქვათ გათვლები ან წინასწარი მოკვლევა გარკვეულწილად გადასახედია ხოლმე ბევრ სფეროში. აი ენერგეტიკის მიმართულებით მათ დაჭირდათ თუ არა განახლება ინფორმაციის და იყო თუ არა დაფიქრების მომენტი, სანამ საბოლოო ხელშეკრულება გაფორმდებოდა. როგორც ახსენეთ, რა თქმა უნდა, პანდემია როგორც მსოფლიოზე, ასევე ყველა სექტორზე ავლენს ზეგავლენას, ახსენს ზეგავლენას, უბრალოდ ამ შემთხვევაში იყო ის, რომ ძალიან დიდი სამუშაო იყო გატარებული თითქმის 3 წელს განმავლობაში, ჩვენ გვემუშავა და ჩართული ყოფილიყავით მათთან ყველა დეტალზე, რაც შეიძლება მათთვის საინტერესო იყოს და დაგვერწმუნებინა იმაში, რომ საქართველო არის უსაფრთხო, ის იქნება ეხა, როცა პანდემიასთან მიიწვის მსოფლიო, თუ მანამდე, როცა ესეთი გამოწვევის წინაშე არ იდგა. ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი იყო მათთვის მისაღები და ნდობა გამოხატეს მათ საქართველოს მიმართ, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იაპონიის მხრიდან, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ნდობა ერთი პროექტის მიმართ, ეს არის ნდობა მთლიანად ქვეყნის საინვესტიციო გარემოს მისი პოტენციალის მიმართ და რა თქმა უნდა, ეს ალბათ ერთგვარი ნიშანია სხვა დიდი იაპონური კომპანიებისაც, რომ საქართველოს საიმედო და სანდო პარტნიორია მსოფლიო ბაზარზე, რაც ჩვენთვის უდიდესი მიღწევაა. შეგვიძლია თუ არა წინასწარ თონიკე გავჭრიტოთ ან დავაანონსოთ ის შესაძლო შემდგომი ნაბიჯები მე ტეპკოს არ გულისხმობ, იაპონელ ინვესტორებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომელიც თქვენთვის დამაიმედებელია აი ამ წინარე 3 წელი ახსენეთ თქვენ თუ არ ვცდები, წინარე 3 წლიანი სამუშაოს გამო. არის გარკვეული კომპანიები, რომელთანაც მუშაობდით, რა თქმა უნდა, როგორც ვთქვით, პანდემიამ ოდნავ შეაფერხა მათი გადაწყვეტილებები ამასთან მიმართებაში, თუმცა ძალიან დამაიმედებელია გარკვეული სექტორები. ერთ-ერთი ალბათ ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ ბიზნეს სერვისების აუთსორსინგის მიმართულება, რომელიც პირიქით პანდემიის დროს მათთვის ეს არის შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი კლიენტი მოიზიდონ, განვითარდნენ. უკვე გვაქვს კარგი მაგალითები საქართველოში არსებული ინვესტორების მხრიდან, რომლებიც პირიქით ზრდიან თავის ინვესტიციას და უფრო მეტი ადამიანის აყვანას ცდილობენ ქვეყანაში და ასევე მომუშავებით რამოდენიმე სხვილ საერთაშორისო კომპანიას, რომელმაც ამ პერიოდში შევეხმიანეთ, მათთან ჰქონდა კომუნიკაცია და გითხრას, რომ ისინი დაინტერესებულები არიან კიდევ უფრო მეტად საქართველოში და როგორც კი ეს პანდემიის შეზღუდვები მოგზაურობასთან დაკავშირებით გადაივლის, ისინი მზად არიან ესტუმრონ საქართველოს და უკვე კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე დავიწყოთ მათთან ერთად საუბარი. კი ბატონო, აი უბრალოდ კარგი მაგალითისთვის ტეპკოს მაგალითზე რა, აი რამდენად შეგვიძლია პროცესში აღწეროთ ამ მოლაპარაკებების პერიოდში მაგალითად როდის ჩაერთო უშუალოდ ქართული მხარე, ქართულ მხარეში ამ შემთხვევაში გულისხმობ თავად კომპანიას, როგორ გახდა წარმდგენი ამ შემთხვევაში ან უკვე საბოლოო ფინანსური დოკუმენტაციისა, რადგან მე როგორც ხვდები, წინარე სამუშაო მაინც აწარმოეს საქართველოს გაწია. ამ კითხვის დანიშნულება არის შემდეგი, მინდა რომ მაქსიმალურად ბევრმა ბიზნესმა ისარგებლოს იმ საგარეო ურთიერთობებით და შესაძლო სამომავლო მონაწილეობით, ვაი რომ შესაძლოს ვამბობ იმ სხვადასხვა თქვათ აქტივობებში, რაც იქნება ფორუმების თუ გამოფენების სახით. რა თქმა უნდა, როგორც სწორად იყო აღნიშნული, 2017 წელს იწყებს ტეპკო საქართველოს შესახებ ინფორმაციის მოკვლევას, უკვე აქტიურად იწყება მუშაობა ქართულ მხარესა და მათ შორის რომ ინფორმაცია მათთვის გახდეს ცნობილი საქართველოში საერთო გარემოს პირობების შესახებ, რა ხდება ენერგოსექტორში და ასე შემდეგ. 2018 წლიდან უკვე იწყება ინტენსიური კომუნიკაცია, როგორც კონკრეტული პროექტის შესახებ, ასევე ჩვენთან უფრო დეტალური ინფორმაციებზე და ეს პროცესი როგორც ხედავთ 2019 წელს გახდა უკვე საბოლოოდ ყველაზე ინტენსიური, როცა კომპანია
იაპონია საქართველოს შორის ბიზნეს გამართულ ბიზნეს ფორუმში იყო ერთ-ერთი მონაწილე და საბოლოოდ ეს ვთქვათ გადაწყვეტილების შესაძლებლად გვამცნეს რომ მათ მიაღწიეს შეთანხმებას თავის ქართულ კოლეგებთან მინდა ასევე დიდი მადლობა მოუხადო კომპანიას და ასევე სახელმწიფოს მხრიდან იმ ჩართულ უწყებებს რომელიც ამ წლების განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მუშაობდნენ რომ ეს შედეგი დაგვედო და ეს მართლაც აღნიშნეს იაპონურმა მხარემ თავის გამოსვლაში რომ რამდენად პროფესიონალური იყო მათი მიდგომები ამ 3 წლის განმავლობაში ეს შედეგი დამდგარიყო რაც შეება მალე. დიდი მადლობა თორნიკე ჩართვისთვის. თორნიკე ზირაქიშვილი სააგენტო აწარმოებს საქართველოში დირექტორის მოადგილე. მადლობა მას რომ დილა საქმიანად დაიწყო ჩვენთან ერთად. მოთხოვნადი პროდუქტების ჩამონათვალში კორონა ჟამიანობის დროს ლიდერ პოზიციაზე ალბათ სრულიად გასაგები მიზეზების გამო ხდება სადეზინფექციო ხსნარები. ამ კრიზისმა კიდევ ერთ ძალიან საინტერესო აღმოჩენის შესაძლებლობა მოგცა. რამდენიმე წუთში კომპანია ბერტაზე და ამ საწარმოს ისტორიას მოგიყვებით, რომელიც ამ ეტაპზე რამდენიმე სახეობის ანტისეპტიკურ ხსნარს და გელს აწარმოებს. ვეტერინარები ვეფხისტვის წნევის გაზომვას ვცდილობთ. სიახლე, კიტკეტ სენსისის ოქროსერია. გააქვს შესვენება, მიირთვი კიტკეტი. NBG Beach Panorama. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო. საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach Panorama. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. კომპანია Baia Food გთავაზობთ ნატურალური, ბუნებრივი ვიტამინებით გაჯერებული მარცვლეულის ფაფებს მთელი ოჯახისთვის. Baia-ს ფაფები არ შეიცავს კონსერვანტებს, საღებავებსა და ქიმიურ დანამატებს. Baia-ს ფაფები სხვადასხვა ხილის ნატურალურ ჩირთან ერთად მდიდარია უჯრედისით, რომელიც ამცირებს არაჯანსაღი კვებით გამოწვეულ პათოლოგიათა რისკ ფაქტორებს. Baia Food, ნატურალური პროდუქტი მთელი ოჯახისთვის. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. სახიდან გამოდიხარ, სულაფერი უნდა დატოვო მინუსი იქით თუ რამე არის და თუ გამოყვედი უნდა იმუშაო. მე წელია რასაც მუშაობ. ხარისხი და სიზუსტე.
მაგაზე თავს დებ. მართლა კაი კომპანიაა გარდი და უკეთესისკენ მივდივარ. ერთი 80% მუდმივი ხალხი შემოდის სპეციალურად ჩვენთან, იმიტომ რომ ბიჭები მეც ვცდილობ რომ მაყოფილი წავიდნენ. ძალიან ხშირად მეუბნებია, ამ კაცის გამო შემოვდივარ ამ ობიექტზე. რამდენი წლის ახალ მეკითხებია და ამერე არ აღჭერავ. ახალგაზრდა და მე რომ ვიყურებენ. ხელფასები ცოტა გაიზარდა, მე კიდევ გაიზარდა, პრემიებიც არ გვაქვს. ნუ გავთი რა არის, ღმერთმა არ აღնას, ანუ დამჭირდეს ვიცი რომ გვერდზე მიდგა. არ უნდა იზარმა ცოტა. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. პოლიტიკური ცხოვრება კორონავირუსის ფონზე. თემები, რომლებიც COVID-19-მა გადაფარა. ხელისუფლებისა და ოპოზიციის შეთანხმება. რა დოზით მოიცლიან პარტნიორები საქართველოს შიდა პოლიტიკისთვის. უგულალა, რურუა, ოქრუაშვილი ისევ ციხეში არიან. დაიწერა შავით თეთრზე. პოლიტიკა არ უნდა ჩაერიოს მართლმსაჯულებაში. შეცვლილი მესიჯის მიწოდება მიდის. უნდა ჩაერიოს და პოლიტპატიმარი უნდა დაარქვას ადამიანს, მაგალითად რომელმაც 48 მილიონი წაიღო და თავის პარტიას მოახმარა. ერთი კომპონენტის არ შესრულების შემთხვევაში აპრიორი ჩაშლილია ეს შეთანხმება. თუ ისინი ამას არ შეასრულებენ, ძალიან მკაცრი იქნება რეაქციები მათთან მიმართებით. არც იმაში ვარ დაწუნებული, შემოგვიმაზე არჩევნები ამ ქვეყანაში ჩატარდება. გადაცემის სტუმარი გუბას სანიკიძე. სასულიერო პირები და ცეცხლსასროლი იარაღი. არაფერი არ მოხდა. საერთოდ ნუ გასროლა მოხდა. დავსვა მდგომარეობაში, მეტი არაფერი. არ შეიძლება ერთი სასულიერო პირის კვედების გამო ტელეპარქიაზე და ეკლესიაზე ვიცავდნენ. ჩვენი საქმე არ არის ეჭვები. გამოჩნდება და მე ვიტყვით. იყო იარაღი, არ იყო იარაღი, რა ვიცი. მე ხარ ვიყავი. ციანიდის საქმე, დაპირისპირება, სროლა, რა გავლენას ახდენს საზოგადოების განწყობებზე მსგავსი ფაქტები. დისკუსია. პატრიარქის ფონდის მმართველი საბჭოს წევრი გიორგი ანდრიაძე და მღვდელმონაზონი ანდრია სარია. დღეს საღამოს 8-ზე ხალხის პოლიტიკა. წერომანში მდებარე საწარმო ბერტა მუშაობა განაახლა. მის ბაზაზე შპს ეკობოჰემია დაარსდა, რომელიც ამ ეტაპზე რამდენიმე სახეობის ანტისეპტიკურ ხსნარს და მგელსაწარმოებს. ბერტა საქმიანდილის გადამღები ჯგუფის სტუმრობდა და არსებული საწარმო ხაზის და სამოვალო გეგმების შესახებ დეტალები მოვიკითხეთ, მით უმეტეს პანდემიურ რეალობაში ძალიან საჭირო პროდუქტს სთავაზობენ მყიდველებს. მოკლედ ჩვენ სიუჟეტში მოგიყვებით ქართულ წარმოებაზე და სტუმართან ერთად გავაგრძელებთ ძალიან მალე საუბარს. უკვე მესამე თვეა ბერტას საწარმო მუშაობა განაახლა. TBC ბანკის ფინანსური მხარდაჭერით საწარმომ გადაიარაღება მოახერხა და მის ბაზაზე შპს ეკობოჰემია დაარსდა, რომელიც რამდენიმე სახეობის ანტისეპტიკურ ხსნარსა და გელსაწარმოებს. პროდუქცია განკუთვნილია როგორც ხელის, ასევე ზედაპირებისა და ავტომობილების სალონებისთვის. კომპანია უახლოეს მომავალში წარმოებული პროდუქციის გაზრდას გეგმავს, რომლის რეალიზაციაც ადგილობრივი ბაზრის გარდა ექსპორტზე იგეგმება. წარმოებაში ამ დროისთვის 50-მდე ადამიანია დასაქმებული, მიმდინარე წარმატება 24 საათში 40 ტონას შეადგენს. წეროვანში მდებარე ბერტას საწარმო TBC ბანკის მხარდაჭერით განაახლა მუშაობა. კომპანია აწარმოებს სადეზინფექციო ხსნარებს, აქტიურად თანამშრომლობს ლუგარის ლაბორატორიასთან. ყველა გამოშვებულ პროდუქტს გააჩნია ლუგარის ლაბორატორიის დასკვნა, ასევე აკრედიტირებული ლაბორატორიების დასკვნები. საწარმოს გააჩნია ISO სერტიფიკატი, საწარმოში დასაქმებულია 50 ადამიანი. ამ ეტაპზე ვაწარმოებთ ანტისეპტიკურ ხსნარებს, უახლოეს მომავალში ვაპირებთ ანტისეპტიკური მყარი საპნისა და თხევადი საპნის წარმოებას, რომელიც გათვალისწინებული იქნება როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ასევე ექსპორტისთვის.
საწარმოში წყლის დამუშავება ოსმოსის დანადგარით ხდება, რაც მას არბილებს და მძიმე ლითონების განათავისუფლებს. წარმოების პროცესში გამოიყენება წყალბადის ზეჟანგი, რომელიც მავნე ბაქტერიებს უმოკლეს დროში კლავს. ხოლო იმისთვის, რომ კანი არ გამოშრეს, კომპანია ფრანგული წარმოშობის ანტიალერგიულ ეთერზეთებსა და არომატიზატორებს იყენებს. ბერტას საწარმო აღჭურვილია იტალიური წარმოშობის დანადგარებით, რომელსაც სამმაგი გადარევისა და ტემპერატურის რეგულაციის ფუნქციები გააჩნია. ადგილობრივი წარმოება სერტიფიცირებულია ISO სტანდარტით. ყველაფერი ხარშვა წყლის მოწოდებიდან დაწყებული და გზა პროდუქციამდე დამთავრებული თლიანი ნედლეულის გადმოტანა და ხარშვა კეთდება 100%-იან უმაღლესი ხარისხის უჟანგავი ლითონის სახარშ ქვაბებში და აგრეთვე მოძრაობა ხდება უჟანგავი ლითონის მილგაყვანილობაში. То есть პრაქტიკულად ჰაერის შეხებაც კი არ ხდება ამ პროდუქციაზე. ფორმულა დამუშავებული არის დაახლოებით უკვე 2-3 თვეა და აკმაყოფილეს გარდა ჩვენი საქართველოს სტანდარტს, აგრეთვე ევროპულ სტანდარტს. საწარმოს საკუთარი ქიმიური და მიკრობიოლოგიური ლაბორატორია გააჩნია, სადაც ნებისმიერი სახის ნედლეულის შემოწმება, პროდუქციის მუდმივი კონტროლი და ახალი პროდუქტების შექმნა მიმდინარეობს. ლაბორატორია მჭიდროდ თანამშრომლობს სხვადასხვა ლაბორატორიებთან და მათ შორის ლუგარის კვლევით ცენტრთან. საწარმო განთავსებულია ეკოლოგიურად სუფთა ადგილას, რაც წარმოების ტერიტორიაზე გამონაბოლ ქვისა და მავნე ნივთიერებების არსებობას მინიმუმამდე ამცირებს. ნატო ზუმბაძე ეკობოჰემიას ფინანსური დირექტორი გვერდება საქმეენდლის ეთერში და კიდევ უფრო მეც მოგიყვებით ახლა მასთან ერთად ამ კომპანიაზე. ნატო მოგესალმებით, მადლობა ჩართვისათვის. ჩვენ ნაწილობრივ გავეცანით უკვე კომპანიის პორტფოლიოს ერთგვარად, რა ტიპის საწარმო არის. აღინიშნა თათია სიუჟეტში, რომ არის ფრანგული ეთერზეთები გამოყენებული, დანადგარები არის ასევე ევროპული. წარმოების პროცესი როდიდან გაიხსნა? მოდი აქედან დავიწყოთ და რა მოცულობის პროდუქტს აწარმოებთ, რა მოცულობის თქვათ მომხმარებლის დაკმაყოფილება შეგიძლიათ? მოგესალმებით. პირველ ეტაპზე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი კომპანია დაფუძნდა 2019 წლის ივნისის თვეში. განხორციელდა ჩეხური ინვესტიცია რამდენიმე მიმართულებით, დავიწყეთ წარმოების პროცესი და პირველ ეტაპზე ჩვენ წარმოებაში ჩაუშვით სამშენებლო მიმართულება, სადაც განვახორციელეთ ესეთი პროექტი პერლიტის მშრალი სამშენებლო და საიზოლაციო მასალა. პროდუქციის რეალიზება ხდებოდა ფაქტიურად ადგილობრივ ბაზარზე და ვაპირებთ შემდგომში ექსპორტზე გატანას, მაგრამ ჩვენ საწარმოში არსებულმა იტალიურმა დანადგარებმა მოგვცა იმისი საშუალება წარმოების პროცესი უფრო გაგვეფრთხილა და რამდენიმე მიმართულებით დაგვეწყო მუშაობა. გადავწყვეტ ბაქტერიული მყარი და თხევადი საფნის წარმოება და შექმნილი პანდემიის ფონზე გაიზარდა მოთხოვნა სადეზინფექციო საშუალებებზე. სადეზინფექციო საშუალებებზე მოთხოვნის გაზრდამ და შექმნილმა პანდემიამ გამოიწვია ის ფაქტი, რომ TBC ბანკის მხარდაჭერით განვახორციელეთ ანტიბაქტერიული და სადეზინფექციო საშუალებების წარმოება. დამატებითი ტექნიკის შეძენა დაგჭირდა თუ სრულად გახდა შესაძლებელი არსებული საწარმოო თქვათ ხაზების გამოყენება ისე რომ ეს სრულად განსხვავებული პროდუქტი შეგეთავაზებინათ? არა, ჩვენ საწარმოში არსებულმა დანადგარებმა სრულად მოგვცა იმისი საშუალება, რომ გვეწარმოებინა სადეზინფექციო და ანტიბაქტერიული საშუალებები. არაფერი არ შეგვიძენია, მხოლოდ და მხოლოდ რაც იყო ჩვენთან საწარმოში განთავსებული ხაზები, მხოლოდ და მხოლოდ მათი რეაბილიტაცია მოხდა და დავიწყეთ ამ პროდუქტის წარმოება. რა ტიპის ჩართულობა იყო TBC-ის თქვენ რა დაგჭირდათ დამატებით იმისათვის რომ ამ მიმართულებაზე გადაწყობილიყავით, მით უმეტეს ასეთი მაღალი მოთხოვნა არსებობს ამ პროდუქტის მიერ და დეფიციტური პროდუქტი შესთავაზეთ ბაზარს ფაქტობრივად? TBC ბანკის მხარდაჭერა გქონდა როგორც ფინანსური, ასევე მორალური, მინდა გითხრათ. ვაწარმოებთ რამდენიმე ტიპის პროდუქციას და ეს არის ზედაპირების, ხელსაწყო დანადგარების, ავტომობილების, სალონების, როგორც ხსნარების სახით, ასევე გელის სახით. ჩვენს ყველა პროდუქტს გააჩნია ლუგარის ლაბორატორიული დასკვნები და სარეგისტრაციო მოწმობები. საწარმოს გააჩნია ასევე ISO სერტიფიკატი. ჩვენს საწარმოს აქვს საშუალება თვეში მინიმუმ 200 ტონა პროდუქცია აწარმოოს, რაც საშუალებას გვაძლევს იმისას, რომ დავაკმაყოფილოთ როგორც ადგილობრივი ბაზარი, ასევე გავიტანოთ პროდუქცია ექსპორტზე. სულ რამდენი სახეობის პროდუქტს აწარმოებთ? ამ ეტაპზე ვაწარმოებთ 6 დასახელების პროდუქტს.
ექსპორტთან დაკავშირებით გითხავთ, მაგრამ ადგილობრივ ბაზარზე სად ხდება, სად არის შესაძლებელი ამ პროდუქტის შეძენა და თქვენ როგორ ანაწილებთ პროდუქტს? ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით გაქვთ შესაძლებლობა რომ მაღაზიათა ქსელებში განაწილოთ, რა ტიპის მაღაზიებში შეხვდებიან თუ არის თქვა ინდივიდუალური გამომწერები ყავთ ან ონლაინ არის შესაძლებელი შესყიდვა, იმიტომ რომ ამ პროდუქტთან დაკავშირებით მაინც ბევრი კითხვა არსებობს იქიდან გამომდინარე რომ გაჩნდა დღეს მოთხოვნა და აღმოჩნდა რომ არც ისე ბევრი იყო ბაზარზე ხელმისაწვდომი. სად შეიძენენ ბოჰემიას პროდუქციას მომხმარებლები? პროდუქცია გადის ადგილობრივ ბაზარზე. შედის სხვადასხვა ტიპის სამკურნალო პროფილაქტიკურ დაწესებულებებში, სპორტულ გამაჯანსაღებელ ობიექტებში, საზოგადოებრივი დანიშნულების, საგანმანათლებლო და სააფთიაქო ქსელებში. ასევე მიმდინარეობს მოლაპარაკებები ევროპის რამდენიმე ქვეყანასთან, სადაც იგეგმება ჩვენი პროდუქციის ექსპორტზე გატანა. შეგვიძლია დავასახელოთ რა ქვეყნებთან, რომელ ქვეყნებთან მიდის საუბარი? კი, მიდის რამდენიმე ქვეყანასთან, მაგრამ ასოცირების ხელშეკრულება გვაქვს საშუალებას იმისას, რომ ჩვენი პროდუქცია დავარეგისტრიროთ ევროკავშირის ქვეყნებში. მიმდინარეობს მოლაპარაკება და ხელშეკრულების გაფორმების პროცესი რამდენიმე კომპანიასთან, რომელიც საკმაოდ სერიოზული კომპანიებია ჩემის აზრით, მაგრამ პირველი ეტაპი არის რეგისტრაციის პროცესი ევროკავშირის ქვეყნებში და ასე რომ და ეს პროცესი დაწყებული არის. რა თქმა უნდა, ეს პროცესი დაწყებულია. მაქსიმალური წარმატება რა შეიძლება კომპანიის იყოს, მით უმეტეს თუ არის პერსპექტივა რომ რამდენიმე ქვეყანაში გავიდეს, ანუ ჯამში რამდენის წარმოება შეგიძლიათ ადგილობრივ ბაზართან ერთად, ანუ რამდენს შეძლებთ რომ შესთავაზოთ სხვა ქვეყნებს? მინიმალური წარმატება ჩვენს საწარმოს აქვს თვეში მინიმუმ 200 ტონა. თუმცა ასევე შესაძლებელია მისი გაზრდა ისევ არსებული ბაზის ფონზე და არსებული მანქანა-დანადგარების ფონზე, რომლითაც ხდება პროდუქციის წარმოება. აი მაქსიმუმ რამდენის უნარი აქვს ამ ტექნიკას, რაც თქვენ გაქვთ დღეს? 500-დან 600 ტონამდე თვეში. გასაგებია. მასალას საიდან იღებთ ქალბატონო იმ პირობებში, რომ დღეს მთელ მსოფლიოს ჭირდება ის მასალები, რომლითაც სადეზინფექციო ხსნარები მზადდება. მით უმეტეს თქვენ ბოლო თვეებში მოგიწიათ გადაწყობა ამ რეალობაზე და ამ მიმართულებაზე. საიდან შემოგაქვთ ეს მასალები? პროდუქციისთვის საჭირო მასალა შემოგვაქვს, ყიდულობთ როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე ვახორციელებთ მის იმპორტს. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ საწარმოს გააჩნია რესურსი და ადგილზე ვაწარმოებთ ბოთლებს, რომელშიც ჩვენი პროდუქციაა ჩამოსხმული. ეს არის სრულად ადგილობრივი წარმოება და ესეც ჩვენი საწარმოს მიერ ნაწარმოებია, ის ბოთლები, რომელშიც ჩვენი პროდუქცია ასხია. სულ რამდენ ადამიანს ასაქმებთ? დასაქმებული ყავს 50 ადამიანი საწარმოში, სადაც ანტისეპტიკური ხსნარები მუშავდება, საწარმოში, სადაც ბოთლები ანუ ეგრეთ წოდებული პეტ კაფსულები ისხმება, მან დასაქმებულია 12 ადამიანი. ანუ ჯამში 62 ადამიანი ყავთ დასაქმებული. ფიქრობს თუ არა კომპანია, რომ შესაძლოა მას შემდეგ, რაც სადეზინფექციო ხსნარების მიმართ შესაძლოა ესეთი მაღალი მოთხოვნა არ იყოს, წარმოების ეს ხაზით შეინარჩუნოს იმ სამშენებლო თქვათ მიმართულებასთან ერთად, რომელიც თავდაპირველად იყო ინვესტიციის სამიზნე. აუცილებლად და არა მარტო ანტისეპტიკური და სადეზინფექციო ხსნარები, ჩვენ ასევე ვაპირებთ ანტიბაქტერიული არისაფნის წარმოებას. ამისი რესურსი საწარმოს გაქვია. პროცესი უკვე დაწყებულია, მიმდინარეობს ფორმულების შემუშავება ამასთან დაკავშირებით და ვაპირებთ ისევ გავაგრძელოთ სადეზინფექციო ხსნარების და არა მარტო სადეზინფექციო ხსნარების წარმოება, არამედ ჩავხდოთ კიდევ ეს ანტიბაქტერიული საყნები, როგორც თხევადი, ასევე მყარი სახით. დიდი მადლობა, მე წარმატებას გისურვებ და იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში გვექნება შესაძლებლობა უკვე სხვა ქვეყნების დასახელებისა, რომლებთან დაკავშირებითაც გაგვიზიარებთ ინფორმაციას, რომ უკვე ამ ბაზრებზეც შეძლო ბოჰემიამ საკუთარ პროდუქციის შეთავაზება. მადლობა ნატო ზუმბაძეს, ეკო ბოჰემიას ფინანსური დირექტორი გვერდებოდა საქმიანი დილას ეთერში. დღესდღეობით სოფლის მოსახლეობის მხოლოდ 9% ცხოვრობს ისეთ ქვეყნებში, სადაც ჟურნალისტებისათვის თავისუფალი და დამოუკიდებელი მედია გარემოა. კაცობრიობის 74% კი ისეთ ქვეყნებშია, სადაც პრესის თავისუფლების მხრივ რთული ან ძალიან პრობლემატური ვითარებაა და საზოგადოების თავისუფლად ინფორმირება შეზღუდულია. ასეთია პრესის თავისუფლების 2020 წლის ინდექსის შედეგები, მოკლედ. სად რამდენი ჟურნალისტი ემსხვერპლა საკუთარ საქმიანობას, სად არის პრესა ყველაზე თავისუფალი და რა მდგომარეობაა საქართველოში ამ თემაზე მარიამ ადამია, ლევან თაღიაშვილი და ანუკა ჯოხაძე ამზადებდნენ მასალას. მარიამ და ანუკა გაგვიზიარებენ ახლა ინფორმაციას და მოდი დავიწყოთ რა ვითარება გვაქვს სოფლიოში ამ მიმართულებით ამ ამბებით.
ბოლო კითხვით დავიწყოთ საუბარი და გეტყვით, რომ პრესის თავისუფლების 2020 წლის ინდექსში საქართველოს მდგომარეობა პრობლემატურად არის შეფასებული და წინა წლის მაჩვენებლებთან შედარებით არ შეცვლილა, ანუ 180 ქვეყანას შორის 28.59 მიასეთი ქულით ისევ მე-60 ადგილს იკავებს, როგორც რეიტინგში აღნიშნული საქართველოს მედია პლურალისტურია, მაგრამ მაინც პოლარიზებული. ბოლო წლების განმავლობაში განხორციელებულმა რეფორმებმა კი გააუმჯობესა მედიის გამჭვირვალობა და სატელიტური ტელევიზიის პლურალიზმი, მაგრამ მფლობელები და ხელმძღვანელები კვლავ ერევიან სარედაქციო პოლიტიკაში და კონტენტში. საუბარი ასევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომლის თანახმადაც მთავარი ოპოზიციური ტელევიზია რუსთავი 2 მის წინა მფლობელს გადაეცა, რის შედეგადაც სარედაქციო პოლიტიკა სრულად შეიცვალა და ნახსენები აჭარის ტელევიზიაც, რომელიც ასევე პოლიტიკური ზეწოლის ქვეშ არის, რაც შეეხება პოლიციელების მხრიდან მედიაზე ძალადობას, როგორც პრესის თავისუფლების ინდექსში ნახსენები, ასეთი ფაქტები ქვეყანაში ნაკლებია, თუმცა აღნიშნულია, რომ ჯერ კიდევ გრძელდება გამოძიება აზერბაიჯანელი ჟურნალისტის აფგან მუხთარლის გამოძიებასთან დაკავშირებით, რომელზეც ჯერ კიდევ არ არსებობს დამაჯერებელი არგუმენტები და ახსნა. სხვათა შორის დღეს ქვეყნების დაახლოებით 75%-ში პრესის თავისუფლების კუთხით მდგომარეობა პრობლემატურად და რთულად არის შეფასებული. რეიტინგის ავტორების თქმით, დღეს ჟურნალისტიკა არაერთ ქვეყანაში ერთ-ერთი სარისკო პროფესია და რისკში არ იგულისხმება ჟურნალისტის მხოლოდ დაშინება ან საქმიანობის შეზღუდვა. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე სარისკო პროფესია ჟურნალისტიკა მიიჩნევა მეხიკოში, სადაც ბოლო 10 წელიწადში თავის საქმიანობის შესრულების გამო 60 ჟურნალისტი მოკლეს. თუმცა 2000 მიმდინარე წლის რეიტინგში ამ მიმართულებით პოზიტიური მაჩვენებლები მაინც შეინიშნება. 2019 წელს ჟურნალისტების მკვლელობების ფაქტების რაოდენობა მას შემდეგ, რაც პრესის თავისუფლების ინდექსის მიხედვით რეიტინგი ითვლება საგრძნობლად არის შემცირებული. ბოლო 5 წლის მაჩვენებლებს კი თუ გადავხედავთ, ჟურნალისტების მკვლელობების ფაქტების მიხედვით 2019 წელს მექსიკა, 2018 წელს ავღანეთი, 2017 წელს ისევ მექსიკა, ხოლო 2016 წელს სირია და 2015 წელს ერაყი ლიდერობდნენ. ამ ქვეყნებში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე აღნიშნული მაჩვენებლები გასაკვირი არც არის. რაც შეეხება მთავარ კითხვას, თუ რომელი ქვეყნები გამოირჩეოდნენ წელს პრესის თავისუფლების რეიტინგში, გეტყვით, რომ პირველ ადგილს ნორვეგია იკავებს, რომელიც ართმობს პოზიციებს ინდექსის დაარსების დღიდან და სამაგალითო ქვეყნად არის აღიარებული ამ მიმართულებით მსოფლიოსთვის, თუმცა მედიის ძალიან თავისუფალი გარემოს მიუხედავად ახლახანს მთავრობამ კომიტეტს სიტყვის თავისუფლების მიმართულებით ყოველმხრივი და სრულყოფილი კვლევის განხორციელება დაავალა, რომლის ფარგლებშიც წევრები განიხილავენ ზომებს, თუ როგორ შეუწყონ ხელი საჯარო დისკუსიაში მაქსიმალურ მონაწილეობას და როგორ აირიდონ თავიდან ყალბი ახალი ამბავი ან და შესაძლო სიძულვილის ენის გავრცელებას საზოგადოებაში. ამ მიდგომებით ქვეყანა 7.94 მიასეთი ქულით ინდექსში წლებია პირველ ადგილს იკავებს, რიგით მეორე კი ფინეთია. ხოლო ათეულში სახელდება დანია, შვედეთი, ნიდერლანდები, იამაიკა, კოსტა-რიკა, შვეიცარია, ახალი ზელანდია და პორტუგალია. ასეთია ქვეყნები, სადაც მედია ყველაზე თავისუფალია. ჩამოთვლილ ქვეყნებთან შედარებით კი მკვეთრად საპირისპირო მდგომარეობა არის, მაგალითად მალაიზიაში, რომელიც 180 ქვეყანას შორის 158 ადგილს იკავებს. ეს მაჩვენებელი მართალია ბოლო 2 წლის განმავლობაში 15 პოზიციით გაუმჯობესდა, თუმცა ზეწოლა თავისუფალ მედიაზე მაინც აქტუალობას არ კარგავს ამ ქვეყანაში, ისევე როგორც ეთიოპიაში, სადაც არასასურველი ინფორმაციის გავრცელების გამო ახალი ამბების 200-ზე მეტი საიტი და ბლოგი დაბლოკეს, თუმცა წინა წლებთან შედარებით პროგრესი აქაც იგრძნობა და ეთიოპიამ 2020 წლის ინდექსში 99 პოზიციაზე გადმოინაცვლა. მარიამ, ეთიოპიასთან და მალაიზიასთან ერთად პრესის თავისუფლების მიმართულებით ყველაზე ცუდი მდგომარეობა ასევე ისეთ ქვეყნებში, როგორებიცაა მაგალითად საუდის არაბეთი და ეგვიპტე, რომლებიც საერთო რეიტინგში 170 და 176 პოზიციებზე არიან. ამ ქვეყნებში ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე დიდი რაოდენობის ჟურნალისტი დააპატიმრეს. 176 პოზიციაზეა ჩინეთი, სადაც 100-ზე მეტი ჟურნალისტი და ბლოგერი ზეწოლის ქვეშაა, რათა ქვეყნიდან ზედმეტი ინფორმაციის გატანა არ მოხდეს. ეს მდგომარეობა განსაკუთრებით დამძიმდა მას შემდეგ, რაც COVID-19-ის გავრცელება დაიწყო. წლის დასაწყისში კი ჩინეთის მთავრობამ ქვეყნიდან რამდენიმე ამერიკული გამოცემის 10-მდე ჟურნალისტს აკრედიტაცია შეუჩერა და ქვეყანაც დაატოვებინა. მადლობა მარიამს და ანუკას მიმოხილვისათვის. ჩვენ კი ავიაციას ყურადღებას რა თქმა უნდა არ ვაკლებთ და ვამზადებით უკვე შემდეგი ბლოკისთვის და სტუმრებისთვის. გიორგი მოლოდინაშვილის ავიაციო რუბრიკაში დღეს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ახალ რეგულაციებს უკეთ გასარკვევად სტუმართან ერთად დეტალური ინფორმაციას გაგვიზიარებს ავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის სტუმარი კი ალექსანდრე გაჩიჩილაძე. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორის მოადგილე იქნება.
სახიდან გამოდიხარ, სულ ყველაფერი უნდა დატოვო მინუსი იქით თუ რამე არის და თუ გამოყვედი უნდა იმუშაო. მე-19 წელია რაც არ მუშაობ. ხარისხი და სიზუსტე. მაგაზე თავს ვდები. მართლა კაი კომპანიაა გარდი და სულ უკეთესისკენ მივდივარ. 80% მუდმივი ხალხი შემოდის სპეციალურად ჩვენთან, იმიტომ რომ ბიჭები მეც ვცდილობ რომ მახოთილი გავიდნენ. ძალიან ხშირად მეუბნებიან, ამ კაცის გამო შემოვდივართ ამ ობიექტზე. რამდენი წელი საკაც უმეკითხებია და ამერე არ აღჭერავ. ახალგაზრდა მე რომ ვიყურებენ. ხელფასები ცოტა გაიზარდა, მე კიდევ გაიზარდა, პრემიებიც არ გვაქვს. ну галти რა არის ღმერთმა რაკრას ამ რომ დამჭირდეს ვიცი რომ გვერდზე მიდგა არ უნდა იზარმა ცოტა დარჩი სახლში და ისარგებლე სპარის ონლაინ მაღაზიით. შეუკვეთე სასურველი პროდუქტი ვებგვერდზე spar.online.g ან გადმოწერე აპლიკაცია Spar Georgia და თქვენს მიერ არჩეულ პროდუქტს კურიერი ადგილზე მოგაწვდით. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.g საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. Foodbox-ი პირველი ჯანსაღის სწრაფი კვება გამოძახებით. დარჩი სახლში და შეუკვეთე ხორცის, ვეგეტარიანული ან სალათის მრავალფეროვანი ბოქსები. შენი უსაფრთხოებისთვის დარჩი სახლში და ყველაფერს რაც რემონტისთვის გჭირდება ჩვენ მოგიტანთ. ზოდიში შიდა და გარე კარები, საშხაპე კაბინები, ონკანები, აბაზანები, მოსაპირკეთებელი მასალები. სარემონტო ხელსაწყოები შეიძინე ახლა უკვე დისტანციურად. ზოდი, გარემონტე უსაფრთხოდ. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო. ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ჩვენი სტრატეგიული ხედვა არის, რომ მიამა დამკვიდრდეს როგორც პირველი ქართული ყავის წარმოებელი ბრენდი. სიახლე შემოგვაქვს ბაზარზე. ჩვენ თვითონ ვქნით ყველა ჩვენ პროდუქტს. ავიყვანეთ ხალხი, რომელსაც პირველ რიგში უყვარდათ ყავა. ნოლიდან გავიარე სწავლებები ევროპისა და ამერიკის საუკეთესო უნივერსიტეტებში. ძირითადი ფოკუსი კეთდება ინოვაციური გაყიდვის პლატფორმებზე. ვაწარმოებთ მხოლოდ ნატურალურ ყავას, არანაირ ქიმიურ დანამატებს არ შეიცავს. კომპანიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანია ყავის მოხმარების მოძველებული მეთოდების შეცვლა. მამა ჩემი ყველაზე მაგარია. ყველაზე ღონიერია. მოკლედ, საუკეთესოა. მადლობა რომ იჩენთვის საარჩია. დედები შვილებისთვის ყოველთვის საუკეთესოს ირჩევენ. დედები ირჩევენ სანდეს. პოლიტიკური ცხოვრება კორონავირუსის ფონზე. თემები, რომლებიც COVID-19-მა გადაფარა. ხელისუფლებისა და ოპოზიციის შეთანხმება. რა დოზით მოიცლიან პარტნიორები საქართველოს შიდა პოლიტიკისთვის. უგულალა რურუა ოქრუაშვილი ისევ ციხეში არიან. დაიწერა შავით თეთრზე. პოლიტიკა არ უნდა ჩაერიოს მართლმსაჯულებაში. შეცვლილი მესიჯის მიწოდება მიდის. უნდა ჩაერიოს და პოლიტპატიმარი უნდა დაარქვას ადამიანს, მაგალითად, რომელმაც 48 მილიონი წაიღო და თავის პარტიას მოახმარა. ერთი კომპონენტის არ შესრულების შემთხვევაში აპრიორი ჩაშლილია ეს შეთანხმება. თუ ისინი ამას არ შეასრულებენ, ძალიან მკაცრი იქნება რეაქციები მათთან მიმართებით. არც იმაში ვარ დაწუნებული, შემოგვიმარჯვე არჩევნები ამ ქვეყანაში ჩატარდება. გადაცემის სტუმარი გუბას სანიკიძე. სასულიერო პირები და ცეცხლსასროლი იარაღი. არაფერი არ მოხდა. საერთოდ თუ გასროლა მოხდა, დავსვა მდგომარეობაში, მეტი არაფერი. არ შეიძლება ერთი სასულიერო პირის ქმედებების გამო მთელ ეპარქიაზე და ეკლესიაზე ვიცავთ. ჩვენი საქმე არ არის ეჭვები. გამოჩნდება და მე ვიტყვით.
იყო იარაღი, არ იყო იარაღი, რა ვიცი. მე იქ არ ვიყავ. ციანიდის საქმე, დაპირისპირება, სროლა, რა გავლენას ახდენს საზოგადოების განწყობებზე მსგავსი ფაქტები. დისკუსია. პატრიარქის ფონდის მმართველი საბჭოს წევრი გიორგი ანდრიაძე და მღვდელმონაზონი ანდრია სარია. დღეს საღამოს 8-ზე ხალხის პოლიტიკა. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. რო გადავრჩეთ, დავრჩეთ სახში. ჩვენს დასახმარებლად დარჩი სახში. თქვენი მშობლები სიცოცხლის აქვს. ეხლა სახში ყოფნისდროა. დარჩი სახში. თქვენი შვილები სიცოცხლისთვის დარჩი სახში. ჩვენს გადასარჩენად დარჩი სახში. გადაარჩინა სიცოცხლე. დარჩი სახში. ეს სახში დარჩენის დრო. დავხმარეთ ჩვენ. სახში დარჩენის დრო. დარჩი სახში. დარჩი სახში. დარჩი სახში. გადაარჩინა სიცოცხლე და დარჩი სახში. რომელიც სარწმუნოების აღსარებელიც არ უნდა იყოთ. ძალიან გთხოვთ, კიდევ ერთხელ გთხოვთ, დარჩით სახში. ეს კორონავირუსი უკაცრია. იმძლავრ. საქართველოს კორონავირუსული გენოციდი დაემართა. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი, გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. მე ვფიქრობ, რომ იქნება ახალი შესაძლებლობები საქართველოსთვის ამბობს IMF-ის მისიის ხელმძღვანელი Mercedes Vera Martini Forbes Georgia-ს თავარ რედაქტორთან გიორგი ისაკაძესთან ინტერვიუში საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ გლობალურად ინვესტიციების რელოკაცია შეიძლება დაიწყოს, ამ პროცესში კი საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებების საფუძველზე ახალი ინვესტორების მოზიდვა შეუძლია.
თბილისის, რუსთავის, ქუთაისის და ბათუმის გახსნაზე მიმდინარე კვირაში იმსჯელები მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ნათია მეზრიშვილის განცხადებით აღნიშნულ ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე იქნება დამოკიდებული, რაც შეეხება საერთაშორისო ფრენებს. მეზრიშვილის განმარტებით ფრენების აღდგენას ამ ეტაპზე არ გეგმავენ. ტურიზმის სექტორში მომუშავე ორგანიზაციების ინიციატივით საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიის ალიანსი დაფუძნდა, რომლის ურთიერთშეთანხმების მემორანდუმს 2020 წლის 5 მაისს მოეწერება ხელი. დღეისთვის საქართველოს ბანკის 7500-ივე თანამშრომელი ინარჩუნებს სამსახურს, თუმცა ცვლილებები იქნება ამის შესახებ საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ გაჩიჩილაძემ ფოქსის მთავარ რედაქტორთან გიორგი ისაკაძესთან ინტერვიუში ისაუბრა. მისი განმარტებით ცვლილებები განპირობებულია იმით, რომ გარკვეული მიმართულებებით კადრების მოთხოვნა გაიზრდება, ხოლო გარკვეული მიმართულებით შემცირდება. ბრიტანული გამოცემაზე Sunday Telegraph-ის საგამოძიებო სტატიას აქვეყნებს, სადაც სადაზვე რომ ალიანსი 5 თვალი ჩინეთს კორონავირუსის ეპიდემიის შესახებ მტკიცებულებების განზრახ დამალვასა და განადგურებაში ადანაშაულებს. ალიანსის შემადგენლობაში ამერიკის შეერთებული შტატების, კანადის, ავსტრალიის, დიდი ბრიტანეთის და ახალი ზელანდიის სპეცსამსახურები შედიან. ფილმშვიდობის საერთაშორისო ფრენების აღდგენა ამ ეტაპზე არ იგეგმება იმ რისკებიდან გამომდინარე, რომელიც ფრენების აღდგენას ახლავს თან. ამის შესახებ მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა ნათია მეზრიშვილმა განაცხადა, რაც შეეხება 4 დიდი ქალაქის თბილისის, რუსთავის, ქუთაისის და ბათუმის გახსნას. მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის განმარტებით ამ თემაზე მსჯელობა მომავალ კვირას, ანუ ამ კვირაში გეგმება. როგორია შიდა ფრენების სტატისტიკა, სულ ბოლო მონაცემებზე დაყრდნობით ნინი ლონგურაშვილმა მოამზადა სიუჟეტი. 2020 წლის მარტში მგზავრთა კადი ზრდა საქართველოს ერთადერთ აეროპორტში დაფიქსირდა. ამბროლაურის აეროპორტით მარტში 45 ადამიანმა ისარგებლა და მგზავრთა კადი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2%-ით გაიზარდა. რაც შეეხება მესტიის თამარ მეფის სახელობის აეროპორტს, 2020 წლის მარტში 328 ადამიანს მოემსახურა და მგზავრთა კადი შარშანდელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 22%-ით შემცირდა. მაშინ როცა 2019 წელს მესტიის აეროპორტი 421 მგზავრს მოემსახურა. ჯამში აეროპორტები 2020 წლის სამთოში ჯამურად 1786 მგზავრს მოემსახურნენ, რაც 31%-ით მეტია შარშანდელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 2019 წელს აეროპორტი 1359 მგზავრს მოემსახურა. ქვეყნის შიდა აეროპორტებში ფრენა 2020 წლის 22 მარტს შეწყდა. ბოლო მონაცემებით 22 მაისამდე ფრენები შეზღუდულია. თუმცა როგორც მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა ნათია მეზრიშვილმა განაცხადა, 4 დიდი ქალაქის თბილისის, რუსთავის, ქუთაისისა და ბათუმის გახსნას მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის განმარტებით ამ თემაზე მსჯელობა მომავალ კვირას იგეგმება. თუმცა ბევრი რამ არის დამოკიდებული ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე. ქვეყნის შიგნით ფრენების თემაზე პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა, რომ საერთაშორისო ფრენების აღდგენა ამ ეტაპზე არ იგეგმება. იმ რისკებიდან გამომდინარე, რომელიც ფრენების აღდგენას ახლავს თან. თუმცა მიმდინარეობს მსჯელობა შიდა ფრენების აღდგენაზე. ფასების კუთხით ქვეყნის შიდა ფრენების ღირებულება ასე გამოიყურება. ნატახტარი მესტია 1 გზა 90 ლარი, ნატახტარი ამბროლაური 1 გზა 50 ლარი, ქუთაისი მესტია 1 გზა 50 ლარი, 12 წლამდე მოზარდებზე 30%-იანი ფასდაკლება მოქმედებს, ხოლო 3 წლამდე ბავშვის მგზავრობა უფასოა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს აეროდრომის სერტიფიცირების წესში ცვლილებები შეაქვს. ნორმატიული აქტში შესწავლილი ცვლილებათა პაკეტი სააგენტომ საჯარო განხილვაზე გამოიტანა. სააგენტოს ინფორმაციით წარმოდგენილი ცვლილებების პროექტის მიზანია კონკრეტული ტიპის აეროდრომებისთვის გამონაკლისის დაშვების მექანიზმის და პროპორციული საავიაციო უშიშროების მოთხოვნების დადგენა, საქმიანობის მასშტაბისა და არსებული საფრთხეების გათვალისწინებით. საუბრები ავიაციაზე დღეს სიახლეებს დაეთმობა. გიორგი მოლოდინეშვილია საქმიანი დილის სტუდიაში, რომელიც ალექსანდრე გაჩიჩილაძე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორის მოადგილეს. უმასპინძლებს გიორგი დილამშვიდობის მოგესალმებით. ბერკა დილამშვიდობის, შევატყრო მომნატრებია სტუდიიდან რუბრიკის წაყვანა და მიხარია რომ დავბრუნდი. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ჩვენ რა თქმა უნდა საუბრობთ კვლავ და კვლავ კორონავირუსზე და საუბრობთ იმ რეგულაციებზე, რომელიც პანდემიიდან გამომდინარე სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ მიიღო. დღეს ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად. დღეს მე მასპინძლობ ჩემ დიდი ხნის კოლეგას და ადამიანს, რომელსაც აქვს ძალიან ღრმა ცოდნა და გამოცდილება ავიაციის სფეროში. მე მივესალმები ალექსანდრე გაჩეჩილაძეს. ალეკო, კეთილი იყოს შენი ფეხი ჩვენს რუბრიკაში.
მოგესალმებით, გიორგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა წარდგენისთვის. მადლობა შენ სტუმრობისთვის. ალეკო, სანამ გადავიდოდეთ რეგულაციებზე, მინდა მოკლედ შევეხოთ და მიმოვიხილოთ დღევანდელ მდგომარეობას ავიაციო ბაზარზე. მიუხედავად ამ მდგომარეობისა, როდესაც მთლიანი სექტორი გაჩერებულია, არიან ავიაკომპანიები, რომელიც ასრულებენ ავიარეისებს, მაინტერესებს რომელი ავიაკომპანიები არიან და რომელი მიმართულებით ასრულებენ რეისებს. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ეტაპობრივი ფრენების შეზღუდვებიდან მიმდინარე წლის 21 მარტიდან სრულად აკრძალა რეგულარული სამგზავრო ფრენები. დღესდღეობით გაუქმებულია დაახლოებით 3900 ფრენა, რაც არის უდიდესი დარტყმა მთლიანად საავიაციო სექტორზე. დღესდღეობით ხორციელდება მხოლოდ რეგულარული და ჩარტერული სატვირთო ფრენები. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში სატვირთო ფრენების განხორციელების კუთხით აკრძალვა ან რაიმე ფორმით შეზღუდვა არ ყოფილა. გარდა ამისა, სრულდება ჩარტერული სამგზავრო ფრენები, რომელთა მიზანია საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნება და ასევე საქართველოში მყოფი სხვა ქვეყნის მოქალაქეების თავიანთ ქვეყნებში გადაყვანა. უნდა აღინიშნოს, რომ მთავრობის ძალისხმევით და შესაბამისი უწყებების კოორდინაციით უკვე 50-მდე ესეთი ფრენა განხორციელდა. ამის გარდა საკმაოდაა გაზრდილი ფრენების რიცხვი ტექნიკური დაშვების კუთხით, რომელიც გულისხმობს საქართველოს აეროპორტებში საწვავის შევსებას და ასევე საქართველოში ეკიპაჟების დასვენებას. უნდა აღინიშნოს ის, რომ არსებული სიტუაციის ფონზეც კი საქართველოს ასეთი ფრენებისათვის საკმაოდ მიმზიდველ ცენტრად ყალიბდება. სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ, ეკონომიკის სამინისტროსთან, ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან და ამ სფეროში ჩართულ კერძო სექტორთან ერთად მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩაატარა ასეთი ფრენების მოზიდვის კუთხით. შეიქმნა სპეციალური პროტოკოლი, თუ როგორ უნდა მოხდეს ასეთი ფრენების მომსახურება. სააგენტოსთან შეთანხმებულია საჰაერო ხომალდების მიღების, მომსახურების, ეკიპაჟების სპეციალურად გამოყოფილ იზოლირებულ სასტუმროში ტრანსპორტირებისა და დაბინავების. ანუ გარკვეულწილად ეს პრობლემა იდგა, როდესაც ეკიპაჟებს ჰქონდათ პრობლემა, თქვათ, აქ ჩამოსვლის და ქალაქში გასვლის, რა თქმა უნდა, დასვენებისათვის. ეს პრობლემა უკვე მოხსნილია, ხო? ეს პრობლემა მოხსნილია, ეკიპაჟების საზღვრის კვეთა ეკიპაჟებისთვის არ არის აკრძალული და იგი ასახულია შესაბამის მთავრობის დადგენილებაშიც. ასეთი სახის ფრენებმა მნიშვნელოვნად მოიმატა. თუ რა შედეგები მოყვა ამ კონკრეტულ ნაბიჯებს, ჩვენ შეგვიძლია ციფრებზე ვისაუბროთ. 2019 წლის 21 მარტიდან 2020 წლის უпростоრად 21 მარტიდან, როდესაც აიკრძალა რეგულარული ფრენები, იმ დღიდან 3 მაისის ჩათვლით 88 ესეთი ფრენაა განხორციელებული, მე ვგულისხმობ ტექნიკური დაშვების მიზნით ფრენებს, მაშინ როდესაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდში, ანუ როდესაც მთლიანი დატვირთვით მუშაობდა საავიაციო სისტემა, მხოლოდ 38 ესეთი ფრენაა განხორციელებული. ანუ ეს რიცხვები ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ამ პერიოდშიც კი, ამ ურთულეს პერიოდში ჩვენ შევძელით ფრენების, ასეთი სახის ფრენების მნიშვნელოვანი ნაწილის მოზიდვა. ამას ხელს უწყობს ის გარემოებაც, რომ სააგენტო მაქსიმალურად არის მოქნილი ფრენის ნებართვის გაცემის კუთხით. პრაქტიკულად 1 საათის განმავლობაში ხდება წარდგენიდან ავიაკომპანიების განაცხადის დაკმაყოფილება, რაზეც დამეთანხმები გიორგი, რომ უპრეცედენტოდ მოკლედოა. ნამდვილად დაგეთანხმები, რომ სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ძალიან ეფექტურად მუშაობს და ეს მეტწილად უწყობს ხელს ფრენების შესრულებას, რა თქმა უნდა, რომელიც მთლიანად, რა თქმა უნდა, ძალიან დადებით შედეგს მოიტანს ყველა ამ სერვისში ჩართული კომპანიისთვის, ეს არის აეროპორტები, საწვავის გამმართველი ორგანიზაციები თუ სხვა ავიასაწარმოები. მე მინდა უკვე რომ გადავიდეთ რეგულაციებზე, რომელიც არის დღევანდელი ჩვენი რუბრიკის მთავარი თემა. ვიცი რომ ამ პერიოდის განმავლობაში სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს არ შეუწყვეტია ერთი დღეც კი სამუშაო პროცესი და მუშაობთ თქვენ ახალ რეგულაციებზე. მოდი პირველ რიგში შევეხოთ იმ შეღავათებს, რომელიც წესდება ახალი რეგულაციებით, რომელიც შეეხება ავიასპეციალისტებს და ავიაკომპანიებს. რას ითვალისწინებს ეს ახალი რეგულაცია? საგანგებო სიტუაციის პირობებში სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ დაამტკიცა დროებითი შეზღუდვები იმ სუბიექტებისათვის, რომელთა სერტიფიცირებასაც ჩვენ ვახორციელებთ. მოგეხსენებათ, რომ სამოქალაქო ავიაციამ მკაცრად რეგულირებადი დარგია, ამიტომ ჩვენ ყურადღებით ვადევნებდით თვალყურს თუ რა
პრაქტიკა ქონდა წამყვან საავიაციო ორგანიზაციებს ამ კუთხით, ჩვენ გავიზიარეთ მათი მიდგომები და გარკვეულწილად შეუმსუბუქეთ ავიაკომპანიებს მოთხოვნები, ოღონდ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს არ უნდა იქნეს გაგებული ისე, რომ ეს ხორციელდება ეს პროცესი ფრენის უსაფრთხოებისა და საავიაციო უშუალობის მოთხოვნების სრული დაცვით. მაგალითად, ჩვენ 2021 წლის 1 ივლისამდე გადავავადეთ გადაყვანა გადაზიდვის მოწმობის შეჩერების ერთ-ერთი საფუძველი, რაც გულისხმობს ავიაკომპანიების მიერ 12 თვის განმავლობაში ფინანსური და პოტენციური ვალდებულებების შეუსრულებლობას, ასევე შეღავათები ეხება გარკვეული დოკუმენტაციის მოქმედების ვადებს, მაგალითად, საზღვარგარეთ ბაზირებული საჰაერო ხომალდების ფრენის ვარგისობის სერტიფიკატებს, რომელთა მოქმედების ვადა იწურება საგანგებო მდგომარეობის პერიოდში, გაუხანგრძლივდებათ მოქმედების ვადა 3 თვით, ოღონდ ეს მოხდება მას შემდეგ, რაც ექსპლუატანტები წარმოადგენენ ფრენის ვარგისობის შენარჩუნების დამადასტურებელ დოკუმენტაციას და ასევე ავიაკომპანიების ტექნიკური პერსონალის მიერ ჩატარებული შემოწმების ანგარიშებს, რათა მაქსიმალურად იყოს დაცული ფრენის უსაფრთხოება. რო ეს არ მოხდეს ფრენის უსაფრთხოების დარღვევის ხარჯზე ყოველდღე ეს. ალეკო, რა მაინტერესებს, ეს საუბარია იმ დოკუმენტებზე და მოქმედ ავიასაწარმოებზე და ავიასპეციალისტებზე ვთქვათ, იმ შემთხვევაში თუ ახალი ავიასაწარმო ყალიბდება, ამ შემთხვევაში როგორ ხდება ამ პროცედურების განხორციელება? ასეთ შემთხვევაში შეღავათები არ ეხება იმ მაძიებლებს, ასე ვთქვათ, რომელსაც სურვილი აქვთ, რომ ჩამოყალიბდნენ როგორც ავიაკომპანია, მათ ისინი გაივლიან კანონმდებლობით სერტიფიცირებისთვის განსაზღვრულ ყველა ეტაპს და ყველა მოთხოვნის დაკმაყოფილება მოუწევთ. სერტიფიცირების შემდეგ მათ მოუწევთ ასევე გადაყვანა გადაზიდვის მოწმობის მისაღებად კანონმდებლობით განსაზღვრული ყველა მოთხოვნის დაკმაყოფილება, ასე რომ შეღავათები ვრცელდება მხოლოდ მოქმედ ავიაკომპანიებზე, ისიც მომსახურების გარკვეულ ნაწილში და ახალი ავიაკომპანიების როგორც სერტიფიცირების, ისე გადაყვანა გადაზიდვის მოწმობის მინიჭების პროცესი მოხდება სრულად იმ მოთხოვნებით, რაც განსაზღვრულია კანონმდებლობით. სრული პროცედურების დაცვით უნდა გაიარონ ეს პროცესი. ალეკო, მე ვიცი, რომ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რეგულაციაზე მუშაობს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, ეს შეეხება მგზავრების კომპენსაციის საკითხს. რას ითვალისწინებს ეს ახალი რეგულაცია? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ამ რეგულაციაზე მუშაობს არამხოლოდ საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, ევროკავშირის ბევრი ქვეყანა, ასევე ჩვენ ოფიციალურად მივიღეთ საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციიდან თხოვნა, რომ განგვეხილა ეს საკითხი. მოგეხსენებათ, რომ უმძიმესი დარტყმის წინაშე აღმოჩნდა საავიაციო სექტორი, ბევრი ავიაკომპანია გაკოტრების წინაშე დადგა და ბუნებრივია კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა სამწუხაროდ მათი ნაკისრი ვალდებულებები მგზავრების წინაშე. ეს ცვლილები, გიორგი, გულისხმობს იმას, რომ ავიაკომპანიები განთავისუფლდნენ კომპენსაციის გადახდის ვალდებულებისაგან იმ გაუქმებულ ფრენებზე, რომელთა გაუქმებაც მოხდა COVID-19-ის გავრცელების პრევენციიდან გამომდინარე საქართველოს ან რომელიმე სხვა ქვეყნის მიერ ფრენების აკრძალვის გამო. ასევე კომპენსაციის გადახდისგან განთავისუფლდნენ და არა ვთქვათ იმ ვთქვათ თანხის დაბრუნებისაგან, რომელიც ბილეთში არის გადახდილი. გარდა ამისა, ცვლილებების შესაბამისად მგზავრს ექნება უფლება მოითხოვოს მგზავრობის თარიღის შეცვლა თავისი სურვილის მიხედვით, ან მოსთხოვოს ავიაკომპანიას გამოყენებელი ავიაბილეთის ფასის ანაზღაურება საქართველოს მიერ რეგულარული ფრენების განახლებიდან 2 თვის შემდეგ, ანუ უფრო გასაგები რომ გახდეს მაყურებლისთვის, თუ დღესდღეობით მოქმედი კანონმდებლობით გაუქმებულ ფრენაზე ავიაკომპანია ვალდებული იყო შეეთავაზებინა მომხმარებლისთვის თარიღის შეცვლა ან ბილეთის ფასის ანაზღაურება და პლუს დამატებით გადაეხადა კომპენსაცია, ცვლილებების შემდეგ ავიაკომპანიას კომპენსაციის გადახდა არ იქნება სავალდებულო, უბრალოდ მათ შეეძლებათ დაუბრუნონ ავიაბილეთის ღირებულება მგზავრს, ხას უსვამს საქართველოს მიერ რეგულარული ფრენების აღდგენიდან 2 თვის შემდეგ. ეს გაკეთდება იმისთვის, რომ გარკვეული ლიკვიდურობა შეინარჩუნონ ავიაკომპანიებმა და მას მერე რაც უკვე გაიხსნება რეგულარული ფრენები და ესე ვთქვათ, გარკვეული თანხების შემოდინება დაიწყება ავიაკომპანიებში, მერე უზრუნველყონ ამ თანხების გაცემა. მაგრამ ის რომ ავიაკომპანიებმა ვთქვათ ადამიანებს, რომელსაც აქვს უკვე ვთქვათ პანდემიამდე შეძენილი ავიაბილეთი და ვთქვათ გაუქმებულია კონკრეტული ავიარეისი, ისინი ვალდებულები არიან, რომ მომდევნო პერიოდის განმავლობაში ნებისმიერ დროს გადაუცვალონ თარიღი. ისინი იქნებიან ვალდებულები შეუცვალონ მგზავრს ფრენის თარიღი და უზრუნველყონ მათი გამგზავრება დანიშნულების პუნქტამდე. ასევე რჩება ის თქვათ ვალდებულება, რომ ალტერნატიული მარშრუტი შესთავაზონ.
ამ შემთხვევაში ცვლილებები ეს უკვე ავიაკომპანიის სურვილზე იქნება დამოკიდებული, შესთავაზებენ თუ არა სხვა ავიაკომპანიით მგზავრობას მგზავრებს, მაგრამ ვალდებულება იმისა ექნებათ, რომ თავიანთი რეისებით მისცენ საშუალება მგზავრს რომ თვითონ აირჩიონ მოგზაურობის თარიღი ან მგზავრის სურვილის შემთხვევაში გადაუხადონ მას გამოუყენებელი ავიაბილეთის ღირებულება. კეთილი. მოდი გადავიდეთ მომდევნო თემაზე. მე როგორც ვიცი, ცოტა ხნის წინ ევროკონტროლმა ტელემაყურებლისთვის გასაგები იყოს, ეს არის სანავიგაციო სფეროში საერთაშორისო ორგანიზაცია ევროპის, მიიღო გადაწყვეტილება ავიაკომპანიებისთვის სანავიგაციო მოსაკრებლების გადავადების შესახებ. რა გადაწყვეტილება ეს და როდის დაეჭირა ამას მხარი საქართველოს მხრიდან? ეს არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რაც მიიღო ევროკონტროლმა, რაც გულისხმობს საერთო მომსახურების გადასახადის გადავადებას ავიაკომპანიებისათვის. ეს დაახლოებით ეხება 1.1 მილიარდი ევროს ოდენობის გადასახადის გადავადებას. ეს საკითხი წინასწარ შეათანხმა ევროკონტროლმა წევრი სახელმწიფოების საავიაციო ხელისუფლებებთან. აქტიურად მიმდინარეობდა კონსულტაციები. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორი ევროპის აღმასრულებელი საბჭოს ვიცე-პრეზიდენტის დარგში აქტიურად იყო ჩართული რანგში, უпростоრად აქტიურად იყო ჩართული წინადადებების შემუშავების პროცესში, რაც გამოიხატება იმაში, რომ გადასახადების გადახდა მოხდება შემდეგი სქემით. კერძოდ მიმდინარე წლის თებერვლისთვის გადასახადის გადახდის ბოლოადად განისაზღვრა 2020 წლის ნოემბერი, ხოლო მარტის, აპრილის და მაისის გადასახადების გადახდა მოხდება 2021 წლის განმავლობაში, რაც არსებულ ფონზე საკმაოდ კარგი შეღავათი იქნება ავიაკომპანიებისთვის. ალეკო, ეს არის მარტო გადავადების გადაწყვეტილება, თუ ასევე ითვალისწინებს გარკვეულ შეღავათებს მე ხედველობაში მაქვს ტარიფის შემცირების კუთხით. ეს არის ჯერჯერობით გადავადების გადაწყვეტილება. სიუჟეტში საუბარი იყო შიდა რეისების აღდგენის პერსპექტივებზე. ჩვენ გვესმის, რომ საერთაშორისო რეისების აღდგენა არც თუ ისე ადვილია და ეს მარტო საქართველოზე არ არის დამოკიდებული, თუმცა რას ფიქრობ, რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ ფრენები აღდგეს, ან მე მხედველობაში მაქვს შიდა ფრენები? ზოგადად რაც შეეხება საერთაშორისო ფრენებს, ეს არის კომპლექსური და მულტისექტორული საკითხი. პირველ რიგში იგი დამოკიდებული იქნება როგორც საქართველოში, ისე სხვა ქვეყნებში ეპიდემიოლოგიური სიტუაციის განვითარებაზე. თუმცა კარგად ვიცით, რომ თუ რა დაავადების, რა გავრცელების სტატისტიკა საქართველოში და ასევე რამდენად ეფექტურად ებრძვის ჩვენი ქვეყანა ამ დაავადებას, აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ძალიან შორეული პერსპექტივაც ეს შეიძლება არ იყოს, თუმცა ხას უსვამ რომ ამ ეტაპზე შიდა რეისების აღდგენაზე მაქვს მე საუბარი. შიდა რეისებს რაც შეეხება ამაზე, როგორც უკვე თქვენ სიუჟეტში აღინიშნა, იმსჯერებს მთავრობა მიმდინარე კვირაში და ამის შემდეგ უკვე მიიღება გადაწყვეტილება. ბატონო ალექსანდრე, დილამშვიდობის, მეც მექნება ერთი შეკითხვა გიორგის ჩავეჭრები რუბრიკაში. ერთი საკითხი ის, რომ თქვათ, რა დრო დასჭირდება ჯერ საერთაშორისო ფრენების აღდგენას, ეს არ არის წინასწარ გაცხადებული და შეიძლება რაღაც დასკვნების გამოტანა დაკვირვებით ეპიდემიოლოგიური სიტუაციაზე და შემდეგ, მაგრამ მაინც როდესაც აღდგება საერთაშორისო ფრენები, გარკვეული შიდა რეგულაციები ავიაკომპანიებმა გააკეთეს უკვე რამდენიმე, მათ შორის შუა ადგილებს არ გამოიყენებენ და შემდეგ. თქვენ როგორც ამ სფეროში დიდი ხნის მოღვაწეობის, ასე ვთქვათ, გამოცდილება გაქვთ, ხო? შეძლებენ თუ არა ავიაკომპანიები ამ დანაკარგების რაღაცნაირად შევსებას, ლიკვიდობის შენარჩუნებას, მას შემდეგ რაც ამ რეგულაციებით მოუწევთ ფრენა, ან შიდა, ან შეიძლება ავიაციის აგენტოებმაც დაუწესონ ეს რეგულაცია. ამაზე მიმდინარეობს აქტიური მუშაობა საერთაშორისო ორგანიზაციებში, თუ როგორ უნდა მოხდეს ფრენების აღდგენა, თუ რა ფორმით რა რეგულაციები უნდა დაწესდეს ფრენებზე, როდესაც განახლდება რეგულარული სამგზავრო მიმოსვლა. ამ ეტაპზე რაიმე უნიფიცირებული მიდგომა არ არსებობს. თქვენ მართალი ბრძანდებით, არის ერთ-ერთი საკითხი, რომ შესაძლებელია შუა ადგილის დაბლოკვა მოხდეს, თუმცა ამაზე ძალიან დიდი აზრთა სხვადასხვაობაა. სავარაუდოდ, ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით, მე ვფიქრობ, რომ ასეთი გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებს ავიაკომპანიებს, რომლებიც საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ არსებული პანდემიის ფონზე და განსაკუთრებით ეს პრობლემა შეუქმნის ეგრეთ წოდებულ low cost გადამზიდველებს, რომლებსაც აბსოლუტურად მომსახურების სხვა პრინციპი გააჩნია. მოუწევთ ხო გაძვირება შემდეგ თვითონ მომხმარებელს ზექნება. ბუნებრივია ეს გამოიწვევს დაახლოებით 180 ადგილიან საჰაერო ხომალდში საუბარია რომ 60 ადგილი აღარ გაიყიდება. ბუნებრივია ეს გამოიწვევს ავიაბილეთის ფასზე არასახარბიელო გავლენას, ასევე ვიმეორებ, რომ ჩემი სუბიექტური აზრით არ ამგონია, რომ ამ გადაწყვეტილებამდე მივიდნენ.
ვეთანხმები ალეკოს ამ პოზიციაში, იმიტომ რომ ავიაკომპანიებს ისეთ მოგების ძალიან დაბალი მარჟა აქვს და 60 ადგილის მოკლება ერთ ავიარეისზე ეს იქნება კატასტროფული შედეგის მომდანი ავიაკომპანიებისთვის. ალეკო, მე მინდა ზოგადად კითხო შენი მოსაზრება სამმაურო გეგმებთან დაკავშირებით. როგორ ხედავ, აი სხვადასხვა თქვა საკონსულტაციო კომპანიებს, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს აქვს სხვადასხვანაირი პროგნოზი. ერთი ფრთა ეყრდნობა იმას, რომ ეს პერიოდი თქვა აღდგენის იქნება გაცილებით გრძელი, თქვა 12-დან 18-მდეა საუბარი და ჩვენ რუბრიკაში არაერთხელ გავაშუქეთ ეს თემა. თუმცა რას ფიქრობ კონკრეტულად IATA-ს პროგნოზე, რომელიც ვარაუდობს, რომ თვითონ სექტორს დაახლოებით დაჭირდება 7-დან 9 თვემდე, რომ არა დაიბრუნოს თქვათ პირველადი პოზიციები, არამედ გარკვეულწილად შეიქმნას მიმოსვლის პროცესი. ერთი რამე ცალსახაა, რომ არსებულ საწყის ნიშნულამდე დაბრუნება ადვილი არ იქნება, ეს იქნება საკმაოდ რთული გზა. ჩვენ რეგულარულად ვეცნობით სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების პროგნოზებს. ამ შემთხვევაში ეს არის ხაზგასმული და აღნიშნული, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პროგნოზები და რეალობაში როგორი სურათი გვექნება, ამას გვიჩვენებს მომავალი. ამ ეტაპზე აი რამე კონკრეტული ციფრებზე საუბარი, ან რამე ზუსტი პროგნოზირება რთულია, თუმცა ვარაუდობ, რომ მინიმუმ 1 წლიანი პერიოდი მაინც იქნება საჭირო იმისათვის, რომ მეტნაკლებად ესე ვთქვათ, აქტიურ ფაზაში შევიდეს გადაყვანა გადაზიდვების წარმოება და რეგულარული ფრენების განახლება. ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ ეს იქნება დამოკიდებული პირველ რიგში, როგორ განვითარდება ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და როდესაც უკვე გამოიკვეთება პირველადი კონტურები, ალბათ სავარაუდოდ ეტაპობრივად რეგულარული ფრენების აღდგენის კუთხით, აი მაშინ უკვე უფრო რეალობასთან მიახლოებული პროგნოზის გაკეთების საშუალება გვექნება. ბატონ ალექსანდრე, კიდევ ერთი საკითხი მინდა დავაზუსტოთ. მარკეტინგული ხარჯი გვაქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ავიაციის აგენტოს. ახლა როდესაც ფრენები შეჩერებულია, ეს ხარჯები იწევა თუ არა, ანუ იხარჯება თუ არა თქვენი მხრიდან, როგორ არის ხელშეკრულებაში დაიწყებული? აეროპორტების გაერთიანებას აქვს. აეროპორტების გაერთიანებას ეს ხარჯები და არა სააგენტოს, ასე რომ უფრო კომპეტენტური პასუხისთვის ჯობია რომ აეროპორტების გაერთიანებისგან მოისმინოთ ამ კითხვას. ანუ თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია თუ არა, უბრალოდ ამ ეტაპზე ბოლო ინფორმაცია არ გამოჩნია. კი ბატონო. და ბოლო შეკითხვას დაგისვავ, რადგან ჩვენი დრო იწურება. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული ავიაკომპანიები განსაკუთრებით ახლო აღმოსავლეთში გეგმავენ ავიარეისების გააქტიურებას, მათ შორის არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, კატარში, სადაც გარკვეულწილად არ შეჩერებულა ეს პროცესი, თუ ყოფილა რაიმე მომართვა სააგენტოსადმი, რომ მათ უნდათ უკვე თქვათ რეისების განახლება მაისიდან, ივნისიდან და შემდგომ პერიოდში. რეგულარული ფრენების განახლების თაობაზე ჯერჯერობით მომართვა არ ყოფილა, როგორც დასაწყისში აღვნიშნე, სრულდება მხოლოდ ჩარტერული ფრენები, რომლებიც ძირითადად ეფუძნება მოქალაქეების თავიანთ ქვეყნებში გადაყვანას და ასევე ხორციელდება სატვირთო ფრენები, პლუს ამას ფრენები ტექნიკური დაშვების კუთხით. ჯერჯერობით რეგულარული ფრენის აღდგენის თაობაზე, რომელიმე ავიაკომპანიის მხრიდან მოთხოვნა არ შემოსულა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მინდა წარმატება გისურვო და რაც თავარია ჯანმრთელობა ამ პერიოდში. მე ვებშდობები ალექსანდრე გაჩეჩილაძეს და მე მინდა ჩვენ ტელემაყურებელს მშვიდობიანი კვირა უსურვო და უკვე შევხვდებით მომავალ შაბათს დროებით. გამოგზავნოთ საქმიან დილას უფრო მაღალი ტარიფები, ნაკლები მარშრუტები, ფრენამდე ჯანმრთელობის გადამოწმება და ნაკლები უფასო საკვები. კორონავირუსული პანდემია ბიუჯეტური მოგზაურობის ეპოქას ასრულებს. როგორია საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის პროგნოზები და რას ფიქრობენ საავიაციო სფეროს წარმომადგენლები, შესაძლებელია თუ არა ბორტზე სოციალური დისტანციის დაცვა და გაიღირება ფრენების აღდგენის შედეგად CNN-ის ინფორმაციას დაყრდნობით სიუჟეტი მარიამ ადამია მოამზადა. სოციალური დისტანცია და საჰაერო ფრენა ფაქტობრივად ურთიერთსაწინააღმდეგო ტერმინებია, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც საუბარი ბიუჯეტურ მოგზაურობაზე გვაქვს. რადგან პანდემიის დასრულების შემდეგ, როდესაც ქვეყნები საზღვრებს გახსნიან და აღდგება მიმოსვლა, ავიაკომპანიებს მოუწევთ დამატებითი სახსრების გამოყოფა უსაფრთხოების ზომების დასაცავად და გასამკაცრებლად. ასევე სასტუმრებსა და სატრანსპორტო კომპანიებს მოუწევთ ოპერირების სრულიად ახალ მოდელზე გადასვლა. თვითმფრინავში სავალდებულო გახდება დისტანცირების დასვა, რის გამოც ადგილების რაოდენობა შემცირდება და ეს ყველაფერი განაპირობებს
ბილეთის ფასის მატებას. პანდემიამდე ავიაკომპანიები აკეთებდნენ ყველაფერს, რომ ბორტზე დატვირთულობის მაჩვენებელი გაეზარდათ, ავიწროვებდნენ დასაჯდომ ადგილებს, რომ მეტად ტევადი გამხდარიყო ბორტი და თვითმფრინავს უფრო მეტი ადამიანის გადაყვანის შესაძლებლობა ჰქონოდა. დღეს კი კომპანიებს პირიქით სავარძლის გაუქმება და რადიკალურად საწინააღმდეგო პოლიტიკის შემუშავება უწევთ, რაც მათ ფინანსურ მაჩვენებლებს სერიოზულ ზიანს მიაყენებს. როგორც საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის IATA-ს გენერალური და აღმასრულებელი დირექტორი ალექსანდრა დე იუნიაკი აცხადებს, ავიაკომპანიებს მხოლოდ ორი გამოსავალი რჩებათ: ან არიფრინონ, ან შეასრულონ ფრენები, თუმცა გაძვირებული ტარიფებით. ეს გაძვირება კი დაახლოებით 50%-იან მატებას ნიშნავს ბილეთის ფასზე. ანუ გამოდის, რომ IATA მოგზაურობის ეპოქა დასრულებულია. ავიაკომპანიები ამ პერიოდში მუშაობენ გეგმაზე, თუ როგორ გაამკაცრონ უსაფრთხოების ზომები და დაიცვან საკუთარი მგზავრები გადაფრენის დროს. მაგალითად, JetBlue, Air Canada-ს, Lufthansa-სა და კორეული ავიაკომპანიის შემთხვევაში უკვე ცნობილია, რომ ფრენების დროს ნიღბის მოხსნა მგზავრებს კატეგორიულად აეკრძალებათ. ემირატების წარმომადგენლობა ამცირებს ბორტზე ნივთებისა და ჩანთების ატანის ლიმიტს. Qatar Airways-ი თერმოსკრინინგს განახორციელებს ბორტზე. ასევე შეიცვლება ყველგან საკვების მიწოდების სერვისი, უქმდება სავარძლის უკანა ჯიპეში ჟურნალების განთავსება, ხოლო ბორტგამცირებლებს მოუწევთ რეისებზე კომბინეზონებით ყოფნა. ამასთან არსებობს იმედი, რომ გაცილებით IATA-ის საავიაციო ნავთობი ანაზღაურებს დამატებით ხარჯებს ავიაკომპანიებისთვის, რაც ფასების შენარჩუნებას უზრუნველყოფს, განსაკუთრებით მომხმარებლის მოზიდვის საწყის ეტაპზე. თუმცა მიუხედავად მიღებული ზომებისა, ექსპერტების ნაწილი მაინც ფიქრობს, რომ ავიაცია და სოციალური დისტანცია ერთად წარმოუდგენელია და ვერც შუა სავარძლის გაუქმება გადაჭრის პრობლემას. ფაქტია, რომ ადრე თუ გვიან საჰაერო მიმოსვლა აღდგება და ისევ დავიწყებთ ფრენებს მსოფლიოს გარშემო, თუმცა, როგორც ამბობენ, მოგზაურობა უწინდებული უკვე აღარასოდეს იქნება. Nestle Good Mix-ის ბატონში ყველაზე ჩვეულებრივი ინგრედიენტებია. ვერაფრით გაგაოცებთ. თუმცა მოიცა, ის ხომ უგემრიელესია. ააშენე დიოსთან ერთად. შეარჩიე ალუმინის და მეტალოპლასმასის კარფანჭარა, გარედამცავი ჟალუზი, წერებისაგან დამცავი ბადე, ფარდა ჟალუზი, ტენტი და პერგოლა. იცხოვრეთ ლამაზად და მშვიდად. Unipay. შექმენით ონლაინ მაღაზია, მიიღეთ გადახდები და დაიწყეთ ონლაინ ვაჭრობა მომენტალურად. გახადეთ თქვენი ბიზნესი დისტანციური. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. გსურთ საუკეთესო ვიდეო რეკლამის შექმნა თქვენი ბრენდის წარმოსაჩენად ან საინტერესო იდეის განსახორციელებლად. სარეკლამო რგოლისთვის, სატელევიზიო ან რადიო რეკლამისთვის ხმის ჩაწერა გჭირდებათ? ალაზანა პროდაქშენის გუნდი განსხვავებული ხედვით და გამოცდილებით გთავაზობთ ხარისხიანი და თანამედროვე რეკლამის შექმნას. მწვავე ტკივილი შეიძლება მოულოდნელად დაგესხათ თავს. დექსალგინი გვეხმარება მწვავე ტკივილთან ბრძოლაში. დექსალგინი, როდესაც ტკივილი გესხმით თავს.
გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას ხვედით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. პოლიტიკური ცხოვრება კორონავირუსის ფონზე. თემები, რომლებიც COVID-19-მა გადაფარა. ხელისუფლებისა და ოპოზიციის შეთანხმება. რადოზით მოიცნიან პარტნიორები საქართველოს შიდა პოლიტიკისთვის. უგულალა, რურუა, ოქრუაშვილი ისევ ციხეში არიან. დაიწერა შავით თეთრზე. პოლიტიკა არ უნდა ჩაერიოს მართლმსაჯულებაში. შეცვლილი მესიჯის მიწოდება მიდის. უნდა ჩაერიოს და პოლიტპატიმარი უნდა დაარქვას ადამიანს, მაგალითად, რომელმაც 48 მილიონი წაიღო და თავის პარტიას მოახმარა. ერთი კომპონენტის არ შესრულების შემთხვევაში აპრიორი ჩაშლილია ეს შეთანხმება. თუ ისინი ამას არ შეასრულებენ, ძალიან მკაცრი იქნება რეაქციები მათთან მიმართებით. არც იმაში ვარ დაწუნებული, შემოგვიმაზე არჩევნები ამ ქვეყანაში ჩატარდება. გადაცემის სტუმარი გუბას სანიკიძე. სასულიერო პირები და ცეცხლსასროლი იარაღი. არაფერი არ მოხდა. საერთოდ ნუ გასროლა მოხდა. დავსვამ მდგომარეობაში, მეტი არაფერი. არ შეიძლება ერთ სასულიერო პირის ქმედებების გამო მთელ ეპარქიაზე და ეკლესიაზე ვიცავდნენ. ჩვენი საქმე არ არის ეჭვები. გამოჩნდება და მე ვიტყვით. იყო იარაღი, არ იყო იარაღი, რა ვიცი. მე ხარ ვიყავი. ციანიდის საქმე, დაპირისპირება, სროლა, რა გავლენას ახდენს საზოგადოების განწყობებზე მსგავსი ფაქტები. დისკუსია. პატრიარქის ფონდის მმართველი საბჭოს წევრი გიორგი ანდრიაძე და მღვდელმონაზონი ანდრია სარია. დღეს საღამოს 8-ზე ხალხის პოლიტიკა. აგზელებთ გადაცემას მარინა ეზუგბაი აკეთებს განცხადებას ამ წუთებში სიახლეებთან დაკავშირებით თავთმას პირდაპირ ეთერში. დღეს დილის მონაცემებით გუშინდელთან შედარებით გაგოზარდა 4 ახალი დადასტურებული შემთხვევით. გუშინ დილით ჰქონდა 599 დადასტურებული შემთხვევა, დღეს გვაქვს 593 დადასტურებული შემთხვევა. გამოჯამრთელებული ყავდა 515. აია 215 დაგვემატა 8 და არის 223. თუ ამ მონაცემებს შევაჯერებთ COVID ცენტრებში, სადაც ეს პაციენტები მკურნალობენ, ამ ეტაპზე 361 პაციენტი მკურნალობს. ეხლა ჩვენი ცენტრის მონაცემების შესახებ. ჩვენთან შემოვიდა გუშინ მხოლოდ ერთი ახალი დადასტურებული შემთხვევა, ისიც ჩვენთან არსებული წოლეარე პაციენტის კონტაქტი არის. ასევე ცნობილი კონტაქტია ესა, კონტაქტისგან დადასტურებულია. ამ ეტაპზე ჩვენ გვიწევს 55 დადასტურებული შემთხვევა და გუშინ დაგვემატა 2 გამოჯამრთელებული და აქედან გამომდინარე ჩვენს ცენტრიდან უკვე 71 გამოჯამრთელებული პაციენტი არის კლინიკიდან გასული. ახალი პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია? ახალი პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ამ ეტაპზე არსებული კლინიკით და ლაბორატორიული მონაცემებით საშუალოზე მსუბუქი. ჯერჯერობით ნახოთ დინამიკა როგორი გვექნება ერთი კვირის განმავლობაში. ჩვენ კლასტერებზე არ ვლაპარაკობთ, არსებული ჩემთან წოლეარე პაციენტის კონტაქტია, ანუ ძველი წყაროა. ახალი მთავარი რაც ჩვენ გვაინტერესებს ყველას, ახალი წყარო არის თუ არა, არა, ჩვენი პაციენტი არის არსებული წყაროდან კონტაქტი. ჩვენ არ შევცვლია მდგომარეობა, კვლავ ერთი მძიმე კრიტიკული პაციენტი
რომელსაც აქვს ძალიან ძიმეთ მიმდინარე პნევმონია, არის ჟანგბად დამოკიდებული. პარალელურად მას აქვს ძალიან ძიმეთ მიმდინარე თანარსებული დაავადებები, ეს არის შაქრიანი დიაბეტი და ძიმეთ გამოვლენილი ჰიპერტონული დაავადება. არსებული მკურნალობის ფონზე ჯერჯერობით მდგომარეობის სტაბილიზირება ვერ ხერხდება და ვნახოთ დინამიკაში რა სიტუაცია იქნება. დანარჩენი გვრჩება. ახალი პაციენტს არ აქვს პნევმონია, მძიმე, აქედან გამომდინარე 7 მძიმე პნევმონია გვრჩება, მძიმე პნევმონია, რომელთა მდგომარეობაც სტაბილურია. ამ 2 დღის განმავლობაში მათი დინამიკა გაუარესებისკენ არ არის. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა საშუალო და მსუბუქია. ხალბატონო მარინა, ახლა შედის საქართველოს პიკის ფაზაში, მაისის პირველი 2 კვირა გამოაცხადა ამირან გამყრელიძემ. რამდენად არის საქართველოს მზად ამ პიკისათვის და როგორია თქვენი პროგნოზი? ჩვენ ბევრჯერ გიპასუხეთ ამისთვის, რომ ჩვენი ამ დაავადებასთან დაწყებული, რასაც ქვია, ბრძოლა დაწყებული პესიყო თებერვლის პირველი რიცხვებიდან დღემდე არსებული შედეგებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ქვეყანა მზად არის და უმკლავდება ამ პრობლემას უკვე 3 თვეა და იმედი გვაქვს, რომ ამ პიკის პერიოდსაც ასევე გავუმკლავდებით და გარკვეულწილად გავივლით ისე, რომ კვლავ გვექნება ზომიერი კონტროლირებადი მატება, რომელიც ჩვენს ქვეყანას რყევებში არ შეიყვანს. ხალბატონო მარინა, გადასვლების საფრთხეს გუბაიას უსმენდით 4 დადასტურებული შემთხვევა დაგვემატა ჯამში 593, გამარჯვებულთა რაოდენობაც არის გაზრდილი. ეს კარგი ინფორმაცია იყო, რომელიც ხალბატონ მარინამ გაგვაცნო დილიდან. ჩვენ განვაგრძობთ საქმიან დილას, ანგებო მდგომარეობის პირობებში მოქალაქეებს სჭირდება სერვისები, რომელიც გადაუდებელ აუცილებლობას წარმოადგენს და ერთ-ერთი ასეთი შეიძლება იყოს სანოტარო მომსახურება. რა გზით არის შესაძლებელი სანოტარო სერვისების მიღება? დავით კლდიაშვილი განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. სამართლის და ეკონომიკის რუბრიკაში დღეს გიორგი ბათლიძეს იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორს მასპინძლობთ. დილამშვიდობის ბექა, მივესალმები მაყურებლებს. ჩვენ ყველა ხედავთ და ყველა გვგრძნობთ, რომ გარკვეული ტიპის შეზღუდვები არის ეკონომიკურ საქმიანობაში, მაგრამ არსებობს საქმიანობები, რომლებიც ასე პირდაპირ თვალახილული არ არის, მაგრამ ისინიც რა თქმა უნდა შეზღუდულია და გარკვეული გავლენები და სამწუხაროდ უფრო ხშირად ნეგატიური აქვთ ჩვენს ეკონომიკაზე, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე და ერთ-ერთი მათგანი ეს არის ნოტარიუსების საქმიანობა. დარწმუნებულად თითოეულ ჩვენგანს ერთხელ მაინც მინიმუმ ალბათ უსარგებლია ნოტარიუსის მომსახურება. რა ტიპის შეზღუდვებია ნოტარიუსის მომსახურებასთან დაკავშირებით, როგორ შეგვიძლია ჩვენ ეს სერვისები მივიღოთ და ეს შეზღუდვა ზოგადად როგორ გავლენას ახდენს იქნებს ეკონომიკურ გარემოზე, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გიორგი ბათლიძესთან ერთად ვისაუბრებთ დღეს იურიდიული კომპანია BLC-ის პარტნიორი. მოგესალმებით დილამშვიდობის ბატონო გიორგი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და გვითმობთ თქვენს დილას პირველი კითხვა მექნება ზოგადი ხასიათის, რომ მაყურებლისათვისაც ცნობილი იყოს, როგორ შეგვიძლია დღეს მაგალითად მივიღო სანოტარო მომსახურება მე მოქალაქე? მოგესალმებით. ესე იგი სანოტარო მომსახურებასთან დაკავშირებით ბუნებრივია საგანგებო მდგომარეობის გათვალისწინებით გარკვეული წესები არის დაწესებული და ეს წესები იუსტიციის მინისტრის ბრძანებით არის დაწესებული. 511 ბრძანებით და ამ ბრძანების მიხედვით განისაზღვრება ეგრეთ წოდებული დროებითი სანოტარო ბიუროები მთელი ქვეყნის მასშტაბით და სანოტარო მომსახურების მიღება შესაძლებელია მხოლოდ ამ უშუალოდ ბრძანებაში ჩამოთვლილ სანოტარო ბიუროებში. და სხვაგვარად ანუ ნოტარიუსებს თავისუფალ რეჟიმში არც ადგილზე მისვლით რაც ხშირი არის თქვა სანოტარო მომსახურებაში ჩვეულებრივ შემთხვევაში შესაძლებლობა არ აქვს რომ ამ კუთხით მივიღოთ მომსახურება. ეს შეზღუდვები ვრცელდება საგანგებო მდგომარეობის განმავლობაში, ანუ იმის მიხედვით როგორ განვითარდება მოვლენები, ყოველ შემთხვევაში დადგენილია ამ ბრძანებით რომ უნდა შემოწმდეს ბიუროები გარკვეული პერიოდის განმავლობაში მაისის ბოლომდე და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება გახსნა შესაძლებელი. რაც ერთ-ერთი თქვა პრობლემური საკითხია და მე ვიმედოვნებ რომ
უკვე ეკონომიკის სხვადასხვა მიმართულების გახსნასთან ერთად ამ კუთხითაც გაიხსნება არის ის რომ ამ ბიუროებში მომსახურების მიღება იწარმოება ცოცხალი რიგით. დიახ, შემდეგი კითხვა უკაცრავად, შემდეგი კითხვა ზუსტად ამას შეეხებოდა. პირველი როგორ შეგვიძლია თქვა ამ ბიუროში მივიღოთ მოხვდეთ, ასე თქვა და მივიღოთ მომსახურება და მეორე ნებისმიერი ტიპის სანოტარო მომსახურებას მივიღებთ, თქვა მაგალითად, მოვიდა ჩემი რიგი, შევძელი ნოტარიუსთან ვიზიტი, ნებისმიერი ტიპის მომსახურება შემიძლია მივიღო ნოტარიუსისგან? არა, ნებისმიერი ტიპის მომსახურებას ვერ მიიღებთ, არის ჩამონათვალი რიგი მომსახურებებისა, რომელთან დაკავშირებითაც საჭირო არის სპეციალური ნებართვა და ამ ნებართვის გაცემას ახდენს სამინისტრო იმის გათვალისწინებით, რამდენად არსებობს ამ მომსახურების მიღების გადაუდებელი აუცილებლობა. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გქონდა შემთხვევა, ვთქვათ, ერთ-ერთ მნიშვნელოვან ტრანზაქციასთან დაკავშირებით, რომ ამგვარი ნებართვის გაცემა, ვინაიდან ერთ-ერთი ნოტარიუსი ჩართული იყო ამ საქმეში და იცნობდა დოკუმენტებს ყველაფერი, რეალურად მოხდა, საკმაოდ ოპერატიულად მოხდა, თუმცა ნებართვის გარეშე ბუნებრივია ყველა ტიპის მომსახურებას ვერ მიიღებ. და მომსახურების მიღება ხდება სანოტარო ბიუროში დილით ცოცხალ რიგში ჩაწერით, ამასთანავე წესები არეგულირებს, რომ თქვა იქიდან ცოცხალი რიგი უნდა იქნას შენარჩუნებული და თქვა სიის წარმოება არ არის დასაშვები თუ ვინმე დატოვებს ცოცხალ რიგს შემდეგ თავიდან უნდა ჩადგეს. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია ვფიქრობთ, რომ ეს ართულებს მდგომარეობას მნიშვნელოვან წილად. მე არ ვიცი თქვენ კითხვას დავასწრებ თუ არა, უბრალოდ გასათვალისწინებელი რა არის ცით ეკონომიკაში თითქოს სანოტარო მომსახურება არ არის, ასე ვთქვათ, საკვანძო მომსახურება ეკონომიკური აქტივობის კუთხით, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ სინამდვილეში დღესაც არსებობენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, ფონდები, რომლებიც არ სარგებლობენ კანონდადგენის შეღავათებით, როგორც საქართველოში არსებული კომერციული ბანკები და რომლებიც მზად არიან, მათ შორის კრიზისის დროს მნიშვნელოვანი სახსრები გასცენ კომპანიების დაფინანსებისთვის და ამ დაფინანსების პროექტებში ყოველთვის, ასე ვთქვათ, საჭირო ხდება გარკვეული უზრუნველყოფების გამოყენება, იპოთეკების გირავნებების, რომელიც თავის მხრივ საჭიროებს სანოტარო სერვისს და ფაქტიურად შეუძლებელია თუ სპეციალური ნებართვამდე არ მივალთ, რაც რა თქმა უნდა კიდევ ერთი წინაღობა, რომ ეს დაფინანსება დროში გაჭიანურების გარეშე დაიხუროს და ანუ ეს ასე ვთქვათ სანოტარო აქტები დროულად გავაკეთოთ. რატომ? იმიტომ რომ ცოცხალ რიგში ახლა ბუნებრივია საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის ან საერთაშორისო ფონდის წარმომადგენელი ან მისი ჩაყენება ცოტა უხერხულობებსაც იწვევს. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს პრობლემა მალე მოგვარდება, იმიტომ რომ მათ შორის არაპირდაპირ შეიძლება თვალსაჩინო არ იყოს, ეს განაპირობებს ქვეყანაში ფულადი სახსრების მათ შორის დოლარში და ევროში შემოდინებას. დიახ, თქვენს აქცენტ გარდა იმისა, რომ თქვათ რიგის თემა მაყურებელმაც უნდა იცოდეს, რომ ეს მხოლოდ ნოტარიუსთან ვიზიტი არ არის, მსგავსი ტიპის დოკუმენტების გაფორმება, მას ახლავს დიდი პროცესი, როგორც არის მაგალითად ამ დოკუმენტების თარგმნა, შინაარსების შემოწმება, თარჯიმნის ხელმოწერის დაამოწმება და ძალიან დიდი პროცესია და რეალობაში ხოლმე, როდესაც ჩვეულებრივი გარემო იყო, მხოლოდ ამ პროცესს 1 ან 2 დღე მიქონდა სრული ნოტარიუსის და ჩვენ შემთხვევაში გამოდის, რომ თუ კი მოხდა და თქვენ რიგმა მოგიწიათ, შესაძლებელია იმ ხნის განმავლობაში გაგრძელდეს ამ სერვისის მიღება, რომ სხვა მოქალაქეებმა, რომელსაც მაგალითად უბრალოდ მინდობილობა სურს ან სამკვიდრო მოწყობაზე აქვს განაცხადი შეტანილი, საერთოდ ვერ მიიღოს მომსახურება, რაც დამატებითი პრობლემა არის. რას ფიქრობთ, შემდეგი ნაბიჯი რა შეიძლება იყოს, რომ უფრო მეტად ხელმისაწვდომი გახდეს, საჭიროა რომ დაემატოს ნოტარიუსები, თუ უფრო მეტად გასცეს საგამონაკლისო ნებართვები ნოტარიუსთა პალატამ, თუ სრულად აღსდგეს. უზრუნველყოფილი იქნება, ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ კრიტიკაც გონებული უნდა იყოს და ობიექტური, ხო? ანუ ქონდა საჭიროება ნებართვის მოპოვების და მოვიპოვეთ და ძალიან მნიშვნელოვანი ტრანზაქცია ამ კვირაში იხურება დაფინანსების. ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე. უბრალოდ ეჭვი მაქვს, რომ ყველა შემთხვევაში ფიზიკურად შეუძლებელი იქნება ასე სწრაფად ნებართვის გაცემა. ამიტომ
ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დროულად მოხდება სანოტარო ბიუროების ასე ვთქვათ შემოწმება იმ კუთხით, რომ თითოეულმა ნოტარიუსმა თვითონ ინდივიდუალურ რეჟიმში გააგრძელოს და არა ამ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული მორიგე სანოტარო ბიუროების მეშვეობით. რატომ იცით, როგორც წესი მნიშვნელოვან გარიგებებზე ეს არ ეხება მარტო საფინანსო ვთქვათ იგივე მნიშვნელოვან წილში ინვესტიციებსაც ეხება და სხვაგვარ ბიზნეს გარიგებებს, იქ თქვენ სწორად ბრძანეთ, მომზადება პროცესის და ნოტარიუსთან კომუნიკაცია უშუალოდ დამოწმების დღემდე დიდი ხნით ადრე იწყება. უნდა გავცვალოთ ხელშეკრულების პროექტები, ნოტარიუსმა უნდა დაგვიდასტუროს, შინაარსს გაეცნოს, შეიძლება შენიშვნები ქონდეს, კითხვები ქონდეს. ამ პროცესში ჩნდება საჭიროება, რომ კონკრეტულ ნოტარიუსთან კონდეს და ყველა იურიდიულ ფირმას თუ ბიზნესს აქვს როგორც წესი ურთიერთობა რამოდენიმე მათთვის სასურველ ნოტარიუსთან. და პრინციპში ერთი საკითხი, რომელიც ამ საკითხს, ასე ვთქვათ, ამ პრობლემას მოაგვარებდა, არის რატომ არ შეიძლება რომ მაგალითად ადგილზე მისვლით შეძლოს ნოტარიუსმა, მე არ ვარ ბუნებრივია ეპიდემიოლოგი და ამის ექსპერტი და არ ავყვები ტრენდს, რომ ყველა ამაზე განცხადებას აკეთებს, მაგრამ გარკვეული ლოგიკური კითხვა მიჩნდება, ხომ არ შეიძლება რომ ცოცხალი რიგის ნაცვლად, რომელიც ფიქრობ კიდევ უფრო მეტ კონტაქტს ქმნის სოციალურს, შეიძლება მივიცეთ ნოტარიუსს ინდივიდუალურ რეჟიმში ადგილზე მისვლით განახორციელონ ტრანზაქციები და მე ეჭვი არ მეპარება ნოტარიუსთა უმრავლესობა საკმაოდ პასუხისმგებლიანი პირია და იმ წესებს, რასაც მათ ამ მომსახურების გაწევისას დაუწესებენ, ისინი შეასრულებენ კიდევაც, ასე ვთქვათ. ეს მიდგომა მე მგონი უფრო გონივრული იქნება და იმედია რომ მალე გადავალთ უკვე ამ რეჟიმში. ძალიან კარგი შემოთავაზებაა, იმიტომ რომ ზოგადად ჩემი რუბრიკის თემაც ის არის, რომ არამხოლოდ თქვათ კრიტიკა გარკვეული რეგულაციების, არამედ გარკვეული სოლუშენების გადაწყვეტილებების მიწოდებაც განვახორციელოთ და იმედია ჩვენი საუბრის შემდეგ შესაძლებელია იქნეს გამონაკლისები გათვალისწინებული და ძალიან კარგი შემოთავაზება რომ დაშვებული იქნეს ნოტარიუსის ადგილზე მისვლა. მე ჩავერთვები დავით იურისტებთან, ასე ვთქვათ, მექნება მე შეკითხვა, მე არა იურის, დილომშტობის მოგესალმებით მეც ბატონო გიორგი. შესაძლებელია თუ არა ბევრი სერვისი შეიძლება ვერ მივაწოდოთ ადამიანებს, მაგალითად ონლაინ, ახლა ტაქსის სერვისი მაგალითად ონლაინ ვერ მივაწოდით, მაგრამ ბევრი სერვისი გადაერთო ონლაინ მიწოდებას და ანუ რაღაც ჩაანაცვლა. ნოტარიული სერვისის მიწოდება არ შეიძლება, ასე ვთქვათ, ონლაინ რეჟიმში რომ მოხდეს, ან დისტანციურად. იცით რა არის ნოტარიუსის სერვისის დისტანციურად მიწოდება რაღაც ნაწილში შესაძლებელია, ბუნებრივია და უნდა იყოს შესაძლებელი უბრალოდ ელექტრონულად და პრინციპში არის კიდევაც ელექტრონული სისტემა. სიმართლე გითხრათ, მე მგონია რომ ჩვენი სისტემა საკმარისად გამართულია, რომ მნიშვნელოვანი ნაწილი ელექტრონულადაც მივაწოდოთ, თუმცა ადგილზე მისვლასაც და ნოტარიუსის ფიზიკურ ჩართულობას ვერ გამოვრიცხავთ. ალბათ ტექნიკურ საშუალებებთან დაკავშირებით სანოტარო პალატის წარმომადგენლები იქნებოდნენ ძალიან კარგი რესპონდენტები ამ კუთხით, იმიტომ რომ მე ეჭვი არ მეპარება იმდენად წინ არის გადადგმული ნაბიჯები და ეს სანოტარო მოქმედებების აღრიცხვა ელექტრონულ სისტემაზეა გადასული, რომ ამის შესაძლებლობა, ანუ იქ სადაც აუცილებელი არ არის ფიზიკური ცოცხალი ჩართულობა, წესით და რიგით უნდა იყოს და არ არის ეს წუთია. მე შევეცდები გიპასუხო შენ კითხვას როგორც იურისტი, თანამედროვე მსოფლიოში უფრო და უფრო აქტუალური ხდება დისტანციური იდენტიფიკაციის პროგრამები. ოდესაც შესაბამისი ვებკამერით არის აღჭურვილი ორივე მხარე, შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფა არის და ხდება თავის ტექნიკური დახმარებით პირის იდენტიფიკაცია, რომ ნამდვილად ის გესაუბრება. შესაძლოა ნელა-ნელა იწყებს ამას დანერგვას, საბანკო სექტორმა დაიწყო უკვე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროგრამული გადაწყვეტილებები შეიძლება ერთ დღესაც ნოტარიუსთა საქმიანობაშიც ვიხილოთ, რაც ძალიან, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებს და გაიოლებს მათ მომსახურებას. ბუდიში უნდა ჩაგეჭრათ, ანუ საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში, რომელთა მონაცემებიც ელექტრონულ ბაზაში იუსტიციის სამინისტროს შემავალი სიტების ელექტრონულ ბაზაში არსებობს სამოქალაქო რეესტრში, თქვენ მოგეხსენებათ, რომ არსებობს ეს სერვისი Skype-ით ვიდეოპრეზენტაციების დისტანციურად. ანუ ჩვენც გვაქვს ეს უბრალოდ ამ ეტაპზე არ ვარ დარწმუნებული, რომ თქვათ უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან მიმართებაში ან არ
პრეზიდენტა საქართველოში ჩანაწერის არ მქონე პირებთან მიმართებაში ეს ამ მომენტისათვის შესაძლებელია, თუმცა ძალიან კარგი იდეაა და ამ e-governance-ის კუთხით მნიშვნელოვანი წინსვლა იქნება. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ რომ ვისაუბრეთ ამ თემებზე. ჩემი მხრივ დავამატებ იმას, რომ ამ სიტუაციამ როგორც ბევრ სხვა სფეროში, ასევე სანიტარო მომსახურების კუთხითაც გვანახა საჭიროება, რომ უფრო მეტად იყოს ტექნოლოგიები დანერგილი, მათ შორის დისტანციური იდენტიფიკაცია და დარწმუნებული ვარ, მომავალში აუცილებლად იფიქრებს და იზრუნებს ამაზე, როგორც იუსტიციის სამინისტრო, ასევე ნოტარიუსთა პალატა და ბოლოს მინდა დავასრულო, ჩვენ რა თქმა უნდა დაუკავშირდით ამ თემასთან დაკავშირებით ნოტარიუსთა პალატას და ვთხოვეთ მათი პოზიცია და რა თქმა უნდა მათი ძირითადი არგუმენტი არის ის და ლოგიკურიც რა თქმა უნდა რომ როგორც ყველა ეკონომიკური საქმიანობა შეზღუდულია ნოტარიუსთა საქმიანობა ზუსტად იმ მოტივით რომ არ მოხდეს ხელშეწყობა ვირუსის გავრცელებისა მათ ისინი ნაცნობიერებენ ამ პრობლემებს რაც დღეს ნოტარიუსთა მომსახურების სფეროშია და სიტუაციიდან გამომდინარე როგორ განვითარდება ვირუსის გავრცელება ქვეყანაში თანდათანობით გვირდებიან რომ ეს შეზღუდვებიც მოიხსნება და მალე დარწმუნებული ვარ ყველა ჩვენგანი შეძლებს როგორც სხვა მომსახურების მიღებას ასევე ნოტარიუსთა მომსახურების სრულად მიღებას. თან ჩვენ პოზიტიურ საკითხს გავაჟღერებ ამ ბევრი ნეგატივის ფონზე. პირველი რომ ნოტარიუსთა მომსახურებაზე რომ ვსაუბრობთ, რომ რეალურად არის ფინანსური სახსრების საშუალება, რომელიც ლამობს ქვეყანაში შემოდინებას და ეს ინტერესი არსებობს და რეალურად კრიზისის დასრულების მერე ჩვენ ველოდებით ამ კუთხით მნიშვნელოვან გაუმჯობესებას. ერთი და მეორე, კრიზისი ასევე ბადებს შესაძლებლობებს, მშვენიერი სლოგანია, ანუ თუ ჩვენ კრიზისში შევამჩნევთ, რომ რაღაც ტიპის მომსახურების გაუმჯობესება შესაძლებელია ახალი ტექნოლოგიებით, ეს სამომავლოდაც კრიზისის მერეც და ამ ჩაკეტილობის მერეც ძალიან მნიშვნელოვნად წინ წაგწევს. კი ბატონო, გეთანხმებით, მადლობა. გიორგი ბატლიძე, იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორი იყო ჩვენთან ერთად საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. მადლობა დავით დიაშვილს. ვასრულებთ მათთან ერთად საქმიანი დილას გემშვიდობებით თქვენ, მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. საქმის კურს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს. დროებით.